დილამშვიდობისა, საქმე დილას ვიწყებთ BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. პირველზე დღეს 6 თებერვალია, ზუსტად 7 საათი და 25 წუთი შესრულდა ამ დროისთვის. ჯანდაცვის მინისტრი ეჭვობს, რომ შესაძლოა ზოგიერთი მომსახურების არა მხოლოდ რაოდენობა, არამედ ფასიც ხელმრად ყოფილიყო კლინიკებში გაზრდილი. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, სამინისტროს რეგულირების სამსახურმა ამ საკითხზე მუშაობა დაიწყო და მინისტრის თქმით, მას შემდეგ, რაც მოკვლევა დასრულდება, შესაძლოა დანაშაულის შემთხვევებზე ის ღიად ისაუბრებს. ჯანდაცვის მინისტრი გუშინ დეპუტატების წინაშე მინისტრის საათის ფორმატში წარდგა. მოხსენებასთან ერთად მან კანონმდებელთა კითხვებსაც უპასუხა და თქვა, რომ ახლად შექმნილი სააგენტოს ხელმძღვანელს გიორგი ჩოგოვაძეს სტრუქტურის გეგმისთვის ერთთვიანი ვადა მისცა. სამედიცინო ჰოლდინგის გარდა მინისტრს საუბარი, რა თქმა უნდა, 520 დადგენილებაზეც ჰქონდა, ასევე სოციალური მუშაკების პირობებზე და დასაქმების პროგრამაზე. ჯანდაცვაზე დღეს ბევრს ვისაუბრებთ და სტუმრად საქმიანი დილის ეთერში ამ სფეროს წარმომადგენელსაც ველოდებით. ნინო ბერძის ორთოდონტული ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი კლინიკის 10 წლიან მუშაობაზე ისაუბრებს. 2019 წელს ყველაზე მაღალი 392 მილიონის წმინდა მოგება TBC ბანკს უფიქსირდება. ქვეყანაში არსებული 15 ბანკიდან პირველ ადგილზე კვლავ TBC-ია, რომლის აქტივების ღირებულებაც 18 მილიარდი ლარია. რეიტინგში 17 მილიარდიანი აქტივებით მეორე ადგილს საქართველოს ბანკი იკავებს. მისი მოგება 2019 წელს 390 მილიონ 400 ლარში ადგენდა. აქტივების ზომით უმსხვილესი ბანკების სამეულს 2 მილიარდ 100 მილიონი აქტივით ლიბერთი ბანკი ასრულებს. წმინდა მოგების მხრივ კი საბანკო სექტორში 2019 წელს მესამე ადგილზე კრედო ბანკი იყო, რომელმაც 27 მილიონ 700 ლარის წმინდა მოგება დააფიქსირა. 2019 წლის ბანკების მონაგართან ერთად უბრუნდებით გასული წლის ენერგეტიკის სფეროსაც გრანტ თორთონმა მიმოიხილა და გამოაქვეყნა გასული წლის ენერგეტიკის ბაზარი რიცხვებში. ანგარიშის ავტორი გიორგი უსანეთიშვილი გრანტ თორთონის ბიზნეს საკონსულტაციო მიმართულების ხელმძღვანელი შემოგვიერთდება საქმიანი დილის სტუდიაში. საუბარს ვაპირებთ ნავთობპროდუქტების სფეროში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებითაც. საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ ამ მიმართულებაზე სამუშაო და მეტი ყურადღებისათვის ასოციაციის ფარგლებში კომიტეტი შექმნა. მისი ხელმძღვანელი შემოგვიერთდება სტუდიაში შავლე გმიშელაძე, რომელიც სექტორში 15 წლიანი გამოცდილებით არის და ჩვენთან ერთად იქნება ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ვეფხვაძეც. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროდან ელის ბექაბაციკაძე სტუმრებს სტუდიაში დღის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებზე ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე და კარლო ამირგულაშვილი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნების და სატყეო დეპარტამენტის უფროსი მოგუყვებიან საინტერესო სიახლეებს. გადაცემის ბოლო ბლოკში თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება და ახალ სამშენებლო კოდექსში გათვალისწინებულ 2016 წელს მიღებულ შენება-ნაგებობების უსაფრთხოების წესების ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების მოთხოვნებთან თავსებადობაზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. კობა ყალიჩავა, ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორი გვესტუმრება საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობისა. ყოლა დილამშვიდობისა ყველას. ბედნიერ ბარაქიან დღეს გისურვებთ. დღეს 6 თებერვალია. ანა ლაპიაშვილთან ერთად ტრადიციულად წარმოგიდგენთ ჩვენს საქმიან დილას. მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს, BMG-s გუნდის წევრებს იმ არაჩვეულებრივი შრომისთვის, რომელიც ყოველ დღეს სისხლამდილად იწყება და მთელი დღის განმავლობაში ტევ პირველზე გრძელდება ჩვენი სხვადასხვა საქმიანი ეთერების სახით. დღევანდელ ეთერსაც გამომდინარე ჩვენი ერთგვარი ტრადიციისა, სურს დავიწყო უცხოეთის ამბებით. მერე გადავალ დაუბრუნდებით უბრალოდ სამამულოს გამომდინარე იქიდან, რომ ანამ ძალიან კარგად შეათავსა ამ შემთხვევაში წინარე ისტორიები, ეგრეთ წოდებული headline-ები სამამულო ამბების მერე უკვე უფრო დეტალურ ჩაშლასთან. მაგრამ ადგილობრივი თუ საერთაშორისო, ასე ვთქვათ, კორონავირუსების ფონზე მაინც კიდევ ერთხელ ვესწრები, რომ მოვხასიათდეთ და უფრო შემართებით მომემზადოთ მორიგი საქმიანი დღისთვის თან იმ ფონზე, რომ მე მანდ რაიმე არ გამოგვეპაროს, რადგან შესაძლოა ეს დღეც თქვენთვის მორიგი შესაძლებლობების ხელიდან გაშვების თემა იყო. ასეთად აღმოჩნდა სულ რამდენიმე დღის და კვირის წინ მომხდარი ორი ფაქტი, რომელზეც დღეს მსურს რომ მოგიყვეთ. ახლა პრინციპს თეთრ ცხენზე თუ რაშზე ამხედრებულს ხმლით თუ მის გარეშე ფაქტია რომ დაგაგვიანდათ, არ ვიცი ახლა როგორ ხდება ეს ამბავი ისე მიიღეთ. Facebook-ის მთავარი ოპერაციული დირექტორი შერილ სენდბერგი დაინიშნა, ანუ თხოვდება ჩემო ბატონო
პროცესია. სად უნდა გამოეცხადებინა ახლა მას ამ სიახლის შესახებ თუ არა Facebook-ზე 50 წლის შერილ სენდბერგმა სოციალურ ქსელში თავის რჩეულთან ერთად გადაღებული შავ-თეთრი ფოტოც გამოაქვეყნა და დაწერა დავინიშნე Tom Bernthal შენ ჩემი ყველაფერი ხარ უფრო მეტად არ შეიძლება მიყვარდე. Tom Bernthal 46 წლისაა და ლოს-ანჯელესში მდებარე სტრატეგიული საკონსულტაციო კომპანია Kelton Global-ის აღმასრულებელი დირექტორია და როგორც ცნობილია წყვილი გასული წლის გაზაფხულის შემდეგ ერთმანეთს ხვდებოდნენ. Sheryl Sandberg-ისთვის ეს პირველი ქორწინება არ იქნება. Facebook-ის მთავარი ოპერაციული ოფიცრის ყოფილი მეუღლე დევიდ გოლდბერგი გახლდათ. იგი 2015 წელს გარდაიცვალა. სენდბერგი Facebook-ში მთავარი ოპერაციული დირექტორის პოზიციას 2008 წლიდან იკავებს. იგი ერთ-ერთი წამყვანი პერსონაა, საკმაოდ ცნობილიც საერთაშორისო ბიზნეს და საფინანსო წრეებში. მანამდე ის Google-ში მუშაობდა და შერილის ქონება არც მეტი და ნაკლები Forbes-ის მიხედვით დაახლოებით $1.6 მილიარდად არის შეფასებული. ხო, საერთოდ უკვე აქვს Forbes და მე მგონი დაამთხვია Sandberg-მაც ეს ყველაფერი. მის ოპერაციულ დირექტორსაც და თავად Facebook-საც ეს კვირა ძალიან მნიშვნელოვანი ჰქონდა. ასაკით ჯერ მსხვილ ფინანსურ ძლიერ კომპანიას მაინც არასრულწლოვანთა კატეგორიას აკუთვნებს, მაგრამ ისტორია ნამდვილად შთამბეჭდავია. ფილმი და შეიძლება ბევრიც გახსოვდეთ. მიზეზი მშვენიერია და Forbes-ისთვის ბესო ნამჩაუდის მორიგი ბლოგი როგორ გამდიდრდნენ, აუცილებლად დღეს უნდა მოუყვეთ მაყურებელს. ჯერ იყოს ასე და ვიდეო ვერსიებსაც ძალიან მალე შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო კოლაჟების სახით. არა მხოლოდ ამ თემაზე. 2012 წლის დასაწყისში, როდესაც აქციები პირველად გამოიტანეს გასაყიდად, კომპანიის ღირებულება $72 მილიარდი იყო. ვინც Facebook-ის აქციები თავიდანვე შეიძინა, დღეს 8-ჯერ მეტ სიმდიდრეს ფლობს და ამასთან ერთად წილს იღებს კომპანიის სოლიდური მოგებისაგან. 2018 წელს Facebook-მა $46 მილიარდი შემოსავალი მიიღო და მოგებამ $22 მილიარდი შეადგინა. ეს Facebook-ის ისტორია, რომელიც ჯერ კიდევ 2003 წელს ჰარვარდის უნივერსიტეტის მეორე კურსის სტუდენტის მარკ ზაკერბერგის ვებსაიტის FaceMesh-ის შექმნით იწყება, რომლის მეშვეობითაც ორი ადამიანის ფოტოების ერთმანეთთან შედარება და მოწონების მიხედვით არჩევანის გაკეთება იყო შესაძლებელი. ამ საიტმა ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა სტუდენტებში, მაგრამ რამდენიმე დღეში ჰარვარდის ადმინისტრაციამ ეს საიტი დაბლოკა საავტორო უფლებების დარღვევის და სხვების პირად ცხოვრებაში ჩარევის გამო. 2004 წლის იანვარში ზუკერბერგმა ახალი ვებსაიტის კოდის დაწერა დაიწყო. ვებსაიტის სახელი იყო The Facebook. მარკმა და ჰარვარდის კიდევ ერთმა სტუდენტმა, ედვარდ სავერინმა კი საიტის განვითარებაში $100,000 ჩადეს. მათ ეხმარებოდა ასევე დასტინ მოსკოვიცი, რომელიც სტუდენტურ საცხოვრებელში მარკთან ერთად ცხოვრობდა. 2014 წლის თებერვალში საიტი უკვე გაეშვა მისამართზე thefacebook.com. პირველ დღესვე საიტზე სულ 15,000-მდე ადამიანი დარეგისტრირდა, დარეგისტრირება მხოლოდ ჰარვარდის სტუდენტებს შეეძლოთ. მაშინდელი პირობა იყო. მომდევნო თვეებში კი რეგისტრაციის საშუალება ამერიკის სხვა უნივერსიტეტების სტუდენტებსაც მიეცათ. შემდეგ უკვე სხვა ქვეყნების სტუდენტებსაც და არა მხოლოდ სტუდენტებს. 2004 წლის ზაფხულში Facebook-ში პირველი ინვესტიცია გამოჩნდა ბიზნესმენმა პიტერ ტილმა $500,000 დააფინანსა კომპანიის 10.2% წელის სანაცვლოდ ეს კომპანია და 2005 წლის აპრილში Accel Partners-მა Facebook-ში $12,700,000 ინვესტიცია განახორციელა. ამავე წელს Facebook-ი ახალ დომეინზე facebook.com-ზე დარეგისტრირდა, ანუ The ჩამოშორდა. 2005 წლის დეკემბერში საიტს უკვე 6 მილიონი მომხმარებელი ჰყავდა. 2006 წლის 26 სექტემბრიდან კი მასზე დარეგისტრირების უფლება ყველა 13 წლის და მეტი ასაკის მქონე ადამიანს მიეცა. კომპანიის კაპიტალი მაშინ იმ დროისთვის $28 მილიონ-მდე იყო. Yahoo-ს Facebook-ის ყიდვა $1 მილიარდ სურდა, მაგრამ მაშინ არ მიყიდეს. ალბათ სწორადაც მოიქცნენ. 2007 წელს საიტზე უკვე 100,000 კომპანიის გვერდი იყო გახსნილი, რომლებიც რეკლამებში ფულს იხდიდნენ. 2008-ში კომპანიამ პირველი ოფისი გახსნა ქვეყნის გარეთ, ირლანდიაში. 2007-ში Facebook-ის ყიდვა შეეცადნენ Microsoft და Google, მაგრამ უშედეგოდ დასრულდა ეს მცდელობები. საბოლოოდ Microsoft-მა კომპანიის 1.6% შეიძინა $240 მილიონ.
ამ გარიგების შედეგად Facebook-ის ფასი $15 მილიარდამდე გაიზარდა. 2008 წლის ზაფხულში უკვე Facebook-ს ყავდა 100 მილიონი მომხმარებელი, 2009-ში 300 მილიონი მომხმარებელი, 2010-ში 500 მილიონი, 2012 წელს კი მილიარდ მომხმარებელს გასცდნენ. კომპანიის მოგებამ $1 მილიარდი შეადგინა. კომპანია შემოსავლებს რეკლამიდან იღებდა, რომლის 56%-ით შეერთებულ შტატებზე მოდიოდა. 2012 წელს Facebook-მა $1 მილიარდ უკვე თავად იყიდა Instagram-ი და 2014-ში WhatsApp-ით შეიძინა, ამისთვის კი $19 მილიარდი გადაიხადა. 2012 წელს საფონდო ბირჟაზე გასვლის და აქციების გაყიდვის შედეგად კომპანიამ დაგეგმილი $5 მილიარდი ნაცვლად $16 მილიარდი მიიღო. ზუკერბერგის წილი 22%-მდე შემცირდა, თუმცა ახმების წილის 57% შეინარჩუნა. 2018 წლამდე კომპანია წარმატებულად იზრდებოდა და მდიდრდებოდა, მაგრამ 2018 წელს ის სკანდალში გაეხვა. ეს იყო Cambridge Analytica-თან დაკავშირებული სკანდალი, რომლის მიხედვითაც Facebook-იდან მილიონობით მომხმარებლის პერსონალურმა ინფორმაციამ გაჟონა. Cambridge Analytica პოლიტიკის საკონსულტაციო ცენტრი გახლავდა და მილიონობით ადამიანის მონაცემებს მათი ნებერთვის გარეშე იყენებდა. ამ სკანდალის გამო Facebook-ის აქციების ფასი მაშინ 37%-ით დაეცა. Facebook-ზე ამ დროისათვის 2 მილიარდი ადამიანია დარეგისტრირებული. კომპანიის ერთი აქცია $206 ღირს. 2012 წელს აქციებით ვაჭრობის პირველ დღეს აქციის ფასი მაქსიმუმ $38 იყო. კიდევ ერთ ისტორიას მოგიყვებით, ამ შემთხვევაში კიდევ ერთ გაშვებულ შესაძლებლობაზე. ეს ამ შემთხვევაში აღარ უკავშირდება ისეთი ცნობილი პიროვნების გათხოვებას, როგორც Sheryl Sandberg-ია, ჩვეულებრივი ბიზნეს ამბავია, თქვენთვის ცნობილი კომპანიისას და არანაკლებ ცნობილი საინვესტიციო ფონდისა, საუდის არაბეთის სუვერენულ ფონდზეა საუბარი, რომელიც სრულად გამოვიდა Tesla-ს აქციონერთა რიგებიდან. ეს გახსოვთ, ჩარჩან მოგიყევით, არაბები Tesla-ს ყველაზე მსხვილი აქციონერები იყვნენ, თუმცა კომპანიის ანგარიშგების გაცნობის შემდეგ გადაწყვიტეს სრულად გაეყიდათ აქციები. ხო და გაყიდეს კიდეც. მათ ჰქონდათ 8.200.000 ცალი აქცია და ბოლოს დაიტოვეს სულ 39.000 აქცია. ანუ გაყიდეს სრულად თითქმის 99.5% აქციების. აი ეს 0.5% აქციების რატო დაიტოვეს არ ვიცი, ეთყობა მაინც იყოს რა იცი რა ხდებაო. იფიქრეს, არა და ხდება. და მე როგორ ხდება? ვერც კი წარმოგიდგენიათ. მოკლედ არაბები რომ გავიდნენ Tesla-დან და მიაყიდეს ყველაფერი ამ ნასყიდობაში, ანუ გაყიდვაში ამ აქციებიდან, Tesla-s აქციებში მიიღეს $2.5 მილიარდი. და გაინტერესებთ რა მოხდებოდა, რომ არ ეჩქარათ. მარტო წლის დასაწყისიდან Elon Musk-ის Tesla-s აქციების ფასი 112%-ით არის გაზრდილი. ამას Yahoo Finance-ს ვადევნებთ თვალყურს და ამას ადასტურებს თითქმის ყველა საინფორმაციო სააგენტო და საბირჟო ინდექსები. და იცით რა, 7 მილიარდ 200 მილიონი არის დაახლოებით ის თანხა, რომელსაც მიიღებდნენ არაბები, ანუ არაბეთის სუვერენული ფონდი, რომ არ ეჩქარა და მაგალითად დღეს რომ გაეყიდათ თავისი წილი სრულად და აქციები Tesla-ში. ანუ დაახლოებით $5 მილიარდ არის საუბარი, რომელიც აი ამ თვენახევრის განმავლობაში მათ ვთქვათ, რო არ გაეყიდათ დეკემბერში და გაეყიდათ დღეს მიიღებდნენ. აი ესეც არაბებისთვის მორიგი გაშვებული შანსი, რომელიც არც მეტი და ნაკლები, როგორც გითხარით, დაკარგეს, დაახლოებით $5 მილიარდ საუბარი, რომელიც წლევანდელი საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის ხელა თანხაა. ანუ $5 მილიარდი. ისე ჯამში ბირჟის ანალიტიკოსები საუბრობდნენ, რომ ტრეიდერებმა ვისაც გათვლები, ასე ვთქვათ, განხორციელებული გათვლებიც და ასე ვთქვათ, შესაბამისი ფიუჩერსებიც ჰქონდათ გათვლილი აქციების საფასურის შემცირებაზე, ჯამში დაახლოებით $8 მილიარდი წააგეს. და ესეც კიდევ ერთი ვარიანტი და ამბავი შესაძლებლობისა და ასე ვთქვათ, მოცდენილი შესაძლებლობისა და გაშვებული შანსისა. Tesla-s აქციების ფასი კი პირველად გასცდა $900 ნიშნულს, კომპანიის აქციებმა ერთბაშად 16%-იანის დააჩვენეს ორშაბათის მიწურულს. Forbes-ი წერდა, რომ ბირჟაზე ფასის მკვეთრმა მატებამ მონეტიზაციით და აქციების შესაბამისი საფასურით $5 მილიარდიანის დამისცა Elon Musk-ის ქონებას და ისიც ცნობილია, რომ Musk-მა ჯერ კიდევ შარშან აგვისტოში დატვიტა, რომ საკმარისზე მეტი თანხა მოიზიდა ინვესტორებისგან და ეხლა ისევ კერძო კომპანიის სტატუსით აპირებს განაგრძოს საქმიანობა და ამისთვის მაშინ Elon Musk-ი $20 მილიონი დააჯარიმეს და კომპანიის დირექტორთა საბჭოს ხელმძღვანელის თანამდებობიდან მიაბრძანეს. ეს ფასიანი ქაღალდების კომისიის გადაწყვეტილება იყო, მიზეზით სრულ განცხადების გავრცელება გახდათ.
წარმოგიდგენიათ ეს რომ საქართველოში მუშაობდეს ეს ტრადიციაც რო განცხადების გავრცელებაზე რამდენი ბანკროტი და მათხოვარი იქნებოდა ოფიციალური პირებიდან გულისხმობ რომლებიც დღეს ტირაჟირებას უკეთებენ საკუთარ მოსაზრებებს. მოკლედ ტესლას კაპიტალიზაცია გაცილებით მშვიდად არის ვიდრე სხვადასხვა ცრუ მოლაპარაკეთავები საქართველოში. მისი კაპიტალიზაცია 140 მილიარდ დოლარს აღწევს და ის მხოლოდ იაპონურ გიგანტ, ავტოგიგანტ Toyota-ს ჩამოუვარდება ავტოინდუსტრიაში. ავტოინდუსტრიის რეიტინგით Toyota-ს ღირებულება მყარად 200 მილიარდი დოლარია. აქვე კიდევ ერთი სიახლე მაქვს გუშინდელი Forbes-ჯიდან. ქართული Forbes-ის სხვათაშორის წერდა, რომ Ford-ის საოპერაციო შემოსავლები 2/3-ით არის დაცემული. ეს კომპანიაში განაცხადეს გასული წლის ოქტომბერ-დეკემბრის პერიოდში. კომპანიის საოპერაციო შემოსავალი 485 მილიონი იყო, მაშინ როდესაც ეს მაჩვენებელი წლის დასაწყისში 1,5 მილიარდ შეადგენდა. მიმდინარე წელს კომპანიის დიდი დანახარჯები ექნება, გამომდინარე იქიდან, რომ აპირებს F150 პიკაპების და Mustang Mach-ის ახალი მოდელების გამოშვებას. Ford-ი აგრძელებს მილიარდების ხარჯვას თვითმართვადი ავტომობილების წარმოებისთვისაც, ხოლო 2021 წლისთვის გეგმავს მაინც ჯიუტად გააცოცხლოს თავისი ერთ-ერთი ელიტარული Ford Bronco-ს მოდელი. კარგი, კიდევ ერთი ამბავია, საკმაოდ რეალისტური სხვათა შორის და სურვილიც აქვს და ესეთი ამბავია ოფიციალურად გაცხადებული, რომ ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის მფლობელ კომპანიას eBay-ს ყიდვა სურს და ამის შესახებ მათ ოფიციალური განცხადება გააკეთეს. დარწმუნებული ვარ, არც იცით, ან ნაწილმა შეიძლება იცით, რომ მსოფლიოს წამყვან საფონდო ბირჟასაც ყავს მეპატრონეები, ცოცხალი ადამიანები, ისევე როგორც ყავს მეპატრონეები, რა ვიცი მე, Ferraris, Maseratis, Mercedes თუ Louis XIII-ს. მოკლედ საუბარია Intercontinental Exchange-ზე, ანუ იგივე ICE-ზე, რომელიც ფლობს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟას, კიდე ბევრ ამას ფლობს და მოგიყვებით. და მას სურს eBay-ის ყიდვა, და ეს სურვილი მას სხვადასხვა წარსულშიც ჰქონდა. კომპანიები ფორმალური მოლაპარაკების პროცესში არ არიან, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ eBay ამ შეთავაზებას დათანხმდეს. Wall Street Journal-ი საუბრობს, რომ გარიგების საფასური 30 მილიარდ დოლარს მიაღწევს დიდი ალბათობით და ეს ხადია პრემიას ითვალისწინებს, რადგან eBay-ის კაპიტალიზაცია დღეის მდგომარეობით 28 მილიარდ დოლარად პასდება. არა და ICI-ს კონკრეტულად eBay-ის საკვანძო ბიზნესის online marketplace-ის ყიდვა აინტერესებს და ICI-მ შესაბამისი განცხადებაც გაავრცელა, სადაც ის ადასტურებს, რომ დაინტერესებულია eBay-ის შესყიდვით. კომპანიაში ასევე აცხადებენ, რომ ICI-ის 20 წლიანი ისტორიის მანძილზე კომპანიის მიერ მნიშვნელოვანი ღირებულების შექმნასთან დაკავშირებით არაერთი მაგალითი არსებობს, როგორც ორგანული ზრდის, ასევე ყიდველის მოზიდვის კუთხითაც და იმასაც გეტყვით, რომ ICI საფონდო ბირჟების გლობალური წამყვანი ოპერატორია, იგი ფინანსური და სასაქონლო ბირჟების ქსელის მფლობელია შეერთებულ შტატებში, კანადასა და ევროპაში, ფლობს ასევე ჩიკაგოს საფონდო ბირჟას და კავშირში არის და პირდაპირ მფლობელობაშია ლონდონთანაც. ამდენი ამბები და აქციების ფასი ვახსენეთ, სანამ გუშინ ანამ მოგახსენათ ჩინეთის ეკონომიკის მძიმე დროების შესახებ. ძალიან მძიმე ვითარებაშია ჩინური ძირითადი საფონდო და სასაქონლო საბირჟო ინდექსები, მაგრამ მსოფლიო მედია ასევე საუბრობს კომპანიების გლობალური კომპანიების გასაჭირზე, რომელიც თან ახლავს კორონავირუსებიდან გამომდინარე პრობლემებს ჩინეთის ეკონომიკაში. მაგალითად, Apple-ი სხვადასხვა ნაწილების მიწოდება შეიძლება ვეღარ მოახდინოს, რადგან iPhone-ების დიდი ნაწილი სწორედ ჩინეთში იწარმოება. ცნობილი ფაქტია, რომ Facebook-მა შეზღუდა თანამშრომლობის ვიზიტები ჩინეთში. H&M-მა მაგალითად 13 მაღაზია დახურა ჩინეთში და H&M-ისთვის ჩინეთი უმსხვილესი რიტეილერი აცხადებს, რომ ვაჭრობით გასაღების კუთხით მეხუთე ადგილზე არის მსოფლიოში. IKEA, რომელსაც ხშირად დამსახურებულად IKEA-საც ვეძახით, მან დახურა პირდაპირ უჰენში ქონდა თავისი საწყობი. McDonald's-მა თავისი 5 წარმომადგენლობა და რესტორანი დახურა ჩინეთში, მათ შორის უჰანშიც. და კორონავირუსი შესაძლოა არაფერს უაშია, მაგრამ არც თუ კარგი ამბავია, რომ მაღაზიათა ქსელი Macy ასევე მომდევნო 3 წლის განმავლობაში 125 მაღაზიის დახურვას აპირებს. ამის მიზეზი გახდა ის, რომ მომხმარებელი ხშირად ონლაინ უკვე ყიდულობენ პროდუქციას და შესაბამისად სავაჭრო ცენტრებში და მაღაზიებში სტუმრობა საჭირო აღარ არის. საუბარია ამ შექმნილი პრობლემიდან გამომდინარე ის, რომ
უმსხვილესი ამერიკული მაღაზიების ქსელი გეგმავს დაახლოებით 2000-ით შეამციროს სამუშაო ადგილები, დახურავენ რამდენიმე ოფისს, ცინცინატში მდებარე ერთ-ერთ ცენტრალურ ოფისსაც, კომპანია, რომელიც 1994 წლის შემდეგ ასე ვთქვათ, ბაზირებული იყო შეერთებულ შტატების ცინცინატში. სხვადასხვა მესის სათავო ოფისი ნიუ-იორკში იქნება. ეს კომპანია ჯერ კიდევ 1858 წელს დაფუძნდა. ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული და სულ ქსელს წარმოადგენს, თუმცა ფაქტია, რომ მას სერიოზულად მოუწევს, ასე ვთქვათ, შეამციროს თავისი ქსელი. ქსელი და ამის მიზეზი ინტერნეტში გააქტიურებული სავაჭრო პლატფორმები გახდა და ალბათ eBay-ის მიმართ ინტერესიც სწორედ აქედან გამომდინარე არსებობს, თუმცა ვიდრე საერთო სქემას და სტრუქტურას გადახედავენ სხვა კომპანიები, რომლებიც ამ მიმართულებით, მათ შორის retail სექტორს წარმოადგენენ და სიახლეებს შემოგთავაზებენ, ჯერ ისევ გამკლავებას ცდილობენ ამბებთან და ბევრ საინტერესოს გვთავაზობენ ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენ კი სულ რამდენიმე წუთში უკვე საქმე ინდივიდის ეთერში და მოგიყვოთ საინტერესო ამბები და სიახლეები BMG-დან. ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა, დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან. პირველი ქართული რესტორანი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ქართული სამზარეულოს კულინარიული ნაკვალევი უცხოეთში და 1936 წელს სან-ფრანცისკოში დაარსებული რესტორან ყაზბეგის ისტორია. კვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის მორიგი აღმოჩენა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. კარნეგი ჰოლის, ლინკოლნ ცენტრის თუ სხვა ცნობილი დარბაზების ხშირი სტუმარი საკუთარ ნაწარმოებებს ქართულ პუბლიკას პირველად გააცნობს. ქართველი კომპოზიტორისა და პიანისტის 16 წლის განმავლობაში ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსის გიორგი ოუქლის მზადება საავტორო კონცერტისთვის ნახეთ პირველამდე. სულ ვინცრემლიანი თვალებით რატო უნდა ვიყო? ძირითადად მე ვზდინ ამ ბავშვებს, ვინ იქნება მათი პატრონი. არც გაზი გვაქვს, არც ჩუქი გვაქვს, არც წყალი, დაგვეშველება მართლა არ ვიცი. შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები. ბატონ რეზოს ვეთქვი, აქ რომ ბატონ რეზო მართლაც შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს. მცნაური ამბავი. სოციალურად გაუცელ ადამიანებზე მე რა შუაში ვარ, კითხეთ ადამიანის უფლებებს. სანაგვეში ყოველი მეორე ადამიანი რო დგა, ვერ აფხედავ. უჭირს ხალხს, რით უნდა იყიდონ რა. წაერთო გერმანიაშიო და ესპანეთში მუშაობდი. საწევიდეთ ახლა. ახმარება მიერ მაგდაირა, დიახ. კალბაში და პენსიას მიერ მაგლებენ და ხონდა უჩინეთ, ხარ. კონფორმიზმში ჩაკარგული მართველი პარტიის დიდი ნაწილი
ვერ გრძნობს გარეთ რა ხდება. 5 ჯერ არის გაზრდილი დახმარება ბავშვების მიმართულებით. აღმაშფოთებელია უგულებელყოფა იმ ფაქტისა, თითქოს საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. თითქოს დღესდღეობით 77,000 ბავშვი შიმშილობს. არ არის სწორი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი არის უკიდურესად გაჭირვებული. პატრონი არავინ არ აქვს. 220 ლარი პენსია მაქვს და 400 ლარი წამალი მინდა თვეში. დღეს ეს არის ნავაჭი. ხორცი ხო ფუნების საგანი გახდა. ზრუნველი ხალხზე საერთოდ არავინ არ არის. გარბის რო ფასებს გებულობენ, გარბის ხალხი. 3 წელიწადი ხორცი არ მიჭამია და მაგას არ ვკითხულობ. არ ვკითხულობ. გაზს გადავიხდი, წყალს გადავიხდი, გადასახადებს გადავიხდი თუ ისი ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ხორცსა როგორ ვიყიდი? სამოცდახუთმეტი წლის ქალი ვარ და საჭმელის ფული არ აქვს. საჭმელი რო შევჭამო, არ აქვს მაგის საშუალება. ლამაზი, ჭკვიანი, უშიშარი, ეძებს დამნაშავეებს და საყვარელ ადამიანს სერიოზული ურთიერთობისთვის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. საღამოს 6 საათზე. მარინ დელტრემი. დეტექტიურ სერიალში. ალის ნევერი. TV პირველის ეთერში. ეს რეაქცია, რომელსაც ყოველ სამშაბათს და ხუთშაბათს წარმოგიდგენთ მე ჟურნალისტი ინგა გრიგოლიანი. TV პირველი განსაკუთრებულ განრისხებას იწვევდა მასში. ხედავთ, რომ ისინი ბიზნესზე მიმდინარეობს ზეწოლა, პოლიტიკოსების მიმართ ხედავთ ტელედაპატიმრებებს. შვიდობიანი მომიტინგეების საკითხი. ეს იყო შვიდობიანი აქცია? არავინ არ იფიქროს, რომ გახარია წადის ძახილი პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს მიიღებს ხელისუფლება. ისინი გრძნობენ გაერთიანებულ ოპოზიციის სუნთქვას კეფაში. თუ ქვეყანა სჭირდება გადაული ყველას. ყველას ერთად ეკუთვნოდა ეს სილა. ადამიანები, რომლებიც მასობრივად ჩადიოდნენ ცუდ რაღაცებს, ეხლა ჩადიან კარგ რაღაცებს. არ არის კატეგორია, რომელსაც მჯერა, რომ საარჩევნო დაპირებები იქნება შესრულებული. თქვენ ბიძინა ივანის ესაუბრებით, თუ ის აპირებს არჩევნები იგივე მეთოდებით ჩაატაროს, მისი ჭიქიდან ჩაისწავლონ. ივანიშვილი იყო პრაქტიკულად პატარა სახელმწიფო, რომელიც საქმეს არჩევდა. დინაშვილები და ყვიციანები ჩვენ ისინი დავამარცხოთ. უნდა დამთავრდეს ხარდაჭერა ბოკერია და სააკაშვილებისადმი. ნატოში უფრო ადრე შევა საქართველო, ვიდრე ირმა ინაშვილი გიგა ბოკერია შეიყვარებს. ჩვენ გვაქვს უფლება გქონდეს ჩვენი რეაქცია ქვეყანაში განვითარებულ პროცესებზე და ჩვენ ეს რეაქცია აუცილებლად უნდა გქონდეს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, საქართველოს სამედიცინო ჰოლდინგის ძირითადი მიზანი მენეჯმენტის ეფექტურობის გაზრდა და ხარისხის გაუმჯობესებაა. ამის შესახებ ეკატერინე დიკარაძემ პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მინისტრმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას თქვა, რომ ჰოსპიტალების რაოდენობა მოსახლეობის რიცხვთან მიმართებაში საჭიროზე მაღალია და ამავდროულად არათანაბარია მათი სიმძლავრე. ამასობაში თბილისის მერია ელიავას ბაზრობის განაშენიანების რეგულირების გეგმის შექმნაზე იწყებს მუშაობას. ელიავას ბაზრობის დემონტაჟი მოხდება, თუმცა თბილისის მერი კახაკალაძე ამბობს, რომ მიღებულია გადაწყვეტილება და ელიავას ბაზრობის ადგილს არ შეიცვლის, ის უბრალოდ გაჯანსაღდება. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის ინფორმაციით კი ამ ტერიტორიაზე მოდერნიზების შემდეგ მაქსიმუმ 3 სართულიანი სავაჭრო ცენტრი უნდა განთავსდეს. ხმალაძის ინფორმაციითვე მუნიციპალიტეტი საკუთარი სახსრებით შეისყიდის ერთიანი განაშენიანების რეგულირების გეგმას და შემდეგ უკვე მესაკუთრეები თავისი სახსრებით დაიწყებენ ამ პროექტის განხორციელებას.
Bloomberg-ის ინფორმაციით, შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციამ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის სამთავრობო შესყიდვების შეთანხმების დატოვებას განიხილავს. ევროკავშირი კი ავიარეისების გადადების გამო კომპენსაციის გაცემის წესის გადახედვას გეგმავს. როიტერის ინფორმაციით, კომპენსაციის რაოდენობა მართალია უცვლელი დარჩება, თუმცა დიდი ალბათობით გაიზრდება ფრენების გადადების დრო, რომლის გასვლის შემდეგაც მგზავრებს უკვე კომპენსაციის მოთხოვნის უფლება ექნებათ. ნიუ-იორკის საფონდო ბირჟის მფლობელმა eBay-ის კომპანიის შესაძენად 30 მილიარდი დოლარი შესთავაზა. ამის შესახებ ინფორმაციას Wall Street Journal და Financial Times-ი ავრცელებენ. ამ ახალი ამბის ფონზე eBay-ის აქციები 34.39 მიასედი დოლარიდან 38 დოლარამდე და 73 ცენტამდე გაიზარდა. მოკლედ ასეთი ამბავი არის დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ახლა ერთი მუსიკა უნდა მოგასმენინოთ. წინასწარ ბოდიში ეს მელოდია მაინც და მაინც მაღალი მუსიკალური ღირებულებების გამო თუ არ გამოირჩევა. ასეთი ამბავი გვაქვს. ილონ მასკი მოწოდების სიმაღლეზეა. ტესლას აქციების ფასი საგრძნობლად გაიზარდა და ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც ახალი Model Y-ც სადაც უკვე გამოვა და ამ ბედნიერ ნოტაზე მასკმა ნოტებთან თამაში განიზრახა. რამდენად კარგად გამოვიდა, ამაზე ნუ ვიმჟერებთ მაინც და მაინც დილიდან, მაგრამ სახელი ავტორმა რაღაც ისეთი ჩაფიქრებული შეურჩია Don't Doubt Our Vibe. ეხლა მუსიკა თქვენ პარალელურად გესმით, ეს მასკის შემოქმედება, რომელსაც Twitter-ზე ADM-ის აკაუნტით მოძებნით. მუსიკის გარდა ტექსტიც თვითონ დაუწერია და ამ ტრეკში ვოკალური პარტიებიც პირადად მისი შესრულებულია. ამას თავად გვიზიარებს. მე მგონი ისევ კოსმოსში გაფრენას მიაწვევია და ისიც ფაქტია, რომ ამას არავინ ეუბნება, რადგან ეს მუსიკის და მუსიკალური შემოქმედების პირველი მაგალითი არ არის. მან 2019 წლის მარტშიც დაწერა ტრეკი RIP Horribly, რომელიც ცინცინატის ზოოპარკში მოკულ გორილას მიუძღვნა მაშინ. ექსცენტრიულობას, არაორდინალურობას, გადაწყვეტილებებს, განსაკუთრებული ვოკალური ნიჭით გამორჩეული და პლასტიკის უნარებით დაჯილდოვებული მასკი, ისე ზოგადად არასოდეს უჩიოდა და ახლა მთლად ვაკანსიებსაც აცხადებს. CNBC წერს, რომ მასკი ტესლასთვის კადრებს ეძებს და სამუშაოდ ახალ სკოლა დამთავრებულებსაც იწვევს. იმისთვის, რომ მუშაობა დაიწყოთ, ჩვენს კომპანიაში დოქტორის ხარისხი ნამდვილად არ დაგჭირდებათ. ასევე არ არის აუცილებელი კოლეჯის ბოლო კურსის სტუდენტი იყოთ. საკმარისია მხოლოდ სკოლა გქონდეთ დამთავრებული, წერს მასკი, რა თქმა უნდა Twitter-ზე. საქმე იმაშია, რომ მას სჭირდება ისეთი ადამიანები, ვისაც ხელოვნური ინტელექტის თემა ესმით ღრმად, მათ შესაბამისი ტესტირების გავლაც მოუწევთ სხვათაშორის ამის დასამტკიცებლად სამსახურში. მასკი ამბობს, რომ მას სჭირდება სწორედ ისეთი მონაცემების და უნარების მქონე ადამიანები, რომლებიც თავის დროზე იყვნენ მაგალითად Bill Gates-ი, Larry Ellison-ი ან Steve Jobs-ი. მოკლედ, ახალ Gates, Jobs და Ellison-ს ეძებს. მასკი აღნიშნავს, რომ არც ერთ მათგანს უმაღლესი განათლება არ ჰქონდა მიღებული, მაგრამ იყვნენ გენიოსები. მას ხელოვნურ ინტელექტის კუთხით საკუთარი კომპანიის გაძლიერება და თვითმართვადი ავტომობილების წარმოების გასავითარებლად სჭირდება ახალი კადრები. მასკის მიერ გამოცხადებული ვაკანსიით თუ დაინტერესდით და მოთხოვნებსაც აკმაყოფილებთ, ხომ კარგი. იქნებ ბედით სტატოთ, მაგრამ პრაქტიკა აჩვენებს, რომ ძირითადად ამ ამბიდან მკითხველი იმ პუნქტით იხიბლება ხოლმე სკოლის დამთავრება, რომ საკმარისია დასაქმებისთვის, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში ცოტა სხვაგვარად ჯობია, რომ ფაქტებს შევხედოთ და ცოტა უფრო ფართოდ დავინახოთ სურათი. დასაქმების შესაძლებლობას რაც შეეხება, ბევრი უცნაური ამბავი მოგვიყვოლია სხვადასხვა საქმეზე და სხვადასხვა შეთავაზებაზე, მაგრამ ასეთი ნამდვილად ჯერ არა. საქმე ის არის, რომ შეერთებულ შტატებში სამხრეთ კაროლინას შტატში ერთ-ერთი ფერმა, სადაც 100 მეტი გოჭი ცხოვრობს, მათთან ჩამხუტებლის პოზიციაზე კადრებს ეძებს. უშუალო ვაკანსიის შესახებ ამ ფერმამ Facebook-ზე დაწერა პოსტი, რომელშიც ეწერა, რომ გოჭებთან ჩამხუტებლებს ეძებდნენ და რეგისტრაციის გავლა საგანგებოდ შექმნილ ვებგვერდზე მსურველებს თავისუფლად შეეძლოთ. შეიძლება არც გაგიკვირდეთ, მაგრამ მაინც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ შეთავაზებას უამრავი ადამიანი გამოეხმაურა და გოჭებთან ჩახუტების სურვილიც ბევრმა გამოთქვა. დიდი რიგიაო ამბობენ ასე, რომ აქაზე მარტივად ვერ იპოვით ამ შესაძლებლობის გამოყენების საშუალებას, ისევ მასკთან ვაკანსიებზე CV-ს გაგზავნა ჯობია ალბათ. ქართულ ამბებს რომ მიუბრუნდეთ ამასობაში და ხარდაჭერაც არ უნდა დავიშვოთ, სხვათა შორის იმ თემაზე, რომელზეც ახლა მოგიყვებით, არქიტექტურულმა ვებ პლატფორმამ არქიდეელიმ ტრადიციულად დაანონსა კონკურსი წლის შენობა, რომელშიც მსოფლიო მასშტაბით გემოვნებიანი არქიტექტურული ნიმუშები იღებენ მონაწილეობას და პლატფორმის მიზანი საერთო არქიტექტურული ცოდნის გაზიარება და არქიტექტორების წახალისება. ხო და წინა წელს ამ კონკურსში გახსოვთ ალბათ, რომ ფაბრიკა იღებდა მონაწილეობას
მონაწილეობას ჯილდოც მიიღეს, წელს კი მასში სასტუმრო სტამბაა წარმოდგენილი. სასტუმრო კონკურსში კონკრეტულად ჰოსპიტალიტის კატეგორიაში ნომინირებული, ხმის მიცემის შესაძლებლობა კი 10 თებერვლამდე გაქვთ და იგივე გზა უნდა გაიაროთ, რაც შესაბამის ვებგვერდს ესტუმროთ და უბრალოდ მისცეთ ხმა. ამასობაში თბილისი ევროპის საუკეთესო მიმართულებები 2020 საერთაშორისო კონკურსში მესამე ადგილზე გავიდა. როგორც კოლმარისა და ათენის შემდეგ გამარჯვებულების გამოვლენის შემდეგ გაირკვა, თბილისი სწორედ არის საუკეთესო მესამე მიმართულება 2020 წელს და კონკურსის ორგანიზატორები აღნიშნავენ, რომ წელს თბილისი იქცა ერთ-ერთ ყველაზე ტრენდულ ქალაქად, რომელიც ტურისტებს თავისი უძველესი კულტურით და მომავალზე ორიენტირებული სიახლეებით იზიდავს. საქართველოს დედაქალაქი ისეთი ტრენდული, როგორც 2020 წელს არის, არასდროს ყოფილა. თბილისი არის იდეალური სამოგზაურო მიმართულება კულტურის, გასტრონომიის, მრავალფეროვნების და არქიტექტურის მოყვარულებისათვის. Wow ეფექტი ქალაქში მოგზაურობისას გარანტირებულია. შეუდარებელი ოსმანური სტილის ნაგებობები ერწყმის შუა საუკუნეების შენობებს, ასევე შეხვდებით ნეოკლასიკურ საბჭოთა და თანამედროვე შენობებს. დედაქალაქი ამაყობს წარსულით და ორიენტირებულია მომავალზე, ახალგაზრდებზე და მომავლის გამოწვევებზე. თბილისში სტუმრობისას აუცილებლად უნდა მოინახულოთ ქართლის დედა, რომელიც თბილისის ყველაზე შემაღლებულ ადგილზე მდებარეობს. აქედან იშლება საუკეთესო პანორამული ხედი საქართველოს დედაქალაქზე და შესაძლებელია ისეთი ღირსშესანიშნაობების აღმოჩენა, როგორიც არის მშვიდობის ხიდი, მეტეხის ტაძარი, გოგირდის აბანოები, მთაწმინდის პარკი და კიდევ ასობით უნიკალური შესაძლებლობა, რომელსაც თბილისი გვთავაზობს. საქართველოს დედაქალაქი განსაკუთრებით საოცარია გაზაფხულზე და ზაფხულში, როდესაც ბუნება იღვიწებს და ასევე ზამთარში ქალაქის ათასობით ფერადი საშობაო განათების და დეკორაციის ფონზე. ეს აღნიშნული არის ამ კონკურსის საერთაშორისო საიტზე, რომელსაც იმედი მაქვს, რომ ბევრი მოგზაური წაიკითხავს და დაინტერესდებიან დედაქალაქში სტუმრობით. ულოცავთ თბილისის სამწარმოებას. აქაც ჩვენი დახმარება იყო მნიშვნელოვანი და ალბათ მომავალ წლისათვის კიდევ უფრო მეტად უნდა ვიყოთ აქტიურები, რომ სამეულში ღირსეული და ლიდერი პოზიციები დავიკავოთ. გადაწყვეტილებაზე ჩვენი ხმის მიცემა გავლენას ვერაფრით მოახდენდა ერთ ამბავზე, რომელიც განსაკუთრებით სესხის მფლობელებისათვის იყო საინტერესო და განსაკუთრებულად ელოდნენ. მონეტარული პოლიტიკის სხდომას გულისხმობდა გადაწყვეტილებას, რომელიც გასულ კვირას უკვე გაგაცანით, შედეგებზე ცრცლად ვისაუბრეთ. პრესკონფერენციის მიუხედავად ამასობაში ეროვნულმა ბანკმა გუშინ უკვე ტრადიციულად ვიდეო ვერსია გამოაქვეყნა კომიტეტის გადაწყვეტილების მიზეზების და არგუმენტებისა, რომელშიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ხსნის გადაწყვეტილებაზე მოქმედ მთავარ გარემო ფაქტორებს. ეროვნული ბანკი 2020 წლის ეკონომიკის 5%-იან ზრდას პროგნოზირებს და სების მონეტარული პოლიტიკის ანგარიში ასახულია, რომ გაზრდილი ინფლაციის პირობებში გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის მიუხედავად ერთობლივ მოთხოვნაზე ზრდის მიმართულებით მოქმედი ფაქტორები კიდევ ძლიერია. ეროვნულმა ბანკმა განაკვეთი 9%-ზე შეინარჩუნა და ანგარიშიც ახსნა, რომ საპროცენტო განაკვეთით ზემოქმედებს ეკონომიკის მთლიანი ხარჯვის მოცულობაზე. ისი მეშვეობითაც უზრუნველყოფთ ინფლაციის სამიზნეს 3%-იან მაჩვენებელზე დაბრუნებასო. დაბალი და სტაბილური ინფლაცია კი ხელს უწყობს დასაქმებას და ეკონომიკურ ზრდას, აღნიშნავს კობა გონეტაძე მათ შორის ვიდეო მიმართვაში. ნომინალური ეფექტური კურსის გაუფასურებიდან ინფლაციაზე მომდინარე წნეხის გასანეიტრალებლად მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გასული წლის მეორე ნახევარში 6.5%-დან 9%-მდე გავზარდეთ. ამასთან აღნიშნავდით, რომ ჩვენი შემდგომი გადაწყვეტილებები დამოკიდებული იქნებოდა იმ გარემოებაზე, თუ რამდენად სწრაფად ამოიწურებოდა გასვლითი კურსის გაუფასურების ეფექტი ფასებზე. პოლიტიკის გამკაცრებამ ინფლაციაზე წნეხის შენელებას შეუწყო ხელი. ამის გათვალისწინებით 29 იანვრის სხდომაზე პოლიტიკის განაკვეთი უცვლელად დავტოვეთ. თუმცა ნომინალური ეფექტური გასვლითი კურსი ჯერ კიდევ გაუფასურებელ დონეზე რჩება. ბოლო პერიოდში დაჩქარდა ეკონომიკის დაკრედიტება და შედეგად ეკონომიკური ზრდაც. იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული ტენდენცია დამატებით ინფლაციურ წნეხს შექმნის, ეს შეიძლება კაცრი მონეტარული პოლიტიკის უფრო ხანგრძლივად შენარჩუნების წინაპირობაც გახდეს. ამასთან, კვლავ ვიმეორებ, რომ გრაფიკზე მოცემული ტრაექტორია არ არის დაპირება. ეს არის მხოლოდ და მხოლოდ დღეს არსებულ ინფორმაციაზე დაფუძნებული ხედვა. შემდეგი კომიტეტის სხდომა ცოტა მოგვიანებით იქნება, თუმცა იქამდე ეროვნული ბანკი აღნიშნავს, რომ ახალი ფაქტორების გამოვლენასთან ერთად პროგნოზის შესაძლოა გადაიხედოს და ხაზგასმით არის მითითებული ანგარიშიც, რომ ყველა ეს ვარაუდი დამყარებულია სხვა თანაბარ პირობებიან მომავალზე, რომელიც შეცვლის შემთხვევაში თავის მხრივ გადაიხედება.
პროგნოზის მიხედვით, სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია მიმდინარე წლის განმავლობაში შემცირებას განაგრძობს და წლის ბოლოსთვის მიზნობრივ მაჩვენებელს მივახვილდება. საშუალოვადიან პერიოდში კი ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. ასევე შეგახსენებთ, რომ 2018 წლიდან ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი საშუალოვადიან პერიოდში 3%-ია. საშუალოვადიანი პერიოდისთვის ხაზგასმას აქ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან შოკები მუდმივად ხდება და ინფლაციაც თითქმის ყოველთვის განსხვავებული იქნება მიზნობრივი დონისგან. სწორედ ამას გვიჩვენებს ეს გრაფიკიც, სხვადასხვა დროს ის შეიძლება იყოს მიზნობრივი მაჩვენებლის ზემოთ ან ქვემოთ, თუმცა ეროვნული ბანკის მიერ გატარებული პოლიტიკის შედეგად საშუალოვადიან პერიოდში ის ყოველთვის მიზნობრივი მაჩვენებლისაკენ იმოძრავებს. ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი არ ნიშნავს ინფლაციის მაქსიმალურ დონეს ან ინფლაციის ლიმიტს. რომ დავაზუსტო, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი არის 3%, ჩვენ არ გულისხმობთ ინფლაციას 0-დან 3%-მდე. არამედ გულისხმობთ საშუალოვადიან პერიოდში ინფლაციას 3%-თან ახლოს, ზოგჯერ მის ზემოთ და ზოგჯერ მის ქვემოთ. ინფლაციის თარგეტირების რეჟიმში ფასების სტაბილურობა ყველაზე ნაკლები საზოგადოებრივი დანახარჯებით მიიღწევა, ხოლო გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა სხვა ალტერნატიულ რეჟიმებთან შედარებით ყველაზე მაღალი და მდგრადი. მონეტარული პოლიტიკის შემდეგი სხდომა მარტშია დაგეგმილი. ნახოთ, როგორ გადაწყვეტილებას მიიღებენ, თუმცა ამ სტუდიაში ევა ბოჭორიშვილის სტუმრობისას ისიც ითქვა, რომ გალტენ ტაგარტი მაგათად ყველა ამ პირობების გათვალისწინებითაც შემოდგომაზე ადრე განაკვეთი შერბილებას არ ელოდება. ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემებით კი 2019 წლის მეოთხე კვარტალის ფინანსური შედეგების წარდგენის შედეგად ქვეყანაში არსებული 15 ბანკიდან პირველ ადგილზე კვლავ TBC ბანკია, რომლის აქტივების ღირებულებამაც 18 მილიარდი ლარი შეადგინა. წმინდა მოგების მხრივაც პირველ ადგილზე TBC-ია, რომლის მოგებაც 2019 წელს 392 მილიონი ლარი იყო, რეიტინგი სულ 17 მილიარდიანი აქტივებით მეორე ადგილზე საქართველოს ბანკით არის წარმოდგენილი. ამ ბანკის მოგება 2019 წელს იყო 390 მილიონ 400 ლარი. აქტივების ზომის მიხედვით უმსხვილესი ბანკების სამეულს 2 მილიარდ 100 მილიონი აქტივებით ლიბერტი ბანკი ასრულებს, წმინდა მოგების მხრივ კი საბანკო სექტორში 2019 წელს მესამე ადგილზე კრედო ბანკი იყო, რომელმაც 27 მილიონ 700 ლარის წმინდა მოგება მიიღო. ახლა ნახოთ უფრო დეტალური ამბავი ამ თემისა. ეროვნული ბანკის სტატისტიკიდან ირკვევა, რომ მაგალითად ფინანსურ ზარალზე მხოლოდ 2 Silk Road და Pasha ბანკები იყვნენ. Pasha ბანკის ზარალი 2019 წელს იყო 8 მილიონი ლარი, Silk Road ბანკის შემთხვევაში კი ზარალი შეადგენდა 210,000 ლარს. საქართველოს კომერციული ბანკების სრული რეიტინგი წმინდა მოგების მხრივ ასეთ სურათს გვაძლევს. პირველზე TBC ბანკია, როგორც გითხარით, მას საქართველოს ბანკი მოხვება და შემდეგი უკვე კრედო ბანკი. ლიბერტი ბანკი მეოთხე ადგილზე არის, მეხუთეზე ბაზის ბანკი არის, პროკრედიტ ბანკი მე-6 პოზიციაზეა, ქართულ ბანკი მე-7, ტერა ბანკი მე-8 ადგილზეა და მე-9-ზე VTB ბანკია. სრულ საბანკო სექტორს თუ ჩავხედავთ, მე-10-ზე ხალიქ ბანკი იქნება, მე-11-ზე იჯ ბანკი საქართველო, მას ზირაად ბანკი მოხვება, შემდეგია უკვე ფინკა ბანკი საქართველო და Silk Road ბანკი. Pasha ბანკი არის მე-15 პოზიციაზე, როგორც გითხარით, 8 მილიონიანი ზარალით. აქტივებს თუ ნახავთ, აქ ბანკების თანმიმდევრულობა პრაქტიკულად უცვლელი არის. პირველ პოზიციაზე კვლავ TBC ბანკია წარმოდგენილი, როგორც გითხარით, მას მოყვება უკვე საქართველოს ბანკი და შემდეგია ლიბერტი, ბაზის ბანკი, VTB, პროგრედიტ ბანკი, ქართულ ტერა ბანკი, კრედო და ასე შემდეგ. ეს ეროვნული ბანკიდან განახლებული მონაცემები, თუმცა ბევრი სხვა საინტერესო სიახლეც გვაქვს. BMG-ის მკითხველებისათვის მათი ნაწილი შესაძლოა უკვე ნაცნობიც იყოს, თუმცა მოდით გადავხედოთ ერთგვარ კოლაჟს BMG-სგან, რა ბიზნეს და ეკონომიკური ამბები ქონდა გუშინდელი დღიდან. გლდანში ახლად რეაბილიტირებული 2 ქუჩის საფარს, რაზეც 1,174,364 ლარი დაიხარჯა, დემონტაჟი ჩაუტარდება და კომპანია სამუშაოებს თავიდან შეასრულებს. 2019 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოში 1,824,610 ფიზიკური პირი ჯამში 19 მილიარდ ლარზე მეტი ოდენობის აქტიური სასაზღვრო ვალდებულებით არის, და გადაცილება კი 412,013 ფიზიკურ პირს უფიქსირდება. ისრაელსა და საქართველოს შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება დაჩქარდება, ეს ამოცანა ისრაელის ელჩმა ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრაზე მნიშვნელოვან გამოწვევად დაასახელა.
გუშინ ჯანდაცვის მინისტრის პარლამენტში სტუმრობა და მოხსენება იყო მთელი დღის ერთ-ერთი გამორჩეული თემა. ეკატერინე ტიგრაძის მთავარ გზავნილებს ვერც საქმე ენდილის მაყურებლებს მოვაკლებთ, თუმცა დილიდან ჯერ თბილისის მერიის ამბებით უნდა დავიწყოთ. თვალის ასაცილებელი ამბები არც სხვათა შორის დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე იყო. დილიდან გუშინ კახა კალაძემ ჩვეულად უხთემიანი და აქტიური შეხვედრა გამართა მთავრობის წევრებთან. გუშინაც ფოტოებით შეიარაღებული იყო მერი, კონტრაქტორი კომპანიებისათვის მზა გზავნილები ჰქონდა და ოპოზიციის ქილიქსაც უპასუხა. ბევრმა ნახა ალბათ სოციალურ ქსელში გავრცელებული ფოტო დანგრეულ გზაზე გადადებული ასფალტისა, რომელიც მოკლე მონაკვეთზეა დახაზული. ამას გამოეხმაურა კახა კალაძე და თქვა, რომ ეს ფოტო არის პოლიტიკური манипуляცია და ამ ადგილზე უახლოეს მომავალში გზის საფარის სრული გამოცვლა იგეგმება. აქ სამუშაოები აწარმოა კომპანია GVP, ფრაგმენტული დაზიანება და პრობლემა იყო, განახორციელა სამუშაოები და შემდეგ ადამიანების ჯგუფმა და მე მგონი ყველა მიხვდება, გააკეთა ეს დახაზვითი სამუშაოები ჩაატარა. რომ ესე იგი გამოეყვანათ როგორი უნიათოა დედაქალაქის მთავრობა სამგორის რაიონის გამგეობა, როგორ დახაზვებს აკეთებს. აი ხო ხედავ რა დონეზე არიან დასულები და სად არიან. უფრო პრობლემური თბილისის მერისთვის საზოგადოების და კონკრეტულად ავტომობილის მფლობელთა მხრიდან ტროტუარებზე სიარული და პარკირება. კახა კალაძემ შენიშვნა და წუხელი ფოტოდოკუმენტაციით წარმოდგენილ შემთხვევებზე გამოთქვა და თქვა, რომ ერთ დღეღამეში დაახლოებით ვაგის რაიონში ასეთი ჯებირები, რომელიც მანქანების ტროტუარებზე პარკირებას ზღუდავდა, რამდენიმე ათეულია დაზიანებული. აი ეს მიდგომა და დამოკიდებულება არ ვიცი. უბრალოდ კატეგორიულად მიუღებელია. თუ ჩვენი ქალაქი გვიყვარს, თუ ერთმანეთს პატივს ვცემთ, თუ გვიხარია ის, რაც კეთდება, ეს ხომ ისევ ჩვენთვის, ჩვენი შვილებისთვის, მომავალი თაობებისთვის კეთდება. უბრალოდ არ ვიცი, ეს მიდგომა და დამოკიდებულება, რა გავაკეთოთ? კედლები ამოვაშენოთ? თუ როგორ მოვიქცეთ ტროტუარებზე, რომ ადამიანებმა თავისუფლად შეძლონ გადაადგილება და ავტომობილები არ შევიდნენ? ეს პასუხისმგებლობების თემა და დამოკიდებულების, რომელსაც იმედია გავაუმჯობესებთ და მივირჩევით. ჯერ ჯებირებს კლდანში ამასობაში არ უნდა ველოდოთ, აქ გზა ცოტა ხნით კიდევ არ იქნება, არათუ ჯებირები. საფარი გამოცვალეს, თუმცა კიდევ ერთხელ მოუწევთ სარეაბილიტაციო სამუშაოების ჩატარება კონტრაქტორ კომპანიაში, რომელიც კლდანში ხიზაბავრის ქუჩაზე ასრულებდა ასფალტის დაგების სამუშაოებს. ერთხელ ჩატარებული სამუშაოებისათვის თბილისის ბიუჯეტიდან 1,114,364 ლარი იყო გამოყოფილი, თუმცა ასფალტის ამ ფენას დემონტაჟი ჩაუტარდა და კომპანია თავიდან აკეთებს ამ სამუშაოს. თბილისის მერიაში განმარტეს, რომ თეიმურაზ ბოჭორიშვილისა და ხარაძის ქუჩებზე შესრულებული სამუშაო ნომრით გათვალისწინებულ სტანდარტებს არ აკმაყოფილებდა და განმარტავენ იქვე, რომ შესასრულებელი სამუშაოებისთვის განკუთვნილი თანხის გადარიცხვა სრულად კომპანიისათვის მხოლოდ მას შემდეგ მოხდება, რაც სარეაბილიტაციო სამუშაოები კიდევ ერთხელ შესრულდება. გუშინ გავიგეთ კიდევ ერთი ამბავი, რომ 25 მილიონი ლარი დაიხარჯება მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის და კადეტთა კორპუსის სრულ რეაბილიტაციაზე, რომელიც კახა კალაძის ინფორმაციით ჯამში 2021 წელს უნდა დასრულდეს. მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის შემთხვევაში მოწესრიგდება საინჟინრო ქსელები, გამაგრდება საყრდენი, არის მძიმე მდგომარეობაში, კედელი, საძირკველი, ოთახების სარესტავრაციო, სარემონტო სამუშაოებთან ერთად გათვალისწინებულია მხატვრულ, დეკორატიული დარბაზების საკონსერვაციო, სარესტავრაციო სამუშაოები. ასევე განახლდება კარპანჯრები, რესტავრირდება დიზაინირებული დეკორატიული ბავშვი, ანუ მთლიანად მოხდება მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის რეაბილიტაცია. როგორც გითხარით, ძალიან ბევრი თემა გვაქვს დღეს გუშინდელი მთავრობის სხდომიდან, რომელიც თბილისის მერმა გამართა. დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე კიდევ ერთხელ ელიავას ბაზრობის საკითხი იყო განსახილველი. თბილისის მერ კახა კალაძის განცხადებით მიღებულია გადაწყვეტილება, რომ ელიავას ბაზრობა ადგილს არ შეიცვლის, უბრალოდ ის გაჯანსაღდება. დამატებითი განმარტებები ამ თემაზე გააკეთა თბილისის ვიცემერმაც და ამბობს, რომ ელიავას ბაზრობის მოდერნიზაცია სავარაუდოდ რამდენიმე წლის განმავლობაში გაგრძელდება და მშენებლობა ეტაპობრივად განხორციელდება. ასევე ბაზრობის მთავარ ნაწილს 12 მესაკუთრე ჰყავს, აღსანიშნავი არის ეს და მერიას ყველასთან ჰქონდა შეხვედრა, როგორც თავად ამბობენ და მათთან მოხდება შეთანხმება ძალიან ბევრ საკითხზე. სამე მეცხვარიშვილმა მოიკითხა მოსაზრებები ამ სიახლესთან დაკავშირებით.
ელიავას ბაზრობა რჩება თუ გადადის? ამ კითხვაზე პასუხი დღეს უკვე დაზუსტებულად გვაქვს. დიახ, ელიავას ბაზრობა რჩება, თუმცა როგორი სახით ამას განაშენიანების რეგულირების გეგმა განსაზღვრავს, რომელზეც ურბანული საქალაქო სამსახური იმუშავებს. დაახლოებით 9 წელში ელიავას ბაზრობის მესაკუთრეებსაც და მოსახლეობასაც ზუსტად ეცოდინება, როგორი იქნება ეს სივრცე მომდევნო რამდენიმე წლის შემდეგ. რაც ზუსტად ვიცით არის ის, რომ მსგავსი ტიპის დახლები ელიავას ბაზრობაზე აღარ იარსებებს და უფრო თანამედროვე სახეს მიიღებს. მაღაზიები კი დაახლოებით 2-3 სართულიან შენობებში განთავსდება თავისი პარკინგითა და რეკრეაციული ზონით. ელიავას ბაზრობაზე დღეს 11 იურიდიული პირი ოპერირებს, რომლებსაც თავის მხრივ მეიჯარეები ჰყავთ. თბილისის მერი ამბობს, რომ მესაკუთრეებთან შეხვედრა შედგა და მუნიციპალიტეტისა და ბიზნესის ინტერესები ემთხვევა. ელიავას განვითარება ერთიანი ხედვით უნდა მოხდეს და არა ინდივიდუალური პროექტებით. ქალაქის განვითარების პარალელურად სავაჭრო ობიექტის არსებობა, რომელიც არანაირ სტანდარტს არ აკმაყოფილებს და მისი ასეთი ფორმით შენარჩუნება პრინციპულად მიუღებელია. არც ბოქსები იქნება და არც მაღალსართულიანი, ეს იქნება 1-2, მაქსიმუმ 3 სართულიანი შენობები. ამას რა თქმა უნდა ბევრი წელი დაჭირდება. ძალიან მნიშვნელოვანი არის პროცესების, ეკონომიკური პროცესების შენარჩუნება თვითონ ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ეს პროცესები არის ადამიანებისთვის შემოსავლის წყარო. შესაბამისად მოხდება ეტაპობრივი გეგმარება. მერიის წინასწარი ხედვა და პროექტის კონცეფცია ასეთია, თუმცა ფაქტია, ელიავას ძველი ფუნქციის შესრულება გაუჭირდება, რადგან პარალელურად მერია კანონზე მუშაობს, რომელიც აქ აალებადი და ამტორებადი პროდუქციის გაყიდვას აკრძალავს. რა ბედიელით ადამიანებს, რომლებიც ბაზრობაზე მსგავს პროდუქციას ყიდიან ჯერჯერობით უცნობია. შესაძლოა მუნიციპალიტეტმა მათ სხვა სივრცე შესთავაზოს. რაც შეეხება ბაზრობის მესაკუთრეებს, ისინი მერიისგან გერგეს დამტკიცებას ელოდებიან. თითქმის ყველას ჰქონდა თავისი ხედვა და ყველას ჰქონდა პროექტი თუ არა, ესე ვთქვათ, რენდერი, ნახაზი, როგორ შეიძლება, როგორ მოიაზრებოდა მის ტერიტორიაზე, ვთქვათ, გარკვეული შენობა, სავაჭრო ცენტრი. მაგრამ შემდგომ მოხდა სითი ინსტიტუტის მიერ ქალაქის 11 არეალის შერჩევა, სადაც უნდა ყოფილიყო ერთიანი ხედვა დადებული. და რა თქმა უნდა, ხა ჩვენ მოვხვდით ამ არეალში და ხა ვისაც ქონდა, რა ვქნათ, ხა ქონდა და ქონდა. ქალაქი ესე მოითხოვს. ბაზრობა უნდა იყოს, მაგრამ რაღაცები არ უნდა იყოს. აი ეს მაზუტი და ნაგავი არ უნდა იყოს. რატომ როგორ? ვერ შუნთქავ ამას და მე ჯერ სიცოცხლე მინდა, შვილები მყავს. ეგ ახალგაზრდა ბიჭები მუშაობენ. ამას ყველა ვარიანტი უნდა. მეორე და ქალაქის ცენტრში ეგეთ რაღაცები არ უნდა ხდებოდეს. просто ხალხს უჭირს და იმიტომ აკეთებენ მაგას თორება მართლა შეიძლება. როგორ ესეთი რამეებია ზოგი რომ არ შეიძლება ასე გაყიდო. როგორ არ შეიძლება. სხვაგან რომ შესთავაზონ სხვა ადგილი, თქვენი აზრით გადავლენ ეს ადამიანები უღი. დავიდე, მეტი რა გზაა. თბილისის გენერალური გეგმის დამტკიცებამდე განიხილებოდა ელიავას ბაზრობისთვის რეკრეაციული ზონის სტატუსი მიენიჭებინათ, რაც სრულად გულისხმობდა ბაზრობის გაუქმებას. მოგვიანებით ეს გადაწყვეტილება შეიცვალა. როგორც შეცვლის ახალი ელიავას ბაზრობა თბილისის ხეთს, ამას განაშენიანების გეგმა და მომდევნო თვეები გვიჩვენებს. თბილისიდან ქუთაისისკენ ვინაცვლებ, სადაც მერის გიორგი ჭიღვარიას გადაწყვეტილებით ლუქსემბურგში წარსადგირის საიმიჯო ვიდეოს დამზადებაში 50,000 ლარის დახარჯვას გეგმავენ. ვიდეორგოლის ჩვენება 1-დან 3 აპრილის ჩათვლით არის დაგეგმილი. ორგანიზატორების სურვილია, რომ ამ ღონისძიებაზე სათანადოდ წარმოჩინდეს ქუთაისი, როგორც 2021 წელს ევროპის საბჭოს კულტურული მარშრუტების რიგით მე-11 ფორუმის მასპინძელი ქალაქი. დაგეგმილი ღონისძიების თარიღის გათვალისწინებით საჭიროა შემჭიდროებულ ვადებში მაღალი ხარისხის ვიდეოკლიპის დამზადება, რომელიც ხელს შეუწყობს ქუთაისის ცნობადობას, ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებას და მნიშვნელოვნად დაეხმარება იმერეთის რეგიონის კულტურული და ტურისტული პოტენციალის პოპულარიზებაში. ასეთი არის განმარტება ქუთაისის მერიის ამთახების ხარჯვასთან დაკავშირებით. ევროპის საბჭოს თავმჯდომარეობის ფარგლებში დაგეგმილი ღონისძიებისათვის სხვათა შორის თბილისშიც ამზადებენ ვიდეორგოლს, ამ შემთხვევაში უწყება 120,000 ლარის დახარჯვას გეგმავს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ევროპის ოლიმპიური კომიტეტის დელეგაციაში შეხვდა გუშინ, რომელსაც კომიტეტის სპორტული დირექტორი ხელმძღვანელობდა. სამინისტროს ინფორმაციით, მთავრობამ ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის წარდგინებით გადაწყვიტა უმასპინძლოს ევროპის ახალგაზრდულ ოლიმპიურ ფესტივალს ზამთრის სპორტულ სახეობებში, რომელიც 2025 წელს ბაკურიანშია დაგეგმილი. ევროპის ოლიმპიურ კომიტეტში განაცხადი გასულ წელს არის გაგზავნილი, შედეგად კომიტეტმა საქართველოს დაარეგისტრირა როგორც კანდიდატი ქვეყანა და ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ 2025 წლის ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის მასპინძლობა ძალიან კარგი შანსი იქნება ქვეყნისათვის, რომ კიდევ ერთხელ გავაცნოთ მსოფლიოს, საქართველოს კურორტები და მთლიანად ქვეყანა.
იმედია ბევრი სტუმარი ჩამოვა 2025-ით და იქამდე. სხვათა შორის, იანვარში სტუმარ მასპინძლობის მხრივ რიცხვებში ძალიან კარგი სტარტი ჰქონდა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია წელსაც უხვად და აქტიურად აპირებს მარკეტინგული კამპანიის წარმოებას სამიზნე ბაზრებზე და სხვადასხვა სეგმენტზე იქნება სავარაუდოდ ეს ინფორმაცია გათვლილი. რამდენიმე დღის წინ მაგალითად CNN-ის ასეთი ტიპის მასალაში ავტორი წერდა, რომ ქართული სამზარეულოს გასაცნობად საუკეთესო პერიოდია ახლა, რადგან დღეს შეფები ტრადიციული კერძების განახლების პროცესში არიან. ეს მართლაც ასეა, ქართული ტრადიციული კერძების გაახლებისათვის პროფესიონალები ამ სფეროში აქტიურად მუშაობენ და რამდენიმე ქართულ რესტორანზე გასული წლის ბოლოსკენ Forbes-მაც დაწერა. ამასობაში BMG დაინტერესდა, რამდენად არის განვითარებული საქართველოში street food ინდუსტრია. თანამედროვე სამყაროში არა და ტურისტების უმრავლესობა მოგზაურობის დროს დღეში ერთხელ მაინც ქუჩაში კვების ობიექტებს ანიჭებს უპირატესობას, სტუმრობენ და ზოგიერთ ქვეყანაში ეს ინდუსტრია იმდენად განვითარებულია, რომ ტურისტებთან ერთად ადგილობრივებიც კი ამ საკვებით სარგებლობენ. საქართველოში ბევრი ობიექტი არ გვაქვს, სადაც სწრაფად, იაფად და თან ქუჩაში ხარისხიან მომსახურებას მივიღებთ, თუმცა მარიამ ადამია ეძება და რამდენიმე მაინც იპოვა. ასე რომ street food ინდუსტრია საქართველოში როგორ გამოიყურება, ეს შეგვიძლია მარიამის ძებნის შედეგების სიუჟეტში ვნახოთ. და მეშვიდე დღეს ღმერთმა შექმნა street food-ი. ასე წარმოუდგენიათ გურმანებს ეგრეთ წოდებული სწრაფი კვების ობიექტების გამოჩენა სამყაროში, თუმცა რეალურად ეს კულტურა სათავეს ნიუ-იორკიდან იღებს, სადაც დღემდე შეხვდებით ათასობით ავტომანქანას, სადაც მზადდება ადგილობრივი თუ სხვადასხვა ქვეყნის კერძები. მოდით ჯერ გადავხედოთ მსოფლიოს და შემდეგ street food-ის ინდუსტრია მოვიკითხოთ საქართველოშიც. შუადღის შესვენება და ლანჩი ნიუ-იორკის მცხოვრებლების ყოველდღიურობის მნიშვნელოვანი ნაწილია, შესაბამისად ისინი კვირაში მინიმუმ 3-ჯერ ლანჩისთვის ქუჩაში გადიან და საშუალოდ $10 ხარჯავენ. ნიუ-იორკს street food-ის სამშობლოს ტიტულში კი ბანგკოკი ეცილება. შეიძლება ქუჩაში კვების კულტურა ტაილანდში არ ჩამოყალიბებულა, მაგრამ ბანგკოკს The World Street Food Capital-ი არაერთხელ უწოდეს. ალბათ იმიტომ, რომ ტაილანდის დედაქალაქში 9 მილიონის სწრაფი კვების სტენდი დგას. თითქმის ყოველი 3.5 მეტრის დაშორებით რაღაც იწვის, ან იხარშება, ამიტომაც სტენდთან საუზმეს სადილს ან ვახშამს არა მხოლოდ ტურისტები, არამედ ადგილობრივებიც ელოდებიან. ხოლო თუ ბანგკოკის street food-ის დედაქალაქია, მაშინ ლონდონის street food-ის სამშობლოდ არის აღიარებული. ინგლისის დედაქალაქში მინიმუმ 15 street food ბაზარია, მაგრამ ბანგკოკისა და სხვა ბევრი ქალაქისაგან განსხვავებით, ქუჩაში კვება აქ გაცილებით ძვირია, ისევე როგორც სავარაუდოდ სხვა დანარჩენი ყველაფერი. სტატისტიკის მიხედვით ყოველ შაბათს თითოეულ ასეთ ბაზარში სტუმრები 60,000 ფუნტზე მეტს ხარჯავენ. გადავინაცვლოთ ბერლინში, სადაც street food-ზე ზოგჯერ რიგი იმაზე გრძელია, ვიდრე რაიხსტაგის ან ბერგჰაინის წინ. ხოლო მექსიკაში ამბობენ, რომ მარტო ტაკოს გასასინჯადაც კი ღირს ჩასვლა, იმიტომ რომ არსად მას ისე არ ამზადებენ, როგორც სამშობლოში. პეპერონი თუ შეიძლება. ერთი ცალი. მადლობა. ტურისტების უმეტესობა, განსაკუთრებით ისინი, ვინც ბიუჯეტურად მოგზაურობენ, მათ შორის მეც, უპირატესობას სწრაფი კვების ობიექტებს, street food-ს ვანიჭებთ, რადგან პირველ რიგში ეს არის იაფი, მეორე მიზეზი კი ადგილობრივი სამზარეულოს შეცნობას უკავშირდება. ეს ქეთო და აჩუა წვილი, რომელმაც შექმნა ახალი ბრენდი პაცა და საქართველოში street food ინდუსტრია გამოაცოცხლა. მათ აბაშიძის ქუჩაზე შემთხვევით აღმოაჩინეს ფართი, რომელშიც იმალებოდა განძი, ქვიშისა და ქვის ღუმელი, რომლის დანახვისთანავე გადაწყვიტეს, რომ ადგილი იჯარით აეყოთ. ხოლო უკვე მეორე დღეს წვილი რეცეპტების მომზადება შეუდგა. პაცას მიზანია მომხმარებლებს სხვადასხვა street food შესთავაზოს, მაგრამ დასაწყისში მათ აქცენტი პიცაზე გააკეთეს. მრავალფეროვანი და გამორჩეული მენიუს შექმნის პროცესი ადვილი არ აღმოჩნდა. როგორც აჩუ ამბობს, პიცების რეცეპტების ერთპიროვნული ავტორი მისი მეწყვილია. ისეთი მოთხოვნა გაჩნდა, ეს დამსახურება არის, რა თქმა უნდა, კარგი პროდუქტი თავისას ყოველთვის ყიდის თვითონ, თუმცა მე დავაბრალებდი ამას თვითონ street food ინდუსტრიის განვითარებასაც, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან გაზრდილია, უკვე კონკურენცია იმხელად იმდენად გაიზარდა, რომ უკვე გინდა არ გინდა გიწევს ხარისხზე ზრუნვა. სულ არ გინდოდეს, გიწევს, იმიტომ რომ კონკურენციას ვერ გაუძლებს სხვანაირად. და ამასთანავე მე აღნიშნავდი, რომ ზოგადად მეგობრული ენა ხალხის მიმართ ან ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გაქვს street food-ი, როდესაც ყიდი
ესეთ პროდუქტს უნდა იყოს ძალიან უშუალო ხალხთან, როგორც ვართ ჩვენ, ანუ არც ვცდილობთ ვიყოთ ძალიან კონსერვატულები და ვესაუბროთ თქვა ჩვენს მომხმარებელს ისეთიანით, რაც მათ დაძაბავთ და ძალიან ოფიციალურს გახდის, ამას პირიქით ვესაუბრებით ქუჩურად, ესე ვთქვათ, მეგობრულად. ძალიან რა თქმა უნდა ჟარგონებსაც ვიყენებთ და ამაზე ძალიან ხალისობთ ხოლმე ერთად. აი ამას გამართლება ხო უნდა რაღაცას, აი ამ პატარით. და გადაწყვეტეთ რომ გავიკეთებინა ესეთი food camp-ი რაღაცნაირი და ძალიან იქცევს ყურადღებას. აი ტურისტები, უცხოელები, ვინც არიან, ძირითადად, ну, თამამად შეიძლება ითქვას, რომ 10-დან 9 ჩერდება. აკვირდება, ათვალიერებს, ხდება რომ რაღაცა საინტერესო უნდა ხდებოდეს, მე რო იგებს რომ საერთოდ პიცაა და მე რო ხედავს როგორია, იმ 9-დან მინიმუმ 9 პიცით მიდის. აქედან. მართალია დღეს საქართველოში ბევრი street food ობიექტი არ გვაქვს, თუმცა რაც გვაქვს, თავარია რომ ხარისხიანი მოთამაშეები არიან. ბაზარი კი ნელ-ნელა ვითარდება, იზრდება და ხალხს პერიოდულად ხელმისეწვდომ და უფრო მეტად გემრიელ სიახლეებს თავაზობენ. რამდენიმე წუთში საქმენდენის ეთერში ნინო ბერიძის ორთოდონტული ცენტრის დაფუძნებელი და ხელმძღვანელი შემოგვიერთდება და კლინიკის 10 წლიანი მუშაობის შედეგებზე და მიღწევებზე ვისაუბრებს, ასევე ვისაუბრებთ მთავარ გამოწვევებზე, რაც ამ მიმართულებას დღეს საქართველოში აქვს. საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია 1000-ობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. ინფორმაცია, ისევე როგორც სხვა პროდუქტი, შეიძლება იყოს უხარისხო. და არა მხოლოდ უხარისხო. არამედ საზიანოც. გადამოწმე, რასაც ყიდულობ. და რასაც კითხულობ. ინფორმაცია პროდუქტია. მოიხმარე გონივრულად. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. წინასააღმოწმო გრანდიოზული შეთავაზება NBG Beach პანორამაში. ბინები წინასწარი შენატანის გარეშე. ბინების ზღვის და მთის ხედებით. კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NBG Beach პანორამა. თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. მთელი დღე-ღამე ულიმიტო მობილური ინტერნეტი მხოლოდ ერთლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით MyMakti ან კოდით PIPKI 243 დიეზი OK. სულ ვინცრემლიანი თვალებით რატო უნდა ვიყო? ძირითადად მე ვზდინ ამ ბავშვებს, ვინ იქნება მათი პატრონი. არც გაზი გვაქვს, არც ჩუქი გვაქვს, არც წყალი, დაგვეშველება მართლა არ ვიცი. შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები. ბატონ რეზოს ვეთქვი, აქ რომ ბატონ რეზო მართლა შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს. მცნაური ამბავი. სოციალურად გაუცვლელ ადამიანებზე მე რაშვაში ვარ, კითხეთ ადამიანის უფლებებს. სანაგვეში ყოველი მეორე ადამიანი რო დგა, ვერ აფხედა. უჭირს ხალხს, რით უნდა იყიდონ რა. წაერთო გერმანიაშიო და ესპანეთში მუშაობდი. საწევიდეთ ახლა. ახმარება მე არ მაგდაირა, დიახ. კალბაში და პენსიას მიერ მაგლებენ და ხომ დავიჩინოთ. კონფორმიზმში ჩაკარგული
მართველი პარტიის დიდი ნაწილი ვერ გრძნობს გარეთ რა ხდება. ხუთჯერ არის გაზრდილი დახმარება ბავშვების მიმართულებით. აღმაშფოთებელია უგულებელყოფა იმ ფაქტისა, თითქოს საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. თითქოს დღესდღეობით 77,000 ბავშვი შიმშილობს. არ არის სწორი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი არის უკიდურესად გაჭირვებული. პატრონი არავინ არ აქვს. 220 ლარი პენსია მაქვს და 400 ლარი წამალი მინდა თვეში. დღეს ეს არის ნავაჭი. ხორცი ხო ფუნების საგანი გახდა. ზრუნველი ხალხზე საერთოდ არავინ არ არის. გარბის რო ფასებს გებულობენ, გარბის ხალხი. 3 წელიწადი ხორცი არ მიჭამია და მაგას არ ვკითხულობ. არ ვკითხულობ. გაზს გადავიხდი, წყალს გადავიხდი, გადასახადებს გადავიხდი თუ ისი ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ხორცსა როგორ ვიყიდი? სამოცდახუთმეტი წლის ქალი ვარ და საჭმელის ფული არა გვაქვს. საჭმელი რო შევჭამოთ, არა გვაქვს მაგის საშუალება. ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა, დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან. პირველი ქართული რესტორანი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ქართული სამზარეულოს კულინარიული ნაკვალევი უცხოეთში და 1926 წელს სან-ფრანცისკოში დაარსებული რესტორან ყაზბეგის ისტორია. კვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის მორიგი აღმოჩენა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. კარნეგი ჰოლის, ლინკოლნ ცენტრის თუ სხვა ცნობილი დარბაზების ხშირი სტუმარი საკუთარ ნაწარმოებებს ქართულ პუბლიკას პირველად გააცნობს. ქართველი კომპოზიტორისა და პიანისტის 16 წლის განმავლობაში ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსის გიორგი ოუქლის მზადება საავტორო კონცერტისთვის ნახეთ პირველამდე. ლამაზი, ჭკვიანი, უშიშარი, ეძებს დამნაშავეებს და საყვარელ ადამიანს სერიოზული ურთიერთობისთვის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. საღამოს 6 საათზე. მარინ დელტრემი. დეტექტიურ სერიალში ალის ნევერი. TV პირველის ეთერში. დამნაშავის დასაჭერად სირბილის სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში კაინი. TV პირველის ეთერში. მედიცინა შეიძლება იყოს ბიზნესი, ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვა კი აუცილებლად მაღალი პასუხისმგებლობით და პროფესიონალურად უნდა ხდებოდეს. ეს ზოგად შესაძლებლად გამოდგებოდა, თუმცა შეგვიძლია ადვილად წარვადგინოთ ასეთ ჩვენი სტუმარის და ყველა ამ მახასიათებლით, რომელიც 2010 წელს დაარსებული კლინიკის ხელმძღვანელი და დამფუძნებელი გახლავთ. ნინო ბერძის ორთოდონტული ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ნინო ბერძე გვერდება საქმეინდილი სტუდიაში და ამ სფეროს სიახლეებზე და გამოწვევებზე ვისაუბრებთ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. 10 წელი არის საკმაოდ მნიშვნელოვანი თარიღი, ასეთი გვარი თარიღი. და მოდი დავიწყოთ მაშინ ამ 10 წლით. როგორ იყო ეს პერიოდი, რა განვითარება გაიარა ამ კლინიკამ, რა ეტაპზე ხართ დღეს? ესე იგი კლინიკა დავაარსეთ 2010 წელს და დავიწყეთ სულ 6 ადამიანმა კლინიკის ფარგლებში მუშაობა. დღეს უკვე გვყავს 55 თანამშრომელი და ამ 10 წლის განმავლობაში დაახლოებით 100 ადამიანი გვყავდა დასაქმებული. და 100 დიახ და სტატისტიკურად თუ გადავხედავთ, დაახლოებით 12000 ადამიანს გავუწიეთ მომსახურება და მკურნალობა ჩავუტარეთ.
2018 წელს შევძელით გაფართოვება და გადავედით უკვე უფრო მაღალ ტექნოლოგიურად აღჭურვილ ძალიან კომფორტულ და თანამედროვე ოფისში და ვთავაზობთ ამ ახალ ტექნოლოგიებს პაციენტებს მკურნალობის ყველა ეტაპზე დაწყებული ეს დიაგნოსტიკიდან გაგრძელებული სხვადასხვა ჩარევებით ჩვენთვის საამაყოა რომ დიაგნოსტიკის ეტაპზე პაციენტებს ვთავაზობთ 3D ტომოგრაფიის განსაკუთრებულ კვლევას და 2019 წელს შევიძინეთ ბოლო თაობის ტომოგრაფიის აპარატი რომელიც გამოირჩევა ულტრადაბალი დასხივების ულტრადაბალი დოზირებით ეს ძალიან მნიშვნელოვანია თუ გავითვალისწინებთ იმას რომ ჩვენი პაციენტების კონტინგენტი არიან დიდწილად პატარა ბავშვები და პატარა ბავშვებთან უფრო მეტად მნიშვნელოვანია რომ დასხივების დოზირება იყოს დაბალი ასევე ვთავაზობთ სხვადასხვა რთულ кейსებს მიკროსკოპის ქვეშ მკურნალობით გადავდივართ ციფრულ ტექნოლოგიებზე და ვფიქრობთ რომ 2020 წელს უკვე მთლიანად ციფრული იქნება ჩვენთან მკურნალობა საჭიროების შემთხვევაში. რამდენად კონკურენტულია თავად ბაზარი? დიახ. მესმის რომ ცოტა ისეთ კითხვას ხო მოტრახარეთულო სამ შემთხვევაში, მაგრამ მიმივხვდებით შინაარს გამომდინარე იქიდან რომ თქვენმა ცენტრმა ამ შედეგებიდან გამომდინარე ხო არ შეიძლება ერთგვარად რაღაცა ნიშის დაჭერა, რაც მას გამოარჩევს და რა კონკურენტულ უპირატესობაზე მიუთითებდით ამ ყველაფრის ფონზე? სტომატოლოგიაში კონკურენცია ძალიან დიდია, კი. და ყველა კლინიკა ცდილობს გააუმჯობესოს თავისი სერვისი, გააუმჯობესდეს ტექნოლოგიურად. ჩვენ სახელიდან გამომდინარე, მართალია ვართ საოჯახო ტიპის კლინიკა და აბსოლუტურად ყველანაირ სერვისს ვთავაზობთ და სტომატოლოგიური მომსახურების ყველა პროცედურა ტარდება ჩვენთან. მაინც ჩვენი ძირითადი ნიშა ეს არის ორთოდონტია და ჩვენი პაციენტების უმეტესობა ესენი არიან ორთოდონტიული პაციენტები და შემდეგ მათი ოჯახები, იმიტომ რომ პაციენტი რა იწყებს ჩვენთან სიარულს, როგორც წესი, ერთობა ხოლმე, მაგრამ მთლიანად მისი ოჯახი და ვფიქრობ, რომ ორთოდონტიაში განსაკუთრებული ნიშა გვიკავია, ვართ ძალიან ძლიერები, ამათი წლის განმავლობაში მე თვითონ 18 წელია აქტიურად ვმუშაობ და პრაქტიკოსი ექიმი ვარ და დაკავებული ვარ დიდწილად პაციენტების მიღებით და ამ წლების განმავლობაში ძალიან განვითარდი მე, ჩემი გუნდი მთლიანად, სხვანაირად კონკურენტული ვერ იქნები და ვფიქრობთ, რომ ანუ ჩვენი კლინიკა არის ერთ-ერთი საუკეთესო ამ მიმართულებით და აღსანიშნავია ის, რომ ჩვენთან მარტო პაციენტების რეკომენდაციით კი არ ხვდებიან, თქვათ, ახალი პაციენტები, არამედ გზავნიან ექიმები, კოლეგები, რაც კიდევ უფრო დიდი პასუხისმგებლობაა და როგორც წესი ჩვენთან მარტივი кейსები არ ხვდება ხოლმე და გვიწევს საკმაოდ რთული ჩარევები. თუ იცი, ერთგვარად ახლა გამოგვჩავ ვერ ვიტყვი, მაგრამ მხოლოდ გაგვით ახსენა თავად ნინომ შესავალში მაინდა-მაინც ჩვენს მოვისაკლისით ეს თემა. ნინო ბერიძე გარდა იმისა, რომ თავად ამ ორთოდონტულ ცენტრს ხელმძღვანელობს და დამფუძნებელია, იგი გახლავთ ბავშვთა სტომატოლოგიის ასოციაციის პრეზიდენტი. ეს აუცილებლად უნდა იცოდეს ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა და აქვე არის ცნობილი თქვენ იმავდროულად გახსენით ბავშვებისთვის სპეციალიზირებული სტომატოლოგიური კლინიკა. უკვე რთულად ჟღერს მშობლებისთვის და პაციენტებისთვის თავად ეს ამბავი, ესეც ნიშურის გაგრძელება მგონია მე პირადად ერთგვარად, იმიტომ რომ აქ არ არის ცუდად არ გამიგოთ ხოლმე თქვენს სპეციალიზაციაზე საუბარი, აქ დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ფიქრსაც მთელი მიდგომები, ფსიქოლოგია და 1000 გვარი თემა იყო ჩართული. როგორ მიხვედით ამ გადაწყვეტილებაზე, რომელიც ჩემთვის პირადად თქვენ ცენტრს მართლა გამოარჩევს ბაზარზე არსებული სხვა კლინიკებისგან? ზოგადად ბავშვთა სტომატოლოგიას განსაკუთრებული ადგილი ეკავა ჩემს პრაქტიკაში ყოველთვის და პრობლემა იყო ბავშვთა სტომატოლოგები და ინფორმაციის ნაკლებობა ზოგადად ბავშვთა სტომატოლოგიის შესახებ და ყოველდღიურ პრაქტიკაში მიწევს იმ პატარების და უკვე დიდების მართვა, რომელიც არის გართულებული ბავშვთა სტომატოლოგია და თუ ბავშვობის პერიოდში მკურნალობა წარმატებული იქნებოდა, დღეს ჩემი ჩარევა შეიძლება პაციენტებს არ დასჭირებოდათ. ამიტომ
თავიდანვე, როდესაც ჩვენ კლინიკა გავხსენით, მაშინვე ბავშვთა სტომატოლოგიაზე მაშინაც ჰქონდა აქცენტი და ამით გამოვირჩეოდით მაშინაც და 2016 წელს ბავშვთა სტომატოლოგიის პოპულარიზაციის მიზნით, იმიტომ რომ საქართველოში ეს დარგი არ არის დიდად პოპულარული სხვადასხვა მიზეზების გამო, გადავწყვიტე დამიარსებინა საქართველოს ბავშვთა სტომატოლოგების ასოციაცია და გაგვეზარდა ბავშვთა სტომატოლოგიის როლი როგორც ექიმებში, ჩვენს კოლეგებში, ასევე ზოგადად მოსახლეობაში და აგვემაღლებინა ცნობადობა ამ კუთხით. დღეს ეს ასოციაცია რა აქტივობებით არის დაკავებული და რას მოიცავს ეს პერიოდი, რაც განვლო ამ ასოციაციამ, შესაძლოა ამ მიზნებისკენ სვლა. კი, ასოციაცია ვითარდება და ჩვენი ამ 3 წლის განმავლობაში მინდა ვთქვა, რომ ბავშვთა სტომატოლოგია გახდა უფრო მეტად პოპულარული ვიდრე იყო 2000 ნამდვილად ვიდრე იყო 2016 წლამდე. ვატარებთ ძალიან საინტერესო კონფერენციებს, საინტერესოს და რაც მთავარია ინფორმატიულს, სადაც ვიწვევთ ჩვენს კოლეგებს ძირითადად ევროპიდან და 2019-ში ქონდა ესეთი მნიშვნელოვანი თარიღი, ჩვენი ასოციაცია გახდა მსოფლიო ბავშვთა სტომატოლოგების ასოციაციის წევრი და ნოემბერში ჩვენს კონგრესზე ჩამოსული იყო მათი გენერალური მდივანი, რომელმაც ჩამოიტანა სპეციალური პროგრამა, მან მოусმინა სხვადასხვა უნივერსიტეტების ლექტორებს, გაეცნო პროგრამებს, თუ როგორ ხდება სწავლება ბავშვთა სტომატოლოგიის საქართველოში და გასცა თავისი რეკომენდაციები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ამ დარგის მომავალი განვითარებისთვის. ზოგადად, რამდენად არის დღეს ბაზარზე მაქსიმალურ მას ვიყავ, რა თქმა უნდა, დიაპაზონს, დიფერენცირებული ბავშვთა სტომატოლოგია ცალკე და ზოგადად მოზრდილების სტომატოლოგია, იმიტომ ხშირ შემთხვევაში იგივე თქვა პაციენტები ან მათი მშობლები ერთსა და იმავე კლინიკას აკითხავენ ხოლმე. რამდენად იყოფა ეს ნაწილი და რამდენად არის მათ შორის მომხმარებლის მხრიდან, თქვენი კლიენტების მხრიდან აღქმა იმის, რომ ბავშვთა სტომატოლოგიას ცალკე მიმართულება ჭირდება, ცალკე მიდგომები ჭირდება, შესაბამისად ექიმების მხრიდან ცალკე მომზადება ჭირდება. ზუსტად ჩემი ოცნება იყო, რომ ცალკე გაგვიხსნა კლინიკა, სადაც მომსახურებას გაუწევდეთ მხოლოდ ბავშვებს. ესენი არიან ბავშვები დაახლოებით წესით ბავშვი არის 18 წლამდე, მაგრამ იქ ისეთი გარემო გვაქვს შექმნილი, ფერადი, კადრებიც ნახეთ, რომ ფილმებს აყურებენ. ფერადი, სპეციალური მოსაცდელი ოთახი აქვს, სადაც ხდება კომუნიკაცია, უშუალოდ პირველი კომუნიკაცია ხდება ექიმსა და პაციენტს შორის ამ ოთახში, ანუ ამას ვეძახით ჩვენ ადაპტაციის ოთახს და როდესაც პატარა მოდის პირველად სტომატოლოგთან ძალიან ხშირად ის არ ხდება სტომატოლოგიურ სავარძელში და გაცნობა ხდება აი ამ ოთახში, ხდება მისი ადაპტირება და სტომატოლოგი ხდება მისი მეგობარი, ვთქვათ, აი როგორც მშობლები, ჩემი დიდი სურვილია, რომ ოდესღაც მივიდეთ იქამდე, როგორც მშობელი ირჩევს პედიატრს, შეიძლება დაბადებამდე, ბავშვის დაბადებამდე ირჩევენ პედიატრს, ისე ირჩევდნენ ბავშვთა სტომატოლოგს, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული მიდგომები ბავშვებთან, საკმაოდ რთულია მათთან მუშაობა და მათი ჩვეულებრივ კლინიკაში მოხვედრა, რა თქმა უნდა, ის ფუფუნება არ არის, რომ ყველა დეტალი იყოს გათვლილი, ისე როგორც თქვათ ჩვენ გავაკეთეთ, სადაც ძალიან მაღალკვალიფიციური კადრები ყავს, დატრეინინგებული, რეგისტრატორიდან დაწყებული, სანიტრით დამთავრებული, ყველა მიცის თუ როგორ უნდა მოიქცეს ბავშვთან, იმიტომ რომ ეს ჰარმონიაში მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. მცირე დეტალმაც კი შეიძლება შეაშინოს ბავშვი და მკურნალობა წარუმატებლად ეს არის თავარი უპირატესობა თქვენი კლინიკის. ეს არის ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ვემსახურებთ მხოლოდ პატარებს და მე პირადად მინდოდა ისეთი კლინიკა, სადაც ჩემ შულს მივიყვანდი და იქ დიდები იმ სავარძელში, იმ სივრცეში დიდები არ მოხდებოდნენ. კი. ერთ წამი წარმოვიდგინე, კი, ვარ ტელევიზიაში, მაგრამ აი ესეთი კითხვა მიიღე, იმიტომ რომ ერთის მხრივ განვლილ 10 წელიწადზე უკვე ვისაუბრეთ, შევეხეთ ნაწილობრივ მხოლოდ და მხოლოდ გეგმებსაც, მაგრამ აი რატო მაინც ეს კლინიკა? რომელი? ბავშვების. ბავშვების. და რა მთავარ არგუმენტს მოიყვანდი საიმისოთ, რომ იმ გეგმებიდან გამომდინარე, რაც რეალურად დასახეთ. გავიდა 10 წელიწადი, ბაზარზე ხართ, ნიშურები ხართ, თქვენი კონკურენტული უპირატესობა დაფიქსირებულია. ასოციაცია მოქმედია, იგი ინტეგრირებულია საერთაშორისო გლობალურ საზოგადოებაში. მე კლინიკის და თქვენი აქაური ბიზნეს გეგმებიც მაინტერესებს შემდეგი
კი, ანუ რატომ ბავშვთა კლინიკა? იმიტომ რომ როგორც ბავშვთა ასოციაციის, ისე ვთქვათ, ჩვენი კლინიკის მიზანია გაიზარდოს პრევენცია, გაიზარდოს ცნობადობა. მართალია, ბევრი მეკითხება, რომ რატო დააკავე ეს ამხელა სივრცე ბავშვთა სტომატოლოგიას, იმიტომ რომ ეს ითვლება ძალიან არამომგებიან ბიზნესად. თუმცა ეს ჩემი პირადი სურვილია და ვფიქრობ, რომ პრევენციას მიენიჭება ყველაზე დიდი როლი. ჩვენ შევქმნით სპეციალური პრევენციის პროგრამაც კი, სადაც აი უკვე თანამედროვე მშობლები, როგორც ადრე იყო, ისე აღარ აკეთებენ, მოდიან, იწყებენ რაც შეიძლება ადრე ექიმთან კომუნიკაციას და არ იწყებენ მაშინ, როდესაც ბავშვს ტკივა კბილი. როდესაც ჯოჯოხეთად იქცევა ხოლმე ეს პირველი ვიზიტი და არაფრით არ შეიძლება რომ პირველი ვიზიტი ემთხვეოდეს ტკივილს. ამიტომ ჩვენ გვინდა ეს ბავშვები უფრო ადაპტირებულები გავხადოთ, მაქსიმალური კომფორტი შევუქმნათ და თაობები, რომლებიც იზრდებიან, ნუ ეს არ იქნება მასიურად, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენთან მოხვედრილი თაობა მაინც გაიზარდოს სტომატოლოგიის შიშის და ფობიის გარეშე. და უფრო ჯანსაღი კბილები. რა თქმა უნდა და ნაკლები პაციენტი გვყავდეს ორთოდონტიულად და იცით რა არის მნიშვნელოვანი, რომ თუ პრევენცია გაძლიერდება, პრევენციით ჩვენ ვატარებთ მონიტორინგს თუ როგორ ვითარდება ზოგადად ბავშვი, როგორ ვითარდება მისი ყბები, თან კბილვა, რა მავნეჩვევები აქვს, რისი მოშორება შეგვიძლია და აი ეს განვითარებაზე ისე შეიძლება შევუწყოთ ხელი, რომ ბევრი პრობლემა ავიცილოთ და ჩემი პაციენტების ნაკლებობას არ განვიცდით, ამიტომ ჩემი დიდი სურვილია, რომ რაც შეიძლება მეტი ჯამრთელი ბავშვი და ნაკლები ორთოდონტიული ჩარევით დაგჭირდეს მომავალში. სამომავლო გეგმები რას უყურებს, როგორც ასოციაციის, ისევე პირადად თქვენი და ამ კლინიკის? ასოციაცია გეგმავს უფრო მეტი მასშტაბების შეძენას, გვინდა ცნობადობა გავზარდოთ უფრო მეტად უკვე მოსახლეობაში, იმიტომ რომ ექიმებთან ჩვენ გარკვეულწილად ვმუშაობთ და რაც შეეხება ჩვენი სამომავლო გეგმები, მაინც პრიორიტეტად რჩება ორთოდონტია და ორთოდონტიაში, რასაც დღეს ვთავაზობთ, აბსოლუტურად თანამედროვე საერთაშორისო გაიდლაინებით მკურნალობას, გვინდა რომ ეს გაგრძელდეს, გვინდა ყველა თანამედროვე აპარატი, რაც თქვათ შეიძლება პაციენტმა ევროპაში გაიკეთოს, ის ჩვენთანაც გაკეთდეს, რაც დღეს უკვე შესაძლებელია და პრიორიტეტია ბავშვთა სტომატოლოგია. ვფიქრობ, რომ მაინც ბავშვთა სტომატოლოგია არის მომავლის თემა. წარმატებები ნინო ბერიძეს, იგი ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელია. თავად ექიმი ორთოდონტია, ბავშვთა სტომატოლოგიის ასოციაციის ხელმძღვანელი გახლავთ. ნინოზე კიდევ ბევრს ვისაუბრებთ და მოგიყვებით და ვიდრე მას გავაცილებთ ჩვენ შემდეგი რუბრიკა დავაარსებთ. ბიზნესი ახლებების შემდეგ უკვე კომპანია Grant Thornton-ი სექტორ მიმოხილვას შემოგთავაზებთ. პირველი ანგარიში ავტორული და ბიზნეს საკონსულტაციო ჯგუფის წევრებმა ენერგეტიკის ბაზართან დაკავშირებით მოამზადეს და ძალიან საინტერესო მასალა გამოაქვეყნეს. მის განხილვას საქმეენდილის სტუდიაში უკვე რამდენიმე წუთში ვგეგმავთ. ენერგეტიკის ბაზარი 2019-ის მიმოხილვის ავტორი გიორგი უსანეთაშვილი გვერდება საქმეენდილის სტუდიაში რამდენიმე წუთში.
მართე სპორტული აქციები BetLive-ზე. 3+1, 200% кэшბექი, Bet+1. აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტჩინების ნიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. ყველაფერი საუკეთესო ბავშვებს, მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 3-ს, Nestle-s რძიანი ფაფების, ჰიპის ხილის პიურეების, Heinz-ის ლუბობიშკოს, Heinz-ის ორცხობილის 2 კოლოფის შეძენისას მესამე მიიღეთ საჩუქრად და 2 უდრის 4-ს, Heinz-ის 2 პაუჩის შეძენისას საჩუქრად მიიღეთ Heinz-ის კიდევ 2 პაუჩი. ასევე ლიბეს ორცხობილის შეძენისას მეორე კოლოფი შეიძინეთ 50%-იანი ფასდაკლებით. პლასმონის პროდუქციის ყოველ 10 ლარიან შენაძენზე საჩუქრად მიიღეთ პლასმონის ორცხობილა და პაუჩი. საუკეთესო შეთავაზებებით შეიძინეთ სემპერის ორცხობილები, ჩაი და ხილის პაუჩები, ჰუმანა პიულატე და ჰუმანას რძიანი დესერტები, ჰიპის და ჰუმანას ჩაი, უნიცას ფაფები, PSP, ყველაზე დაბალი ფასები და საუკეთესო შეთავაზებები მთელი ოჯახისთვის. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდი სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 2-35-66-23. მე ვარ მაცაცო ხაჭაპურიძე. 22 წლის ასაკიდან მხედველობამ დაიწყო სწრაფი გაუარესება. 2014 წლიდან ვიყენებ სმენის აპარატებს. მე ვარ ვაჟა გოგიტაშვილი, 40 წელია რაც ტაქსის მძღოლად მუშაობ. 10 წელია რაც მხედველობა და სმენა დამექვეითდა, მაგრამ მე მაინც განვაგრძობ ჩემს საქმიანობას. გამოდი გარეთ, გახდი სოციალურად აქტიური. შენ ჩვენ გჭირდები. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დედაქალაქის მთავრობა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის და კადეტთა კორპუსის რეაბილიტაციას გეგმავს. კახაკალაძის განცხადებით, ორივე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და ორივე ავარიულ მდგომარეობაში. თბილისის მერის ინფორმაციით, ორივე პროექტის შემთხვევაში 2021 წელს უყურებს. მისი რეაბილიტაციის დასრულება და ბიუჯეტიდან 25 მილიონი ლარია გამოყოფილი. გადახდის უნარობის საქმის წარმოების შესახებ კანონპროექტის სამუშაო ვერსიას მთავრობა უახლოეს სხდომაზე განიხილავს, რის შემდეგაც ის საკანონმდებლო ორგანოს გადაეგზავნება. სასამართლოებში გასაჩივრებული საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის გადაწყვეტილებების უმეტესობა ძალაში დარჩა. 2019 წლის შედეგი. ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, მთავრობის სოციალური პოლიტიკის უმთავრესი მიზანია ებრძოლოს სიღარიბის მიზეზებს და არა სიმპტომებს. პარლამენტის სხდომაზე მინისტრმა საზოგადოებას სამინისტრო სიღარიბესთან ბრძოლის გეგმა გააცნო და თქვა, რომ ადამიანის თავისუფალ არჩევანს მნიშვნელოვნად განსაზღვრავს მისი ფინანსური დამოუკიდებლობა. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას ტიკარაძემ სოციალურად დაუცველ პირთა საკითხებზეც ისაუბრა. მისი თქმით, სამინისტრომ დაიწყო ოჯახების ეკონომიკური მდგომარეობის ინტენსიური გადამოწმება, რათა შემწეობა მიიღონ იმ ადამიანებმა, რომლებსაც ყველაზე მეტად სჭირდებათ. ბიზნესი ახლები დაუბრუნდით საქმე ინდირის ეთერში და ბევრს ვისაუბრებთ გუშინ პარლამენტში განვითარებულ პროცესებზე, როდესაც ეკატერინე ტიკარაძე მოხსენებით წარსდგა ჯანდაცვის მინისტრის რანგში, მინისტრის საათის ფორმატში დეპუტატების წინაშე. ნახევრად ცარიელ დარბაზში შედგა ეს შეხვედრა, ოპოზიციის ნაწილი ბოიკოტის რეჟიმშია, მეორე ნაწილი, რომელთა აბსოლუტური უმრავლესობა სხვადასხვა დროს ქართული ოცნების გაერთიანებაში იყო, კითხვებს აქტიურად სვამდა, მოქმედი უმრავლესობიდან კი უმეტესად ქება და კომპლიმენტები მოვისმინეთ. მინისტრმა თავად ვიდრე კითხვებს უპასუხა და დაახლოებით ნახევარ საათში ხედვებზე და გეგმებზე მოასწრო საუბარი. ეკატერინე ტიკარაძემ გუშინ კიდევ ერთხელ ისაუბრა სამედიცინო ჰოლდინგის შექმნის მიზეზებზე და მისი მთავარი დანიშნულება და მიზეზებიც დაასახელა. კონკრეტულ გეგმას რაც შეეხება, ამ ჰოლდინგის გეგმის შესადგენად გიორგი ჩოგოვაძეს მინისტრი ერთ თვეს აძლევს. როგორც სტრუქტურული, ასევე სამედიცინო სერვისების თვალსაზრისით სახელმწიფო სამედიცინო ჰოლდინგში რეგიონული სამედიცინო დაწესებულებებიც ეტაპობრივად ჩაერთვებიან, რაც ხელს შეუწყობს სამედიცინო სერვისების გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის პრინციპის დაცვას.
ჰოლდინგის ძირითადი მიზანი მენეჯმენტის ეფექტურობის გაზრდა და ხარისხის გაუმჯობესებაა. განახლდება ინფრასტრუქტურა და იმ სერვისების ჩამონათვალი, რომელთაც მოქალაქეები სარგებლობენ. მინისტრმა მოხსენებაში თავად ისაუბრა 520 დადგენილებაზე. ეკატერინე ტიკარაძე ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენელთა პრეტენზიებს კვლავ უსაფუძვლოდ მიიჩნევს და ამბობს, რომ ამ ცვლილებების მიზანი ბიუჯეტის ეფექტურად ხარჯვაა. ამავე თემაზე კითხვებზე პასუხისას მან თქვა, რომ ჯანსაღი კამათისათვის და კრიტიკისთვის მზად არის. მისივე თქმით, თვითმიზანი, რომ დაპირისპირება გამოიწვიოს, არ არის და არც იმის პრეტენზია აქვს, რომ ნებისმიერ მის გადადგმულ ნაბიჯს დადებითი შეფასება მოჰყვეს. სასურველია, რომ მას მოჰყვეს კრიტიკა, ვინაიდან დროული კრიტიკა აზღავს ადამიანს შეცდომებისგან შესაბამისად, ეს არის ჩემთვის ძალიან მისაღები, რომ ეს დადგენილება არის ასეთი ხმაურიანი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვთვლი, რომ ის აუცილებლად არის მისაღები, ამბობს ჯანდაცვის მინისტრი. შემუშავდა დაფინანსების ახალი მექანიზმი, რომელიც ითვალისწინებს ყველა კლინიკებისთვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში მომსახურების ტარიფების დადგენას და მომსახურების ისეთი ფასის წარმოქმნას, რომელიც პაციენტს თავიდან ააცილებს მაღალ თანაგადახდას. ბოლო პერიოდში საზოგადოებამ იხილა, რომ ჯანდაცვის აღნიშნულ რეფორმას სამედიცინო დაწესებულების მხრიდან მოყვა უკმაყოფილება. თუმცა მსურს ხაზგასმით აღნიშნო, რომ სამინისტროს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არ იყო ერთპიროვნული. არამედ რეფორმა დაიგეგმა სწორედ ამ სამედიცინო დაწესებულებებთან ერთად აქტიური კომუნიკაციის საფუძველზე. პარლამენტის ტრიბუნიდან მინისტრმა საკუთარ ეჭვებზეც ისაუბრა. შეიძლება ეს ამ ტრიბუნიდან იყოს ძალიან მწვავე განცხადება, გაუბედავდა მაინც ვიტყვი. ამბობს მინისტრი, ის ეჭვობს, რომ შესაძლოა ზოგიერთი მომსახურების არამხოლოდ რაოდენობა, არამედ ფასიც ხელოვნურად ყოფილიყო გაზრდილი იმ პროცესში, როდესაც კლინიკები საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის არსებულ სქემას იყენებდნენ და როგორც ეკატერინე ტიკარაძე განმარტავს, 520 დადგენილების შემოღება სწორედ ბიუჯეტის ხარჯვის ოპტიმიზაციის მიღებული გადაწყვეტილება. რაც შეეხება ამ საკითხთან დაკავშირებულ მოკვლევას, მინისტრის თქმით, მიმდინარეობს ახლა ამ თემასთან დაკავშირებით ინფორმაციის დამატებით მოძიება და მას შემდეგ, რაც იქნება არაპატიოსანი დამოკიდებულებები გამოვლენილი, ეკატერინე ტიკარაძე დებს პირობას, რომ ის ამაზე საჯაროდ ისაუბრებს. ხედავთ იმისა, რომ ეს შეიძლება ამ ტრიბუნიდან იყოს ძალიან მწვავე განცხადება, გაუბედავდა მაინც ვიტყვი. კარდიოლოგიური ჩარევები სამინისტროში მოდის დისკზე აღბეჭდილი. ამ დისკების ანალიზის შედეგად ჩვენ დავინახეთ, რომ გარკვეული რაოდენობები, რომლებიც იყო მოთხოვნილი, არ შეესაბამებოდა იმ რაოდენობას, რომელიც იყო განხორციელებული და აღბეჭდილი იყო დისკზე. აქედან გამომდინარე, ჩვენმა რეგულირების სამსახურმა დაიწყო რა თქმა უნდა მუშაობა, ისინი ინტენსიურად მუშაობენ, ამის შედეგებსაც ჩვენ გავასაჯაროებთ. მინისტრის საათის ფორმატში ჯანდაცვის მინისტრმა დასაქმების და შრომის უსაფრთხოების საკითხებზეც ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ სამინისტრო აგრძელებს სისტემური და სტრატეგიული ნაბიჯების გადადგმას, რომელთა საბოლოო მიზანია ქვეყანაში დასაქმების და შრომის ბაზრის ეფექტური ფუნქციონირების ხელშეწყობა. მოსახლეობის დასაქმების უკეთესი ხელშეწყობის მიზნით კი სამინისტრომ განახორციელა სისტემური ცვლილება და შექმნა დამოუკიდებელი მხოლოდ დასაქმების ხელშეწყობაზე ორიენტირებული უწყობა დასაქმების ხელშეწყობის სახელმწიფო სააგენტო, რომელიც მოქალაქეებს შესთავაზებს სრულ სერვისს სამუშაო ადგილების მოძიების, პოტენციურ დამსაქმებლებთან კომუნიკაციის, პროფესიული უნარების შეფასების, განვითარებისა და სტაბილური დასაქმებისათვის. სახელმწიფო ამავდროულად მნიშვნელოვან აქცენტს აკეთებს საზღვარგარეთ დროებით ლეგალურად დასაქმების საკითხზე. ამ შესაძლებლობის განვითარების მიზნით ადამიანისა და შრომის უფლებების დაცვის უზრუნველყოფით ცირკულარული შრომითი მიგრაციის სფეროში მიმდინარეობს ინტენსიური დიალოგი ევროკავშირის წევრ და სხვა განვითარებულ ქვეყნებთან, განმარტავდა გუშინ მინისტრი. ამასთან დაკავშირებით ვრცელი განმარტებები სამინისტროს მხრიდანაც იქნა მედიისათვის მიწოდებული. სოციალური პრობლემები უმრავლესობის მხრიდანაც გაჟღერდა, რაც უნდა უცნაური იყოს, მინისტრს თხოვეს გუშინ დაედასტურებინა, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. რაზეც ეკატერინე ტიკარაძემ თქვა, რომ სამწუხაროდ კიდევ ბევრია გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს პრობლემა მართლა არ არსებობდეს. შიმშილობენ თუ არა დღეს ბავშვები საქართველოში?
ნამდვილად იყო ძალიან მწვავე დისკუსიის თემა ეს წლების წინაც და ეს საკითხი ასევე დღესაც მწვავედ დგას. უნდა აღვნიშნო აუცილებლად, რომ 2019 წლის იანვრიდან 5-ჯერადად გაიზარდა ბავშვების გაწეული დახმარება, ასევე არსებობს საკვები ვაუჩერები, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ვთვლით, რომ ეს არ არის საკმარისი ბენეფიტი და ჯერ აღმასრულებელ მთავრობასაც ძალიან ბევრი აქვს სამუშაო იმისათვის, რომ ჩვენი ბავშვები არა მხოლოდ არ შიმშილებდნენ, არამედ მათი კეთილდღეობისთვის ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი. ჯანდაცვის მინისტრმა სოციალური მუშაკების თემასთან დაკავშირებითაც ისაუბრა გუშინ პარლამენტში და აღნიშნა, რომ ამ მიმართულებით რეფორმა ხორციელდება. სოციალური მუშაკების შრომის პირობების გაუმჯობესებისათვის სახელმწიფომ უკვე განახორციელა მნიშვნელოვანი ნაბიჯები პირველი იანვრიდან, მაგალითად გაიზარდა მათი ანაზღაურება და გეგმილია არაერთი რეფორმა ამ მიმართულებით ამბობს ეკატერინე ტიკარაძე გუშინდელი გამოსვლისას მინისტრის საათის ფორმატში. ამასთან სააგენტო უახლოეს მომავალში მისივე თქმით გეგმავს გამოაცხადოს ვაკანსია 50 ახალ სოციალურ მუშაკზე. ამჟამად სამინისტროში კი ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა, რათა საბოლოო ჯამში სოციალური მუშაკების საშტატო რაოდენობა 271-დან 350-მდე გაიზარდოს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ამ რეფორმის ფარგლებში 2020 წლის 1 იანვრიდან სოციალური მუშაკების ანაზღაურება საწყისი ხელფასი 1200 ლარს შეადგენს. უფროსი სოციალური მუშაკის ხელფასი კი 1400 ლარით არის განსაზღვრული. ენერგეტიკის სექტორში ბოლო 9 წლის განმავლობაში საქართველოს ჯამში $1.525 მილიონი ინვესტიცია მოიზიდა. ეს მონაცემები სექტორულად ყველაზე მაღალია და დომინანტი ამ სექტორში ჰიდროენერგეტიკაა, რომელიც მთლიანი ელექტროგენერაციის 77%-ს გენერირებს. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს სამხრივ პოტენციალი სრულად ათვისებული არ აქვს და კიდევ ბევრი პროექტის განხორციელების შესაძლებლობას იძლევა ჩვენი გეოგრაფია, Grant Thornton-ის მიერ მომზადებული ანალიტიკა, ამიტომ რომელიც პირველია სხვათა შორის ამ მიმართულებით ენერგეტიკის ბაზრის შესახებ რთული მისახვედრი არის, რომ ბევრისთვის საინტერესო უნდა იყოს. აუდიტორული და ბიზნეს საკონსულტაციო ჯგუფი სექტორულ მიმოხილვებს სხვა მიმართულებითაც შემოგთავაზებს, თუმცა დღეს ვიწყებთ სწორედ ენერგეტიკით და ამ დოკუმენტის ავტორი გვერდება სტუდიაში. გიორგი უსანეთიშვილი, Grant Thornton-ის ბიზნეს საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელია ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმე ენდილი სტუდიაში. თქვენ გვარს აქვს ეს საოცრად სხვა რესპონდენტები, ბატონ გიორგი, როცა არის ეთერში, უსანეთიშვილს ვეძახით და ესე პირით გიორგი უსანეთაშვილი არის ჩვენთან ერთად. მადლობა მობრძანებისთვის. სხვათა შორის გიორგიზე სურს მოგიყვეთ. ჩემგან კიდევ ერთხელ მადლობა ეკუთვნის Grant Thornton-ს იმისთვის, რომ დაუღალავად წარმოგვიდგენს ახალ პროფესიონალებს. გარდა იმისა, რომ გიორგის არაჩვეულებრივი განათლება აქვს მიღებული საერთაშორისო უნივერსიტეტებში, მისი სახელი და გვარი ინიციალები არის ძალიან ბევრ კვლევასთან, ძალიან ბევრ სხვადასხვა ბიზნეს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებული. ეს ფიზიბილიტები ჩატარებულია სხვადასხვა კომპანიების და ორგანიზაციების მიერ უამრავი მიმართულებით, ინჟინერიიდან დაწყებული, რა გითხრათ ახლა ინფრასტრუქტურა, წლის მიწოდება, საფინანსო ბაზრები თუ სხვა, პროფესიონალი ანალიტიკოსი გვიზის სტუდიაში, რომელთანაც დღეს ერთი მთავარი თემა გვექნება ჩვენი ტკივილი რა თავარი საზრუნი, რაც ამ ქვეყანას მგონია რომ უნდა კონდეს და ეს ენერგეტიკა. ძალიან საინტერესო მიგნებებია Grant Thornton-ის ამ კვლევაში და სწორედ ამაზე ვიწყებთ გიორგი უსანეთაშვილთან საუბარს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურობისთვის. მოდი დავიწყოთ მაშინ მიგნებებით, რომელიც 2019 წლის ბაზრის მთლიან მიმოხილვას მოიცავს ამ კონკრეტულ მოკვლევაში. რა იყო თქვენთვის მთავარი მიგნება, მთავარი შედეგი ამ კვლევიდან, რაც შეგვიძლია რომ ამოვიკითხოთ? მიმოხილვა გავაკეთეთ, როში უნდა ვთქვათ, რომ ეს რომელსაც გვაჩვენა, რომ ენერგეტიკა არის მთავარი მიმართულება საქართველოს ეკონომიკისთვის და მთავრობისთვისაც. რაც და აქვს კიდე ძალიან დიდი პოტენციალი განვითარებისთვის. მოგეხსენებათ სხვადასხვა ეკონომიკებში 5-8%-მდე არის ენერგეტიკის სექტორის წილი მთლიან მეშეპეში. ჩვენ არ ჩამორჩებით. ჩვენი მაჩვენებელი სადაც. ჩვენი მაჩვენებელიც ანალოგიურია, ხო? ჩვენი მაჩვენებელი ანალოგიურია. ანუ მოგეხსენებათ ენერგეტიკა არის მთავარი, რადგან ენერგეტიკაში წარმოებული პროდუქტი, ანუ ენერგია მოიხმარება ყველა სექტორში. ან ორი მთავარი სექტორი, ეს უნდა იყოს ენერგეტიკა, ინფრასტრუქტურა ქვეყნისთვის, რომ ამ სხვა სექტორებმა შეძლონ განვითარება. ყოველთვის ენერგეტიკასთან მიმართებაში ბოლო პერიოდია, გიორგი,
იხილებოდა და არის წუხილი ინვესტიციების შემოდინებასთან მიმართებაში. თქვენ აღნიშნეთ ერთი მხრივ წილი, რომელიც თანაბარზომადია სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, იგივე საქართველოსი, მაგრამ თქვენი კვლევიდან გამომდინარე და კოლეგების ვინც იყვნენ, ცხადია ამ კვლევაში ჩართულები. რამდენად არის ასახული და როგორ გამოიყურება FDI ამ სფეროში, რომელიც ყოველთვის მიმზიდველი იყო საქართველოსთან მიმართებაში? აი ზოგადად FDI-ს თუ შევხედავთ 2013 წლამდე, ანუ კონტრაქტირებს, ანუ დაახლოებით ერთნიშნულზე არის. შემდეგ 14-ში ვხედავთ ზრდას და შემდეგ ვარდნას. ოღონდ 17-ში ენერგეტიკა 17 წელს 2017 წელს ისე მოხდა, რომ ენერგეტიკა მიიღო ამ წლების განმავლობაში ყველაზე დიდი ინვესტიცია 291 მილიონი 2017-ში ხდება. კი, 2017-ში და ხოლო 2019-ს თუ შევხედო პირველ ნახევარში, ანუ კვლევას როცა ვატარებდით, არ ქონდა ეს ინფორმაცია. 2019 წლის პირველ ნახევარში ენერგეტიკა გავიდა პირველ ადგილზე. იგი იმას ნიშნავს, რომ ჯერ კიდევ ანუ არ არის პოტენციალი ბაზარი არის saturated, ანუ და არის პოტენციალი გაჯერებული არ არის. თუ შევხედოთ ან ხარისხობრივ თუ შევაფასებთ, ანუ საქართველოში 300 მდინარეა, რომელსაც დიდი პოტენციალი აქვს ჰიდროელექტროსადგურების კიდე, ხო და ნახევარი არ არის ჯერ ათვისებული. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია თუ არა მაშინ გავამახვილოთ გიორგი ინვესტიციებთან დაკავშირებით აი ამ კუთხით ყურადღება. რამდენად მეგობრულია ის გარემო, გულისხმობ ცხადია კანონმდებლობიდან და რეგულაციებიდან გამომდინარე, რაც უზრუნველყოფს. ან მოდი ესე ვიტყვი თქვენი პასუხიდან გამომდინარე, რომ არის საკმარისი საფუძველი საიმისოდ, რომ ამ პოტენციალის ათვისება მოხდეს სრულად. ხა 300 მდინარე და ის პოტენციალი, რაც მარტო ჰიდრომიმართულებით თქვენ ბრძანეთ, ის ცოტა არ არის. რამდენად მზად არის ქვეყანაში სარეგულაციო და საკანონმდებლო ბაზა ამ კუთხით და არის თუ არა აქ პოტენციალი მსგავსად ინვესტიციებისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საიმისოდ, რომ ის უფრო მეგობრული და უფრო მიმზიდველი გახდეს ინვესტიციებისთვის. რაც დღესდღეობით რაც არის, ეს არის BOO's პრინციპი. Build on operate. ეს პრინციპი მე მგონი 2005-დან, 2007-დან არის ძალაში. ნიშნავს იმას, რომ ნებისმიერ ინვესტორს შეუძლია შემოვიდეს, ააშენოს, მართოს თავის ბიზნესი და რამ აქვს უფლება არ გადასცეს რამდენი პერიოდის შემდეგ სახელმწიფოს თავის საკუთრება. ანუ იგი იმას ნიშნავს, რომ თან არანერი არასდროს ბერკეტი ლიმიტირების ფაქტორი შესვლაზე. იგი იმას პლუს ამას არის PPA, ასეთი ჯერ კიდევ არსებობს PPA, ანუ Power Purchase Agreement, რის მიხედვითაც სახელმწიფო მზად არის შეიზღიდოს ენერგია გარანტირებულად, ანუ გამოდის რა ვთქვათ, ინვესტორი ფიქრობს შემოვდივარ ბაზარზე, ვაშენებ და ქნის პროდუქტს, რომელსაც გარანტირებული აქვს და პლუს ამას კიდე სახელმწიფო უფორმებს 10 წლიან PPA-ს, რის მიხედვითაც იცის რომ 100%-იანად გაყიდვები ექნება. თუმცა ამ თემაზე დაკავშირებით იყო მათ შორის საუბრები და იგივე ინვესტორების მხრიდან წუხლები მას დაკავშირებით, რომ მათ არ აქვთ გარანტია, რომ ეს PPA იმოქმედებს და იმუშავებს მომავალშიც და სახელმწიფოს გადახედვა აქვს ამ შეთანხმებებს. ანუ ეს სახელმწიფოსაც შეზღუდვები დაუწეს ეს კი, ანუ არ არის გარანტირებული დღეს ყველასთვის ეს საკითხი. აი ეს გაურკვევლობა, ეს თქვათ მოლოდინები, რომ შესაძლოა ეს გარანტირებული შესყიდვა არ არსებობდეს და ეს ცვლილება, რომელიც იდეაში მანამდე იყო და მე აღარ არის, რამდენად იმოქმედა ამ ბაზარზე, მიუხედავად იმისა, რომ შარშან საკმაოდ ესე აქტიური იყო ამ მიმართულების სექტორში ინვესტიციები. კი, 18-19-ის იყო აქტიური, სადაც 14-მდე ობიექტი გაიშვა და 4 წელიწადში უნდა შევიდეს წელს. მაგრამ 2017-ის მაჩვენებელზე ნუ არ არის კი. FDI ყველაზე მაღალი მაინც 2017-ში იყო. 281 მილიონი კი. უბრალოდ 2016 წლიდან ჩვენ გავხდით International Energy Committee-ის წევრი. კი. ამით გვევალება, რომ ანუ ბაზრის დერეგულაცია მოხდეს ერთის მხრივ კარგი, მეორის მხრივ შეიძლება PPA-ზე იმოქმედოს, შეიძლება აღარ იყოს ეს. ანუ არის შესაძლებლობა, რომ PPA აღარ იქნება. რადგან ბაზრის დერეგულაცია მიდის და შემდეგი ეტაპი არის ორგანიზება ბაზრის. ანუ რაც მოიაზრებს, ანუ იგივე გაიჟღერა ესეთი ინიციატივა ენერგეტიკული ბირჟის შექმნის შესახებ, რომელსაც 2021 წლიდან უკვე ის აქტიურად ახლა კონცეფცია არ არსებობს ახლა.
დღესდღეობით სრულად ახლა ვერ ვთქვით ზუსტად რა მექანიზმი ექნება, მაგრამ პირველ ეტაპზე მიმართული გენერაციაზე და მსხვილ შემთხვევაში 15 პირდაპირ მყიდველი გვაქვს შენ ამ დერეგულაციის პაკეტიდან გამომდინარე, გიორგი და ამ ახალი კონცეფტიდან გამომდინარე, რაზეც საზრუნი არის. შეიძლება ეს იყოს ახალი მიზიდულობა ინვესტორებისათვის თქვენი აზრით? ერთის მხრივ ეს ბირჟა ნიშნავს ტრანსპარენტობას. კი ბატონო. რაც მნიშვნელოვანია ინვესტორ. ძალიან მნიშვნელოვანია და ეფექტურობას, ანუ რამ ბირჟა რაც გაიშვება, ანუ როგორც ნებისმიერ ბირჟა ამ ბირჟაზე შედგება ვაჭრობა და რის შემდეგაც მივიღებთ საბაზრო ტარიფს და კონკურენცია იქნება. ანუ ახლა როგორ ხდება? ახლა მე თუ არ მსხვილი შემთხვევაში მინდა ვიყიდო ელექტროენერგია მჭირდება, მივდივარ და პირდაპირ ხელშეკრულებას ვაფორმებ. და ამ შემთხვევაში მექნება არა ვთქვათ რაღაც შეზღუდულ რაოდენობასთან მუშაობის არჩევანის და თან საჯარო. კი და არჩევანი და თან საჯარო არის. ვერ მიხვა და რაღაც ანუ გარიგებისაც გამორიცხული ვარიანტი არის კი. გასაგები. მიმდინარე თემაზე ფაქტიურად თავად გიორგი უსანეთიშვილმა გადაგვიყვანა და მინდა გადავიდე რა მაჩვენებლები გვაქვს თვითონ ამ მდგომარეობით ელექტროენერგიის გამომუშავების და მოხმარების კუთხით და ეს ყველაფერი გიორგი ბაზრის რომელ მოთამაშეებზე ნაწილდება, რასაც თქვენი კვლევიდან გამომდინარე ვხედავთ. კი, ანუ გენერაციის თუ შევხედავთ, სადაც 4400 მეგავატის installed capacity გვაქვს, ანუ სიმძლავრეები. დიახ. საერთოდ 77% მოდის ჰიდროელექტროსადგურებზე, დანარჩენი 23% თბოსადგურებზე. საერთოდ და ქარის ენერგიაზე. ქარის ენერგია არის სადღაც 9% არის დღესდღეობით. ჯამურად კი. მაგრამ ანუ არსებობს ის 10 წლიანი გეგმა, რომელსაც უნდა მივყვეთ, რის მიხედვითაც ანუ პოტენციალი რას უყურებს გიორგი მანდ ანუ აქ არის ენერგიის პოტენციალი კი ანუ sustainable energetic-ის პოტენციალზე მიმართული ეს კი და ანუ დღესდღეობით თუ არის 0.5% ქარის და 2029-ში გეგმით 7%-ზე უნდა იყოს ქარი და 3%-ზე სოლარი ანუ რადად გეჩვენებას თქვენ ეს გეგმა? პოტენციალი არის ამის უბრალოდ ეს კარგი ნიშანია ბაზრისთვის ეს სიგნალია ერთ-ერთი ანუ ისეთი ქართლი ვინ ფარნ გადავიდა ამ საქართველოს ბანკის ფლობელობაში იმას ნიშნავს საქართველოს ბანკი თუ არ დაინტერესებული კომერციულად თუ არ დაინტერესებული ეს არის viable და feasible ეს ნიშნავს ორი ქვეყნიდან გქონდა ჩვენ დეფიციტის შესება ძირითადად გასული წლის განმავლობაში. როგორ დაბალანსდა ეს ყველაფერი ამ ნაწილსაც რო გადავხედოთ, ანუ დეფიციტი გქონდა, როგორ შევავსეთ, საიდან შევავსეთ, რა პრინციპით იყო ეს ორი მიმართულება შერჩეული? იმ ენერგიის იმპორტს თუ შევეხებით, ის საინტერესო ის ფაქტია, რომ 16-თან შედარებით 17-ში სამჯერ არის გაზრდილი იმპორტი. და 16-მდე ანუ რუსეთი იყო თავარი მომწოდებელი კი და 16-ში და 17-ში რომ შეიცვალა სიტუაცია აზერბაიჯანი გახდა პირველი ანუ აზერბაიჯანმა მოგვაწოდა ამ მთლიანი იმპორტის 17-ზე 64%-ით მიახლოებით და 18 წელს 82%. დააბალანსა რუსეთიდან რუსეთს თუ ქონდა 30% 17-ში 18-ში 14% მხოლოდ. ამოდროს შემცირებული არის ექსპორტი, რაც გასული წლების განმავლობაში საკმაოდ კარგ შემოსავალს იძლეოდა ქვეყნისათვის, თუმცა წელს რამდენადაც გაიზარდა იმპორტი, იმდენად შემცირება დაიწყო ექსპორტსაც. აი ამ დინამიკით და იმ მოლოდინით, რომ ჩვენ მოხმარება ყოველწლიურად გაგვეზრდება, იმიტომ რომ ეს ერთგვარად ეკონომიკური ზრდაც არის მიბმული და იმედია რომ გაგვეზრდება კიდეც, რას უყურებს უახლოეს პერიოდში საქართველოს ენერგეტიკული ბაზარი, რა ძირითადი საჭიროებები და რა გამოწვევები ექნება მომდევნო აი 10 წლიანი ჭრილობა ვიყოთ. თან ბაზისური ელექტროენერგიის საფასოს რომ გადავხედეთ ჩვენ მათ შორის ახლა თავარი საექსპორტო ბაზარი ჩვენთვის თურქეთი იყო. მიღმა იმისა რომ თურქეთმა ბევრი სიმძლავრეები დააყენა ჰიდროელექტროსადგურის და თბოსადგურების სახით. რასაც ხედავთ ბატონ გიორგი, ელექტროენერგიის ღირებულების ტოლობა არის საქართველოსა და თურქეთს შორის და ბოლოს გვიფიქსირდება ისიც რომ თურქეთიდან მცირედი იმპორტიც კი ძალიან ცოტა მოახდინეთ ელექტროენერგიის. აი ამ კუთხით რა პერსპექტივებია? რამდენიმე სცენარი არსებობს დამოკიდებულია ეკონომიკის ზრდაზე. თუ ჩვენ გვექნება
3%-იან ზრდა, მაშინ იმპორტის შემცირებას დავინახავთ, რადგან ახალი სიმძლავრეები შედის ექსპლუატაციაში. დაგეგმილი ანუ 2010 წლამდე თქო გაორმაგება ჩვენი სიმძლავრეების 2029-მდე. სამი სცენარი არის, ანუ 3%-იანი ზრდა, 5% და 7%-იანი ზრდა. 7%-იანი ზრდა არის ოპტიმისტური სცენარი. 7%-იანი ზრდა თუ გვექნება, მაშინ იმპორტის შემცირებას ალბათ დავილოდებით მეხუთე ან მერვე წელს. თუ 5%-იანი ზრდა გვექნება რეალურ ზრდაზე საუბარი და პლუს ამას დაგეგმილად შევა ექსპლუატაციაში სიმძლავრეები, რაც არის დაგეგმილი. მაშინ იმპორტის ზრდას არ ველოდებით. დღესდღეობით რო შევხედავთ იმპორტს გაიზარდა 16-17-მდე, მაგრამ 18-ის და 17-ის ნიშნული ერთზე არის. ანუ იმეჩნს რაღაცა ბიძგი მისცა იმაზე, რომ ადგილობრივი მოხმარება გაიზარდა რაღაც დონეზე და შემდეგ უკვე ისევ ნელა აგზელებს ზრდას. 10 წლიან პერსპექტივაზე თქვენ მათ შორის სოლარის ქარის გამომუშავებიდან გამომდინარე საუბრობდით, ის თქვა გათვლები რაც არსებობს. მეორეს მხრივ ეკონომიკის მინისტრის განცხადებას თუ მოვიშველიებთ, იქ იყო საუბარი იგივე პერიოდში 10 წლიან წრეში თუ ვშთებით 14 ახალ ჰესზე არის განაცხადი გაკეთებული. იმავდროულად ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია საქართველოზე ამ შემთხვევაში როგორც ელექტროენერგიის ვაჭრობის ერთგვარ ჰაბზე. თქვენ ახსენეთ სიმძლავრეების აუცილებლობა, რა პერსპექტივებია საიმისოდ, რომ ჩვენ იმ რეფორმის ფარგლებში და მეორეს მხრივ აი ამ სიმძლავრეების აშენების ფარგლებში გამოგვივიდეს, რომ საქართველოს ვაჭრობის კუთხით მაინც იყოს ელექტროენერგიისა ერთგვარად რეგიონის ჰაბი. რეგიონის ჰაბი პრინციპში დამოკიდებულია პირველ რიგში ინფრასტრუქტურაზე. თუ ჩვენ შევძლებთ ინფრასტრუქტურის იმ დონეზე მიყვანას, ანუ წარმოგიდგენთ ჩვენ გაქვს რაღაცა არხი, რომლის გაფართოება არის საჭირო. იმიტომ რომ ჩვენ ვიყოფებით ანუ სამი რეგიონის დამაკავშირებელი ქვეყანა ვართ. საიდანაც არა მარტო ელექტროენერგია, არამედ უფრო სხვა ენერგორესურსებზეა საუბარი. იგივე ანუ გაზსადენი გვაქვს, ნავთობსადენი გვაქვს და ახლა ელექტროენერგიაზე საუბარი. თუ შევძლებთ ინფრასტრუქტურის აყვანას იმ დონეზე, რომ თქვა სტაბილურად და ეფექტურად მივაზრდით თქვა სასახლიდან თურქეთში, რუსეთიდან თურქეთში, თურქეთიდან აი ეს ტრანზიტული ხაზი თუ ავამუშავეთ, მაშინ თეორიულად არის შესაძლებელი. რეალურად პრაქტიკულად ბევრია საშრომი ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით. თუმცა ამის წინაპირობები არის. დანარჩენს გრანტ-თორთონის კვლევაში ნახავთ აუცილებლად. გიორგის ხშირად შეხვდებით. მე დარწმუნებული ვარ ჩვენთან ეთერში. მადლობა კიდევ ერთხელ გრანტ-თორთონს, რომ წარმოგვიდგინა გიორგი უსანეთაშვილი, იგი გრანტ-თორთონის ბიზნეს საკონსულტაციო მიმართულების ხელმძღვანელი და დირექტორი გახავთ. გიორგი, გმადლობთ მობრძანებისთვის. ველოდებით სხვა მიმართულებითაც მსგავს ანალიტიკებს და მიმოხილვებს გრანტ-თორთონისგან. მადლობა თქვენ ამ მიმოხილვისათვის. საქართველოში ჩვენ ახლა სხვა სიახლეზე უნდა გადავინაცვლოთ, რამდენიმე წლის წინ ჭკვიანი კამერები დამონტაჟდა, თუმცა დღეს არასამთავრობო ორგანიზაციები მათი გამართულობის საკითხს უკვე ეჭქვეშ აყენებენ და აღნიშნავენ, რომ გარკვეული ექსპერიმენტების შედეგად დადგინდა, რომ რეგიონებში კამერები მაგალითად გაუმართავია და არ ფუნქციონირებს. ლევან თაღიაშვილმა მოიკითხა ეს საკითხი და ვნახოთ მისი სიუჟეტი ამ თემაზე. როგორც ჩინაგა საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე ვკითხულობთ, ამჟამად საქართველოში 4467 ვიდეოკამერა მოქმედებს. აქედან ნაწილი ზოგადი ხედვისაა, ნაწილი კი ნომრის ამომცნობი და ჯამში 861 კილომეტრის სიგრძის საგზაო მონაკვეთია დაფარული. კამერების ფუნქცია ავტოსაგზაო წესების დამრღვევი ავტომობილების აღრიცხვა და საჭიროების შემთხვევაში მძღოლისთვის ჯარიმის გამოწერაა. თუმცა როგორც რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია ამტკიცებს, მათი დიდი ნაწილი გაუმართავია და სათანადოდ საკუთარ მოვალეობას ვერ ასრულებს. მათი ინფორმაციით ეს უკვე 3 გრძელდება და საქართველოს სხვადასხვა რაიონსა თუ ქალაქში გზებზე განთავსებული ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერები არ ფუნქციონირებს. როგორც დავით მესხიშვილი საქმიან დილასთან საუბრისას ამბობს, მათ ამის გადამოწმება რამდენიმე რეგიონში სცადეს და ექსპერიმენტის შედეგად მათი ეჭვები სრულად დადასტურდა. გადაგაცილებული სატრანსპორტო საშუალებები, რომელთაც ინსპექტორებს ვადა უკვე ამოწურული ჰქონდათ, გავატარეთ კამერებთან სხვადასხვა ქალაქში და რაიონში და აღმოჩნდა, რომ არც ერთ კამერაზე რეაგირება არ ყოფილა. ეს არ ეხება დედაქალაქში იყო ასეთ რეაგირება. თუმცა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში პრაქტიკულად ყველგან სადაც ჩვენ გადავამოწმეთ რეაგირება არ მოყოლია სამართალდარღვევას. კამერა არის
თითქმის ერთადერთი საშუალება რომ ადმინისტრირება მოხდეს ამ დარღვევებზე და თუ ის არ ფუნქციონირებს გაცილებით მწვავე იქნება კიდევ პრობლემა და ეს არის ზუსტად სამწუხარო და მოუწოდებ ჩინაგასაფრთხო სამინისტროს დაუყოვნებლივ გამოასწოროს. რატომ შეიძლება იყოს გამორთული ან დახარვეზებული ჭკვიანი კამერები? არასამთავრობო ორგანიზაციების თქმით, ამის რამდენიმე მიზეზი შეიძლება არსებობდეს. მათ შორის ერთ-ერთი 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და კანონის ლოიალურად აღსრულების სურვილი შეიძლება იყოს. რაც შეეხება ჭკვიანი კამერების მუშაობაზე, შინაგან საქმეთა სამინისტროს განმარტებას, მათ ჩვენთან ამ თემაზე ღიად საუბარი არ ისურვეს. შესაძლოა ეს იყოს პროგრამული ხარვეზი, ანუ პროგრამულად არ არის გამართული, რაც შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა თქვას აუცილებლად რა პრობლემასთან გვაქვს საქმე და მეორე საკითხი, რომლის ეჭვით სულ ჩდება, როდესაც არის არჩევნების წელი, რომ ხომ არ არის ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ გახდეს, ასე ვთქვათ, კანონის აღსრულება ლოიალური და მინდა ვთქვა, რომ კანონის აღსრულება ლოიალური ნიშნავს უფრო მეტ ავტოსაგზაო შემთხვევას, უფრო მეტ დაშავებულს და გარდაცვლილს. რაც შეეხება ავტოსაგზაო შემთხვევებს, პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის, ორგანიზაცია, რომელიც 2010 წელს ღვედების აუცილებლობის შესახებ მიღებული კანონპროექტის ავტორია ამბობს, რომ 2019 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად გამოწვეული სიკვდილიანობა მომატებულია და ამის აღმოსაფხრელად სხვა ქვეყნები ძირითადად ჭკვიან კამერებს იყენებენ. თუმცა მათი გაუმართაობის ან დაზიანების შემთხვევაში პრევენციულ ზომებს ქვეყანა ვერ მიიღებს და ადამიანების სიცოცხლის შესაძლოა საფრთხის ქვეშ დადგეს. 2019 წლის მონაცემებით გაიზარდა საგზაო სატრანსპორტო შემთხვევები დაახლოებით 22 ადამიანით არის გაზრდილი, ანუ ჯამში 491 ადამიანი გარდაიცვალა წინა 2018 წელთან შედარებით. შესაბამისად, უკვე მძიმე შედეგთან გვაქვს საქმე. ჯერ ისედაც სავალო მდგომარეობაშია ქვეყანა საგზაო საფრთხების კუთხით. ბოლოდროინდელი მონაცემებით და გარკვეული ესე რომ ვთქვათ ექსპერიმენტებით ჩვენ დავადგინეთ, რომ არ ხდება კამერებით სრულფასოვანი აღსრულება, არა ძალიან ცუდი არის. ქვეყნები, რომლებმაც საგზაო საფრთხების პრობლემა ასე თუ ისე მოაგვარეს, ყველაზე დიდი რესურსი ჩადეს ზუსტად ამ ვიდეო კამერების დამონტაჟებაში, მათ გავრცელებაში, ანუ ადამიანური ფაქტორი თითქმის ნულამდე არის დაყვანილი, ამიტომ მნიშვნელოვანი არის კამერების გამართულობა. საბოლოო ჯამში ნებისმიერ მატერიალურ ღირებულებაზე უფრო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, თქვენი ჯანმრთელობა და სიცოცხლეა, ასე რომ უბრალოდ დაიცავით საგზაო მოძრაობის წესები პატიოსნად და საერთოდ არ მოგიწევთ იმაზე ფიქრი და ნერვულობა, მუშაობს თუ არა ქალაქში ჭკვიანი კამერები. დადგა საქმიანობის დრო, არჩეულებრივი ხუთშაბათი და დღევანდელი რუბრიკის გმირი არც მეტი დანაკლები ბავშვობაში, რაც სრულად გასაკვირი არის, თოჯინებით თამაშით იწყებს, სათამაშოებისთვის ტანსაცმლის შეკერვის გამოცდილებამ და სიყვარულმა სოციალისტ ტანსაცმლის საკუთარი მწარმოებელი ხაზით შეაქმნევინა. ბიზნესის სახელწოდებით მიაო. ბავშვობის ახდენილ ოცნებასთან ერთად პროფესიით ჩვენებური ფინანსისტი ნინო ფრუიძის კომფორტის ზონიდან გამოსვლას და ახალი კომფორტის შექმნის საწყისიც ერთიანად ხდება. კომფორტი ახლა სხვებისთვისაც და ამ საქმის შემოქმედებისთვისაც ყველაზე მთავარს. ანუ მომხმარებლებისთვის და რაც მთავარია ბავშვების ბედნიერებას, მათ ღიმილს და კმაყოფილებას გულისხმობს, როგორია საკმაოდ კონკურენტულ ბაზარზე სრულიად ახალი ბიზნესით, სტარტაპით შესვლა. და ამ სიახლეების ძიების გზაზე სასურველი შესთავაზებისთვის, მაძიებლებისთვის სრულად უკონკურენტო პროდუქტების მიწოდება. ბავშვობის ახდენილ ოცნებებზე და დიდ საქმეზე ედგარ შესავალს ტრადიციულად ამ რუბრიკის ავტორთან და შემოქმედთან. საქმიანობის ავტორს გულისხმობ მანა მანჯგალაძესთან ერთად გავაკეთებ ის წარმოგვიდგენს არჩეულებრივ ადამიანს, ვიზეც მომზადდა დღევანდელი სიუჟეტი. დილამშვიდობის. შენი წარდგენა და ჩემი წარდგენა სხვადასხვანაირი იქნება. სხვანაირის კუთხით აგანახებთ ახლა. ნინო ფრუიძე უფრო სხვა სტილის ადამიანად მინდა წარმოვაჩინო და სხვა მიმართულებების. ეს არის სამართლის მცოდნე, უფლებადამცველი ადამიანი, რომელიც დღე-დღეზე გაემგზავრება სტრასბურგში იმისთვის, რომ დაიცვას ჩვენი მოქალაქეების უფლებები.
უფლებები. ეს არის პირველ რიგში ტატულაშვილის საქმე, ეს არის კვარაცხელია საქმე და აი უკვე ამ დიდ პროფილს მიემატა, ამ დიდ პორტფელს ჩაემატა, ასე ვთქვათ, ვაჟა გაფრინდაშვილის საქმეც. ეს არის ადამიანი, რომელიც წავიდა და დაბრუნდა იმისთვის, რომ რა ცოდნაც გააჩნია, რა ცოდნაც მიიღო, პრაქტიკულ გამოცდილებად ექცია და დამდგარიყო იქ, სადაც დღეს უკვე ძალიან ისეთი ფრაზა გაჩნდა, რომ აი ჩემ ქვეყანას სადაც ვჭირდები, ხო, მაგრამ ეს ესე ფიქრობს და ასე იქცევა კიდევაც. არის ყველგან, სადაც მისი აქტივობა, მისი გამოცდილება, მისი ცოდნა არის საჭირო. და ამ მიმართულებით საკმაოდ აქტიურია. ჩვენ ერთი დღე ავიღეთ ნინოს ცხოვრებიდან და მუშაობიდან და ერთბაშად მოვხვდით რამდენიმე ლოკაციაზე. აქ იყო ადვოკატი ნინო ფრუიძეც, აქ იყო უფლებადამცველი ნინო ფრუიძე, აქ იყო ლექტორი ნინო ფრუიძე, აქ იყო სამართლის სამაგისტრო პროგრამის ლექტორი და ვთქვათ ავტორიც, იმიტომ რომ მათ აქვს დაწერილი, მის გუნდს აქვს დაწერილი ზუსტად პირველებს საქართველოში უსაფრთხოების, სტრატეგიული უსაფრთხოების მიზნით სამაგისტრო პროგრამა, რომელიც ერთი წელია ამუშავდა უკვე და თვითონ კითხულობს ამას. აქ იყო რადიო წამყვანი ნინო ფრუიძე და აქ იყო სახლში თავის ოდრისთან ერთად მყოფი ნინო ფრუიძეც. ძალიან საინტერესო მიმართულებები აქვს და ერთი მთავარი მესიჯი აქვს მას, რომ შეცვალოს ამ ქვეყანაში ბევრი რამ. და ერთი მითხარი ცოტა რომ გადავახვიდეთ. ვაჟა გაფრინდაშვილთან დაკავშირებითაც საქმე შეიკრა? ის არის ემპათიას გუნდის წევრი, არის უფლებადამცველი. ზუსტად ჩვენი იქ ყოფნის დროს ისინი ამზადებდნენ წერილს რუსეთის გენპროკურატურაში გასაგზავს, სადაც ისინი ზუსტად ჩამოაყალიბეს რამდენიმე პუნქტი აი ამ თემასთან დაკავშირებით. იციან რა პასუხებსაც მიიღებენ იქ, აგროვებენ მასალას, რომ ზუსტად სტრასბურგში წარადგინონ ეს საქმე. ის არის ერთ-ერთი. ოკეი, პროფესიულიდან გამომდინარე, სრულიად განსხვავებული ნინო ფრუიძე, ეს ჩემი შესავალი რამდენად განსხვავდება მისი ბავშვობის ოცნების ახდენასთან. არა, მაინც განსხვავებული არის რაღაც რაღაცებში. არის სხვაობები, დღეს ის სრულიად სხვა ცხოვრებით ცხოვრობს, სრულიად სხვა მიმართულებები აქვს. თლიანად გადართული აი ამ აქტივობებში, თლიანად ჩართული ამ აქტივობებში და ნახავ ყველგან, სადაც კი შეიძლება რომ იყოს საჭირო მისი ცოდნა. გასაგებია. კარგი, მოდი წარვადგინოთ მაშინ პირდაპირ. ნინო ფრუიძე საქმიანობის ჩვენი დღევანდელი გმირი იქნება სწორედ მანანა მანჯგალაძის ასე ვთქვათ სიუჟეტის გმირი. მოდი ვნახოთ სიუჟეტი. დაფაზე ახლა მისი საკუთარი 10 მცნება წერია. სამართლიანი სახელმწიფო, ეროვნული უსაფრთხოება, თავისუფლება, კონსტიტუცია. სახელმწიფო მართვის პროფესიული არჩევანი 16 წლისამ გააკეთა. მასთან სახლში სუფრასთანაც კი მედიცინაზე, პაციენტებსა და ოპერაციებზე საუბრობდნენ. ის ამ დომინანტ საოჯახო პროფესიას აცდა და სამართალი აირჩია. ახლა მოსწონს, რასაც აკეთებს. მედიცინა კი დარჩა რომანტიკულ პროფესიებში. ასე გამოვიდა პირველად კომფორტის ზონიდან, სადაც გაცილებით მარტივად შეეძლო ევლო. თავს ლაღაც სხვა განგზნობს და კიდევ მისთვის მთავარია უცხოეთში სწავლობდი, ჩამოვედი იმ განწყობით, რომ მინდა რომ რაღაცა კარგი გავაკეთო ქვეყნისთვის და არ მომწონს სადაც ვართ და როგორც ვართ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ვცდილობ რომ რაღაცა ჩემი კონტრიბუცია შევიტანო, არ ვიცი. როგორ გამომდის სხვა თემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ის ძალიან საინტერესო. ახალგაზრდები მიდიან და უკან აღარ ბრუნდებიან. ხომასია, ის კი ზუსტად იმიტომ წავიდა, რომ უკან დაბრუნებულიყო. შეცვალოს, დაეხმაროს და ყველგან სადაც საჭიროებას ხედავს, იქ დადგეს. უფლებადამცველიც არის სამართლის სპეციალისტიც, ლექტორიც, აქტივისტიც. ცოტა ხნის წინ მისმა ორგანიზაციამ StateCraft-მა საერთაშორისო უსაფრთხოების სამაგისტრო პროგრამა დაწერა საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით. როგორც აღმოჩნდა, ასეთი პროგრამა ჩვენერი გამოწვევების მქონე ქვეყანაც არც გქონია. აკრედიტაციაც გაიარა და უკვე რამდენიმე თვეა ღია უნივერსიტეტში ამ კურსს კითხულობს. საქართველოში ეს არის პირველი პროგრამა, ანუ მსგავსი პროგრამა საქართველოში არ არსებობდა, მიუხედავად ასეთი ალბათ მოთხოვნადობისა, რაც უნდა იყოს. აი ხა სწორედ მაგაზე მუშაობდით, რომ საერთაშორისო აკრედიტაციაზე გადავსულიყავით. წარმოდგენას ხშირ შემთხვევაში არ აქვს იმაზე, რომ თქვათ ეროვნული უსაფრთხოება არ გულისხმობს მხოლოდ ტანკს, არ გულისხმობს რაღაცა მხოლოდ არც იარაღის და ჯარისკაციან ადამიანს, ეს გულისხმობს თუნდაც სწორ გათვლას, სწორ სტრატეგირებას, არა რაღაც პრობლემის ლოკალურ გადაჭრას, არამედ დაგეგმვას, მდგრადი განვითარების თქვათ როგორ შეიძლება ესა თუ ის საფრთხე ავირიდოთ. სად არის ქვეყანა, რა უნდა და რას ირჩევს, ვინ და რა არის მთავარი საფრთხე, როგორ უნდა მართოს სახელმწიფო. ამ პროგრამის წერისას სხვა ქვეყნების გამოცდილებას იზიარებდა, მაგრამ ყველაზე ახლოს ბალტიისპირეთის გამოცდილება დააყენეს. იდენტური პრობლემების საფუძვლიანი ცოდნა გამოადგათ. საერთაშორისო кейსებთან ერთად პროგრამაში ილია ჭავჭავაძე როგორც პოლიტიკოსი ისე შეიყვანეს. როცა ევროპულ ღირებულებებსა და ქვეყნის მართვაზე ლაპარაკობენ, მაინც ყველაზე მეტად ილიას უსმენენ. მხოლოდ მოისმენენ თუ გაითვალისწინებენ, ეს უკვე მალე გამოჩნდება.
кейსზე დაფუძნებულია ამის სწავლება, ანუ case by case სწავლობ, როგორი არსებობს, როგორიც არის მანდელა, როგორიც არის ობამა და როდესაც შენ ქვეყანაში ჩამოდი, შენ გაქვს პირდაპირ ვალდებულება, რომ შენი რაღაცა კონკრეტული кейსის ჩადო. და რა თქმა უნდა, ჩვენ ჩავდეთ ილია ჭავჭავაძის кейსი, როგორც ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, ადამიანის და პოლიტიკოსის პირველ რიგში და თქვათ არა მხოლოდ მწერლის. გიგა უკვე წლებია მისი საქმიანი პარტნიორია. უნივერსიტეტის შემდეგ უკვე ემპათიაში მიდიან. აქ უკვე პრაქტიკული საქმიანობა იწყება დიდი პასუხისმგებლობით. აქ თაროზე საქმე არასდროს დეს. სტრასბურგის საქმეები აბარია. დადუნაშვილის კვარაცხელია შემდეგ ექიმ გაფრინდაშვილის საქმეც დაემატა. ახლა წერილს რუსეთის გენერალური პროკურატურისთვის ამზადებენ. ზუსტად ისიან პასუხიც. არაფერ შუაში ვართ და გადამისამართებაც. მიმართეთ ვითომ დამოუკიდებელ სახელმწიფოს. არადა სამივე საქმეში რუსეთი ერთნაირად ფიგურირებს. ემილია ყველაზე მნიშვნელოვანი თქვა, რომ ამ ადამიანების რუსეთის სამხედრო ბაზაზე გადაყვანა არის ყველაზე ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დანაშაული, რაც უშუალოდ ასე ვთქვათ, ამტკიცებს ვთქვათ, რომ რუსეთი მონაწილეა დადუნაშვილის საქმე არის კომუნიცირების ეტაპზე სტრასბურგში და როგორც კი დაიწყება უკვე განხილვები ამ თემაში ჩავერთვებით. როცა უფლებადამცველი ხარ, გიწევს საქართველოს მოქალაქეების დაცვა აგრესორი ქვეყნისგან, მაგრამ გიწევს საკუთარი მოქალაქეების დაცვაც საკუთარი ქვეყნისგან. ასე გაჩნდა მის პორტფელში 20 ივნისის საქმე. ის უფლებადამცველიც არის და აქტიური მოქალაქეც. როცა ცვლილება გინდა, აქაც უნდა გამოხვიდე კომფორტის ზონიდან. მესამე ლოკაცია და კიდევ ერთი საქმიანი შეხვედრა ეს უკვე კერძო პრაქტიკაა. აქაც გიგასთან ერთად წვეთს კერძო დავებს. გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს და რადიო მსმენელს. მორიგი სამუშაო ადგილი, რადიო დედაქალაქი. დიდი შესვენება გამოუვიდათ. მომავალი კვირიდან გადაცემა მოკალი ბილი ისევ ეთერში ბრუნდება. საავტორო გადაცემა თავისუფლებას აძლევთ სხვა რაკურსით შეხედონ პრობლემებს. მოკალი ბილი კი ხშირად იმას ნიშნავს, რომ პრობლემა აქვე მოკლან, ამოწურონ. რადიოში მუშაობა ყოველდღიურ რუტინას განსხვავებულს ხდის. რასაც ფიქრობ, რომ არასწორია, რასაც ფიქრობ, რომ შესაძლებელი და გამოსასწორებელი ამაში მიიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ შენ გარდა ამას ვერავინ ვერ გააკეთებს. ყველამ ჩვენი წვლილი თუ არ შევიტანეთ ამაში, უბრალოდ სხვანაირად არავინ არაფერი არ გამოვა. რაც ყველას ესეთი აღქმა აქვს, რომ შენ კარგად თბილად უნდა იჯდე და ვიღაცამ შენ მაგივრად საქმე უნდა აკეთოს. არ ხდება ესე. ყოველთვის აქვს კონკრეტული მიზანი და ამ მიზნისკენ სულა ყველაზე საინტერესო პროცესად მიაჩნია. წლების წინ პრაღაში მაგისტრატურაში გადაწყვიტა სწავლის გაგრძელება. მაშინაც ჩვეული ზონიდან გამოვიდა. სახლი მეგობრები გართობა ეს ყველაფერი გადადო. წავიდა და გააკეთა ისაც უნდოდა. მხოლოდ სწავლაზე იყო კონცენტრირებული. მუშაობდა როჩილდის ბანკშიც. დარჩენად შეეძლო, მაგრამ ის უკან დასაბრუნებლად იყო წასული. იქ მიდიხარ იმისთვის, რომ ისწავლო. და მთელ შენ დროს უთმობ იმას, რომ უნდა იმეცადინო და სხვა პრაქტიკულად არც საქმე გაქვს და არც რაღაცა ვალდებულება. ანუ მახსოვს, რომ ესეების წერის პროცესში შეიძლება 2 კვირა ისე გასულიყო, რომ სახლიდან არ გამოსულიყავი და მეგობრებისთვის დაგერეკა, რომ პური ამომიტანეთ გეხვეწები. ეს მხოლოდ ერთი დღის ქრონიკა იყო. ახლა შესაძლოა სავარჯიშოთაც წავიდეს, მაგრამ ჯერ ოდრის დროა. ყველაზე ლამაზად მიაჩნია. მისმა არსებობამ პასუხისგებლობა შემიცვალაო ამბობს. სახელი მე შეურჩიე და მგონია რომ ძალიან უხდება. გავახსენე. ოდრის ძალიან. ჰებერზე თუ არა ტატუზე მაინც შეიძლება რომ რომელიღაცაზე მიდის. და ნამდვილი გოგოა, აი ნახე როგორ დადის რაღაცნაირად. მოდელის გარეგნობის უფლებადამცველი ერთდროულად რამდენიმე საქმეს აკეთებს. როგორც ქალს უწევს სხვადასხვა სტერეოტიპების ნგრევაც. და ესეც საინტერესოა მისთვის. პოლიტიკაში ცადა ბედი, თავისუფალი დემოკრატების ახალგაზრდული ფრთის ლიდერი იყო. როგორც სამოქალაქო აქტივისტი, იმასაც ხედავს, რომ რთულად, მაგრამ მაინც ხვდებით ქვეყნის მცხოვრებლებიდან მოქალაქეები. ახლა გამოცდილების დაგროვების დროა და მე არც იმას გამორიცხავს იქ აღმოჩნდეს საიდანაც ქვეყანას მართავენ. გაიცანით და იცოდეთ, ის მომავლის თაობიდანაა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში კიდევ ერთი კომიტეტი შეიქმნა. ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი შავლე გმიშველაძე და ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ბეფხვაძე შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში საქმე ენდილის ეთერში და ვისაუბრებთ ნავთობპროდუქტების ბიზნესის ბოლო პერიოდის თუ ტრადიციულ გამოწვევებზე.
შეთავაზება smartphone-ებზე Silknet-ისგან. შეიძინე Silknet-ის სერვის ცენტრში iPhone-ის, Huawei-ის და Samsung-ის smartphone-ები და საჩუქრად მიიღე 50%-იანი ფასდაკლება ინტერნეტ პაკეტზე 12 თვის განმავლობაში. პაკეტების შესაძენად აკრიფე. ფიფქი 135 DS-ი. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. ჯადოსნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღიც იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. ნორმანდიული ბრიოში, რუსული ჭვავისპური, იტალიური ჩაბატა, ფრანგული კრუასანი, პროვანსული ბაგეტი, თონისპური, პურს უამრავი სახეობა აქვს. პრეზიდენტი კი ყველასთვის ერთია. კარაქი პრეზიდენტი. შეხედე ცხოვრებას მადიანად. თელიკვირა. ულიმიტო მობილური ინტერნეტი მაგთისგან 5 ლარად. ჩაირთე პაკეტი აპლიკაციით My Magti ან კოდით PIPKI 157 დიეზი OK. მიიღე და გააგზავნე ამანატი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო, იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან, ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანატი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა, დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან. პირველი ქართული რესტორანი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ქართული სამზარეულოს კულინარიული ნაკვალევი უცხოეთში და 1926 წელს სან-ფრანცისკოში დაარსებული რესტორან ყაზბეგის ისტორია. კვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის მორიგი აღმოჩენა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. კარნეგი ჰოლის, ლინკოლნ ცენტრის თუ სხვა ცნობილი დარბაზების ხშირი სტუმარი საკუთარ ნაწარმოებებს ქართულ პუბლიკას პირველად გააცნობს. ქართველი კომპოზიტორისა და პიანისტის 16 წლის განმავლობაში ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსის გიორგი ოუქლის მზადება საავტორო კონცერტისთვის ნახეთ პირველამდე. სულ ვინცრემლიანი თვალებით რატო უნდა ვიყო? ძირითადად მე ვზდინ ამ ბავშვებს, ვინ იქნება მათი პატრონი. არც გაზი გვაქვს, არც ჩუქი გვაქვს, არც წყალი, დაგვეშველება მართლა არ ვიცი. შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები. ბატონ რეზოს ვეთქვი, აქ რომ ბატონ რეზო მართლა შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს. უცნაური ამბავი. სოციალურად გაუცელ ადამიანებზე მე რაშვაში ვარ, კითხეთ ადამიანის უფლებებს. სანაგვეში ყოველი მეორე ადამიანი როდგა, ვერავხედა. უჭირს ხალხს, რით უნდა იყიდონ რა. წაერთო გერმანიაშიო და ესპანეთში მუშაობდი, საწევიდეთ ახლა. ახლა მე არ მაგდაირა, დიახ. კალბაში და პენსიას მიერ მაგლებენ და ხონდა უჩინეთ. კონფორმიზმში ჩაკარგული მართველი პარტიის
დიდი ნაწილი ვერ გრძნობს გარეთ რა ხდება. 5 ჯერ არის გაზრდილი დახმარება ბავშვების მიმართულებით. ამაშფოთებელია უგულებელყოფა იმ ფაქტისა, თითქოს საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. თითქოს დღესდღეობით 77,000 ბავშვი შიმშილობს, არ არის სწორი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი არის უკიდურესად გაჭირვებული. პატრონი არავინ არ აქვს. 220 ლარი პენსია მაქვს და 400 ლარი წამალი მინდა თვეში. დღეს ეს არის ნავაჭი. ხორცი ხო ფუფუნების საგანი გახდა. ზრუნველი ხალხზე საერთოდ არავინ არ არის. კარბის რო ფასებს გებულობენ, კარბის ხალხი. 3 წელიწადი ხორცი არ მიჭამია და მაგას არ ვკითხულობ, არ ვკითხულობ. გაზს გადავიხდი, წყალს გადავიხდი, გადასახადებს გადავიხდი თუ ისი ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ხორცსა როგორ ვიყიდი? სამოცდახუთმეტი წლის ქალი ვარ და საჭმელის ფული არა გვაქვს. საჭმელი რო შევჭამოთ, არა გვაქვს მაგის საშუალება. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის ახალი კომიტეტი შეიქმნა, რომელიც ნავთობპროდუქტების სფეროში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით იმუშავებს. რა გამოწვევების წინაშეა ეს მიმართულება, რას აიდენტიფიცირებს ბიზნესი, ამას ახლად შექმნილი კომიტეტის ხელმძღვანელის რანგში ჩვენი სტუმარი შავლებ მიშველაძე გვეტყვის, რომელიც კომიტეტის ხელმძღვანელად BAG სამართალყურო საბჭომ 30 იანვარს ოფიციალურად დაამტკიცა. ახალი სტატუსით გვერდება სტუდიაში ბატონი შავლები, რომელსაც ამ სექტორში 15 წლიანი გამოცდილება აქვს და ჩვენთან ერთად არის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ვეფხვაძეც. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მომბრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. დიდი დრო გავიდა, რაც შავლები არ არის ჩვენთან სტუდიაში და მოფიქრე მიხარია ამ ამბლუაშიც მისი ყოფნა, მაგრამ თემატიკას და სფეროს და ინდუსტრიას ცხადია გამოცდილი. მაგრამ მე მაინც მინდა დავიწყოთ, რატო იმ კითხვით, რომელიც უკავშირდება უშუალოდ ამ კომიტეტის დანიშნულებას, ფუნქციას და გადაწყვეტილებას, რომელიც ასოციაციამ მიიღო. ბევრი ახალი კომიტეტი შეემატა ასოციაციას, ახალ წევრებსაც ხედავთ, მაგრამ ამ მიმართულებით რა ინტერესი, რა მიზნები განუსაზღვრა ასოციაციამ ამ კომიტეტს, ამით დავიწყოთ. ბატონო, დიდი მადლობა. გარდა იმისა, რომ კომიტეტი შეიქმნა და შავლეგი არის ამ კომიტეტის ხელმძღვანელი, კიდე ერთი სიახლეა, იმიტომ რომ ჩვენთან ასოციაციაში, იმიტომ რომ არის როგორც იცით, ხუთი მთავარი, ასე ვთქვათ, როგორ თქვა, ბრენდ იმპორტიორები და საცალო გამგებლები ნავთობ იმპორტიორთა ბაზარზე და აქედან 4 იყო ასოციაციის წევრი და ასევე მეხუთე რომპეტროლის გახდა ასოციაციის წევრი. ანუ კი გახდა, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ხუთივე ძირითადი ბაზრის მოთამაშე ასოციაციაშია და ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი წინაპირობა იმისა, რომ ამ კომიტეტის საჭიროება გახდა. ხა თვითონ ამ ინდუსტრიაში რა პრობლემებია, ალბათ შავლეგი ამაზე ისაუბრებს, მაგრამ თავისთავად ეს კომიტეტი არ წამოსულა ზემოდან ქვემოთ, რომ ვიღაცას ან აღმასრულებელ გულში მოვიდა თავში იდეა, რომ კომიტეტი შექმნილიყო, ან პრეზიდენტი ეს იდეა წამოვიდა თვითონ იმ კომპანიებისგან, რომლებიც არიან ჩვენი წევრი და თავარი მიზანი არის ის, რომ როგორც ჩანს, სირთულეები და გამოწვევები ბაზარზე იმდენად დიდია, ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მათი მხრიდან BAG-ის ასოციაციის ჩვენი ასე ვთქვათ, გავლენა ძირითად სტეიქჰოლდერებთან ან დაინტერესებულ მხარეებთან ურთიერთობა იმდენად მაღალია და ჩართულობა იმდენად მაღალია, რომ მათ ჩათვალეს, რომ ესეთი კომიტეტი აუცილებელია, საჭიროა მათთვის, რომ ამ კომიტეტის მეშვეობით მოხდეს კონკრეტული პრობლემატიკის დაყენება და მერე უკვე პედალირება. მათ შორის საუბარი არა მარტო იმაზე, რომ კონკრეტული პრობლემატიკა ვთქვათ, რომ ეს პრობლემაა, არამედ პირიქით კომიტეტის მიზანიც იქნება შევთავაზოთ კონკრეტული გზა, როგორ მოგვარდეს ეს პრობლემა. თქვენ როგორ ხედავთ, ჩავლეკ, კომიტეტის საქმიანობის ამ შემთხვევაში სამუშაო მიზანს საიმისოდ და რა თარგეტირებას უკეთებთ, თქვათ იმ უფლება მოვალეობებს, რაც კომიტეტის ფარგლებში იქნება აწ უკვე ხუთივე წამყვანი ბრენდული იმპორტიორის პირობებში.
თქვენის ნებართვით დავიწყებ ცოტა შორიდან. თქვენთვის ეს კარგად არის ნაცნობი, მაგრამ ზოგადად კიდევ ერთხელ რომ ჩამოვთვალო, რას ნიშნავს ეს სფერო და ბიზნესის ეს სექტორი ქვეყნისთვის. ეს არის ქვეყნის უმსხვილესი ბიუჯეტში შემტანი თანხის $1 მილიარდ მეტი შედის ყოველწლიურად ამ სექტორიდან. ეს არის ათასობით დასაქმებული ადამიანი ამ ინდუსტრიაში. ეს არის უახლესი და თანამედროვე ინფრასტრუქტურა ერთის მხრივ, რაც სახეზე გვაქვს საბედნიეროდ საუკეთესო ევროპული თუ მსოფლიო სტანდარტების შესაბამისი. ეს არის არაჩვეულებრივი განვითარება წლიდან წლამდე დინამიური სხვადასხვა ტიპის ავტომატიზირებული პროგრამების თუ სხვადასხვა ტიპის შეთავაზებების და ასე შემდეგ. სახეზე გვაქვს ერთგვარი სინთეზი და მართლაც ზეიმი მარკეტინგული სულების შესაბამისი კაპიტალური დანაბანდების და ასე შემდეგ. თუმცა ამ ფონზე პრობლემებიც ბევრია. პრობლემები ბევრია თუნდაც იმ შესაშური სტატისტიკის ფონზე, რომ წლიდან წლამდე იზრდება ტრანზიტული მანქანების რიცხვი საბედნიეროდ ჩვენმა სამშობლომ დაიმკვიდრა ადგილი ტრანზიტულ რუკაზე მათ შორის, მაგალითად თუ ავიღებთ 19-ის და 18-ის შედეგებს და შევადარებთ, თითქმის ორჯერ არის გაზრდილი ტრანზიტული მანქანების რაოდენობა, ზოგადად იზრდება ავტოპარკი, ეს სხვა საკითხია, რამდენად კარგი მიმართულებით და რამდენად ხარისხიან ავტოპარკზე ვსაუბრობთ. შესაბამისად მივიწევთ ეტაპობრივად ხარისხიანი საწვავისკენ, ევროპული ინტეგრაციის პირობების შესრულებისკენ და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ფონზე არის პრობლემატიკაც. ის პრობლემები, რაც თუნდაც იგივე ინფრასტრუქტურულ საკითხებს უკავშირდება, რომ იმ საოცარი მართლაც და მასშტაბური სადგურების გვერდით, რომელიც მულტიფუნქციურია, ვითარდება რბილად რომ ვთქვათ, უსახური გასამართი სადგურებიც, პირობები ტექნიკური, უსაფრთხოების დამაკმაყოფილებელი რბილად რომ ვთქვათ, ვერ არის ამ ფონზე, მოთამაშეები არიან ფაქტიურად სხვადასხვა ვითარებაში და ალბათ ყველაზე წონადი და ჟღერადი თემა, რაც ციფრობრივად წონაც და ჟღერადს გულისხმობ, ის რაც გაჟღერებულია და თელმა ქვეყანამ იცის მსვლელობაც მათ შორის, რომ საუბარი არის 100 მილიონზე მეტ თანხაზე, რომელიც სხვადასხვა ტიპის მანიპულაციით დააკლდა ქვეყნის ბიუჯეტს, დააკლდა თვითოეულ მის ხალბიანგარიშ ფაქტორებით ფაქტორას გულისხმობ, თუმცა გარდა ამ გაჟღერებული თემისა, რომ ეს დააკლდა ქვეყნის ბიუჯეტს, ეს დააკლდა ამ სექტორის განვითარებას, იმიტომ რომ პროპორციულად ეს დააკლდა თვითოეულ, მოდით ასე ვთქვათ, წესიერ მოთამაშეს, ვინც დაზარალდა სხვა არაწესიერი და არაკეთილსინდისიერი მოთამაშეების მხრიდან შექმნილი ამ რაღაც გაუგებარი თუ გასაგები სქემის ფარგლებში. ჩვენი ამოცანაც ვფიქრობ, რომ არის არამხოლოდ ის, რომ ვიყოთ სადარაჯოზე თითოეული წევრი კომპანიის განვითარების და ზოგადად ინდუსტრიის განვითარების. ჩვენი ამოცანა არის ის, რომ დამკვიდრდეს ერთხელ და სამუდამოდ სამართლიანი თამაშის წესები ყველა მოთამაშისთვის. ჩვენი ამოცანა არის და იქნება ის, რომ ბიზნესის ამ დიდ მონაპოვარს, ამ სფეროს ჩრდილი არ მიადგეს და არ დაიკარგოს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები და არ დავიღლები ამაზე საუბრით, რომ ეს ის ერთ-ერთი იშვიათ სფეროთაგანია, რომელიც წლიდან წლამდე მართლაც დიდი დინამიკით გამოირჩევა. აქვე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი დეტალები ახსენა, შავლე მიშოლაძე, მე მინდა რამდენიმე გრაფიკა შემოგთავაზოთ, როცა 2018 წლის განმავლობაში საუბარია საქართველოში მოქმედ უმსხვილეს ნავთობ კომპანიებზე, მათ დაახლოებით კი არა, უკვე დაზუსტებულია 2 მილიარდ 900 მილიონის ლარის ღირებულების საწვავი გაყიდეს. ჩვენ საუბრობთ 2018 წლის მონაცემებზე და შემოსავლების კუთხით პირველი გრაფიკა, რომელსაც ჩვენ ახლა წარმოვადგენთ, ჩვენ საუბრობთ ახლა შემოსავლების მიხედვით არის რეიტინგი დაალაგებული 2018 წლის, რომელზეც არის წარმოდგენილი 10 მოთამაშე. ეს Forbes-ის მიერ მომზადებული რეიტინგია, თუმცა ყველა მიცით Forbes-ის სტანდარტი ეხლა უკვე მსხვილად გამოჩნდება. Forbes გადაგზავნილი აქვს ეს ყველაფერი თავის პარტნიორთან, Grant Thornton-თან დასადასტურებლად. ამ მონაცემების მიხედვით პირველ ადგილზე SOCAR Petroleum Georgia არის, იგი 655 მილიონი ლარის შემოსავალზე არის საუბარი, რეიტინგში მეორე ადგილს 538 მილიონი Drompetrol იკავებს, მესამე ადგილზე 454 მილიონით არის San Petroleum Georgia, ანუ იგივე კომპანია Gulf. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ
ვერიფიკაციას როგორც კი გავაკეთებთ Forbes-ის სტანდარტიდან გამომდინარე, შემოგთავაზებთ ამ რეიტინგს უფრო დეტალურად და ჩაშლილად, თუმცა აქვე იკვეთება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რაც დარწმუნებული ვარ ნებისმიერი ეკონომისტისთვის და ფინანსისტისთვის გასაგებია, რომ რა თქმა უნდა განსაზღვრელი და ერთ-ერთი მთავარი რეიტინგის კომპონენტი შემოსავლიანობაა, მაგრამ ამის მიღმა არის მომგებიანობა და ახლა გადავალთ შემდეგ რეიტინგზე, რომელიც 2018 წლის მონაცემების მიხედვით ასახავს უკვე მომგებიანობას ამ კომპანიებისა და აი ამ სიტუაციაში სწორედ იმ დათქმიდან გამომდინარე, რაც ასოციაციის აღმასრულებელმა დირექტორმა და რაც უკვე კომიტეტის თავმჯდომარემ განაკეთეს, აი ესეთი ვითარება 2018 წლის მდგომარეობით. პირველ ადგილზე არის გასული კომპანია Petrocas Fuel Service Georgia 9.263.000 ლარის მოგებით, ეს 2018 წელზეა საუბარი. მეორე ადგილზე არის კომპანია Galfi 8.751.000-ით და მას უკვე მოყვება Georgian Petroleum, პორტალი, Iberoil და უკვე შემდეგი მე-6, მე-7, მე-8 და მე-9 ადგილზე მყოფი კომპანიები არიან ზარალით დასრულებული აქვთ წელი. ამის მიზეზები არის ძალიან ბევრი, თუმცა მე კიდევ ერთი კითხვა მაქვს შავლეკთან, რომელიც ეხება უკვე საწვავის ხარისხსაც. ჩვენ ასოციაციის პრეზიდენტის წერილობითი კომენტარიც ვნახეთ საწვავის ხარისხთან დაკავშირებით. ზოგადად ეს თემა ყოველთვის მწვავედ იდგა და არის თუ არა ამ ეტაპზე კიდევ ეს კომენტარი თავისი სიმწვავით ძალაში, რამდენად ასე ვთქვათ აქვს კვლავ ადგილი სტანდარტების დარღვევას, შავლეკ ამ ყველაფრიდან გამომდინარე და აპირებ თუ არა ამაზეც მიაყროთ ყურადღება კომიტეტისა. პირველ რიგში დიდი მადლობა უაღრესად საინტერესო რეიტინგისთვის. ჩვენთვის ახლა ჩემთვის განსაკუთრებით ვინაიდან წლების განმავლობაში ნავთობ კომპანიებში ვმუშაობდი და შიგნიდან ვიცნობ ასე ვთქვათ ამ სამზარეულოს, ხშირად მსმენია ჟღერადი ციფრები სხვადასხვა მხრიდან შემოსავლებთან დაკავშირებით და სულ სხვა სურათი დგება ხოლმე, როდესაც საუბარი არის იმ მოგებებზე, რაც ვნახეთ. იმ შემდგომი 8 კომპანია, რის მერე უბრალოდ თქვენ რა ბრძანეთ, იქ ესეთი სოლიდური სახელებია ამ კომპანიების და ციფრებიც ესეთი სოლიდურია, გაწითლებული ზარალიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ როდესაც საუბრობდი ინდუსტრიის და ამ სექტორის გადარჩენაზე, დინამიკის შენარჩუნებაზე, ეს თქვენს მიერ მომზადებული ციფრები გახლავთ არაჩვეულებრივი მაგალითი, რომ სწორედ რომ დროულად არის კომიტეტით შექმნილი, სწორედ რომ დროულადაც კეთდება აქცენტები უმნიშვნელოვანეს გამოწვევებზე და სწორედ რომ დროულადაც შველა ჭირდება მართლაც სექტორს, თორე ასეთ ციფრებს დიდხანს ვერც ერთი კომპანია ვერ შეეგუება და ეს მართლაც რომ განგაშის სიგნალია. ხარისხი უმთავრესად გახლავთ ჩვენი აქელევსის ქუსლი, ჩვენი ქვეყნის აქელევსის ქუსლი წლიდან წლამდე. მე მახსოვს ჩემი პირველი ნაბიჯები ნავთობ კომპანიაში, ეს შორეულ 2004 წელს იყო და წლიდან წლამდე მესმოდა სულ და სხვადასხვა ნორმატიული აქტები დგებოდა იმასთან დაკავშირებით, რომ ამ წლიდან გადავდივართ ამ შემდგომ სტანდარტზე და ასე შემდეგ. ერთია ზოგადად სტანდარტთან მიახლოება ქაღალდის დონეზე და ნორმატიული აქტების დონეზე. მეორეა გაცილებით რთული ამის სისრულეში მოყვანა და აქელევსის ქუსლის დიდი ნაწილი სწორედ აქ მდებარეობს, იმიტომ რომ ზოგადად იმ ბაზით, ტექნიკურ ბაზას გულისხმობ, იმ აღჭურვილობებით, რაც გააჩნია სხვადასხვა ტიპის მაკონტროლებელს. იმ ზოგადად გნებავთ დაფინანსებით და იმ ინფრასტრუქტურით, რაც არსებობს, ხარისხის კონტროლი რბილად რომ ვთქვათ, ძალზე რთულია და ხშირ შემთხვევაში ისევ იმ მოთამაშეების იმედზეა, იმედის ანაბარად არის, ვისაც საკუთარი ლაბორატორიები აქვს და ვინც სხვადასხვა ტიპის პორტატული თუ მოძრავი ლაბორატორიით თვითონ ამოწმებს ხარისხს, რომ მომხმარებელი არ შეიყვანოს შეცდომაში და თავისი რეპუტაცია არ დააზარალოს. მე ვფიქრობ, რომ ის შესაძლებლობაც უმეტესად მსხვილ იმპორტიორ კომპანიებს აქვს და ბრენდირებულებს, რომლებიც დღეს საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება გახლავთ, მაგრამ გარდა ძვირადღირებულისა და გარდა მატერიალური ფაქტორისა აქ არის ნების არსებობის თემა, იცით? ბრენდი, რომელიც წარმოადგენს მსოფლიო ბრენდს საქართველოში, ის თავის ავტორიტეტს, თავის იმიჯს, თავის რეპუტაციას, რა თქმა უნდა, ასმაგად მეტად უფრთხილდება, ვიდრე ნებისმიერი სხვა, რომელიც შესაძლებელია იყოს ერთი ან ორი გასამართლებელი. ბევრი საკითხია და დარწმუნებული ვარ, ბევრჯერ გვექნება შეხვედრა, მაგრამ მინდა ვიკითხო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საინტერესო პირველი თემა, რომელსაც ლობინგს გაუწევს ასოციაცია ამ ინდუსტრიის, თქვათ, ინტერესებიდან გამომდინარე და საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე. რა იქნება და
ორივეს პასუხი მინდა მოვისმინო, რაზე იქნება თქვა პირველი კომუნიკაცია მთავრობასთან, აღმასრულებელ ხელისუფლებასთან, საკანონმდებლო ხელისუფლებასთან, რაშიც ასოციაცია საკმაოდ აქტიურია ხოლმე. პირველ თემას ჩემი გადასახედიდან ზოგადი სახელი ერქმევა. ეს ზოგადი სახელი არის არსებული, უკვე არსებული რაც არის. აი ამ საკანონმდებლო გამოწვევების და ამ საკანონმდებლო ბაზის სავალდებულო ნებისმიერი მოთამაშისთვის ბაზარზე სისრულეში მოყვანა რაც შეიძლება სწრაფად. როდესაც ამას ვამბობ, გულისხმობ ყველაფერს დაწყებულს ტექნიკური რეგლამენტები და სხვადასხვა ტიპის არდაგლით ჩამოსვლით იქ უამრავი ნიუანსია, დამთავრებული ისეთი მნიშვნელოვანით, როგორიც არის მშენებლობის ნებართვები, რეგულაციები ამ სფეროში, იმიტომ რომ არ შეიძლება მაგალითისთვის ახლა თქვენს გადაცემაში გუშინ წინ თუ სწორად მახსოვს ტურიზმზე ქონდათ სასარგებლო კარგი სასიამოვნო აქცენტები, ყველას გვიხარია მზარდი ტრენდი, ყველას გვიხარია რომ დინამიკა კარგია, არ შეიძლება ავტობანის გასწვრივ არსებობდეს ახალგახსნილი სადგურები, მაგალითად სოკარის და ვისოლის იმერეთში რომ გახსნეს თერჯოლის მიმდებარედ, თვალსაც ახარებს და რა ვიცი, ესე იგი ნებისმიერ ქვეყანას დაამშვენებს და იმავდროულად ახლო-მახლო არსებობდეს სადგური, რომელიც ასევე იმ პერიოდში გაიხსნა, ან ცოტათი ადრე, ან ცოტათი გვიან გაიხსნება და ეს არის ყველაფერი იმ ნორმატიული ბაზის დარღვევით, რაც არის. შესაბამისად, პირველ ნაბიჯს ქვია, რაც გვაქვს, ის მოვიყვანოთ სისრულეში ჩემი გადასახედიდან. ლევან, აპირებთ თუ არა, ანუ იყო საუბარი, რომ ასოციაცია კომუნიკაციას ხელისუფლებასთან, რა ვიცი, უამრავი მიმართულებით კი არა და არც ერთი მიმართულებით არერიდება და რა მიმართულებაზე ფიქრობთ, რომ განსაკუთრებულ ლობინგს მიმართავს ამ შემთხვევაში კომიტეტი, თქვენი გადმოსახედიდან, როგორც დირექტორის. პირველ რიგში რაც შავლეგმა თქვა, ეს არის ყველაზე მარტივი, რითაც უნდა დავიწყოთ. ეს არის არსებული სიტუაციის სკრინინგი და ამის შემდეგ დიაგნოზის დასმა. ბუნებრივია თუ კი დიაგნოზი გვეცოდინება, მერე უკვე მთავრობასთან კომუნიკაცია გამარტივდება იმ კონკრეტულ რეცეპტებზე, რომელიც ამ დიაგნოზისთვის აუცილებელია რომ უმკურნალოთ, ხო? შესაბამისად, პირველი რაც შავლეგი ალბათ უახლოეს ერთ თვეში კომიტეტი წარმოადგენს ასოციაციის წევრებთან, განსაკუთრებით იმ კომპანიებთან, რომლებიც არიან ამ ინდუსტრიაში ჩართული, იქნება სწორედ აი ამ ტიპის სკრინინგი და კონკრეტული სავარაუდო შეთავაზებები, რომელიც მე ვფიქრობ აუცილებელია, იმიტომ რომ აქ ეს ბაზარი ორი კომპონენტისგან შედგება, ერთი არის იმპორტი და მეორე უკვე საცალო გაყიდვები. ამ კუთხით ორივე მიმართულებით არის პრობლემები, ახლა შავლეგი ლაპარაკობდა საცალო გაყიდვებზე, სადაც არანაირი სტანდარტი არ არის, უბრალოდ სტანდარტი როგორ არის, უბრალოდ ვიღაცა იცავს და ვიღაცა არ იცავს. არსებობს ასევე იმპორტის საკითხები, იმიტომ რომ ამ იმპორტმა თქვენ გახსოვთ რა გამოიწვია 2019-ში და ჩვენ 2018 წლის რიცხვები ნახეთ, 2019-ში ეს რიცხვები თავიდან ბოლომდე გადმოყირებული იქნება და 2019-ის რიცხვები რო ნახოთ, ალბათ თქვენ ობიექტურ სურათი ვინ რას აკეთებდა, როგორ აკეთებდა, ვერ შეგექმნებათ გამომდინარე იმ სქემებიდან, თაღლითური სქემებიდან, რაზეც შავლეგი საუბრობდა და რაზეც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით. შესაბამისად, აქაც იმპორტთან დაკავშირებით, რომ მომავალში მსგავსი სქემები არ განმეორდეს, რაღაცა გარკვეული შეთავაზებები იქნება. და მე ვფიქრობ, რომ ეს ორივე მიმართულება არის მოსაწესრიგებელი, რაზეც კომიტეტი მთავარია მეორე მხრიდან რა დონეზე იქნება მზაობა. მე მგონია, რომ 2019 წელმა იმპორტის კუთხით აჩვენა, რომ ყველამ დაინახა, მათ შორის მთავრობამ დაინახა, რომ ამ სფეროში, იმპორტის სფეროში გარკვეული წესრიგი ალბათ დასამყარებელია, რაც შეეხება მეორე მხარეს. მეორე მხარეს თუ აქ უკვე ლაპარაკი ადამიანების ჯანმრთელობაზე, უსაფრთხოებაზე, გარემოზე, სადაც ჩვენ ცხოვრობ და ამ კუთხით ეს საკითხი თუ არ მოგვარდა, ეს იქნება ძალიან გრძელვადიანი პრობლემა ქვეყნისთვის. მადლობა ლევან, მადლობა ლევან ვეფხვაძეს, ამ შემთხვევაში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს, იმ გადაწყვეტილებისთვის ჩვენ კიდევ ერთი ახალი სტატუსიდან გამომდინარე გაგვიაქტიურდება კიდევ ერთი საქმიანი რესპონდენტი შავლეგ მიშველაძის სახით. დარწმუნებული ვარ ის ამ არენასაც აქტიურად დაუბრუნდება. მადლობა წინასწარ შავლეგს, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ამჟამად უკვე ნავთობის, ნავთობპროდუქტების და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელის სტატუსით. ჩვენ კი ახლა რაჭისკენ უნდა გადავინაცვლოთ, სადაც გასულ წელს საერთო ჯამში გამოყოფილმა თანხამ, რომელიც რაჭა ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთზე გადანაწილდა 13.319.719 ლარი შეადგინა. როგორც გასულ კვირას ყვებოდით, რაჭოლებმა ლეჩხუმელებთან და სვანებთან ერთად თანხის თითქმის სრულად ათვისება მოახერხეს. საერთო ჯამში ბიუჯეტიდან
დახარჯული თანხა 30 პროექტის განხორციელებისთვის იყო გამიზნული. თანხის ძირითადი ნაწილი კი საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოხმარდა. რა გეგმები აქვს 2020-ში რაჭველებს, რა მიმდინარე თუ სამოვლო პროექტების განხორციელება მათ ხედვებში ამ რეგიონში, რა თქმა უნდა, ანუკა ჯოხაძე მოიკვლია ინფორმაცია, რომელიც ამბროლაურის მერს ზვიად ფხეიძეს ესაუბრა და მოდით ახლა მოვისმინოთ როგორი არის შედეგები იუბილარი ანუკა ჯოხაძეგან ანუკა გილოცავ დაბადების დღეს პირველ რიგში. ანუკა, კაი, ბარემ მეც ჩავერთვები ამ თემაში, გეგმოდი და იცოდა თუ არა გუშინ, როგორ ეცოდინებოდა? გუშინ ჩაწერეთ, ხო? ამბროლაურის. კი, გუშინ ჩავწერეთ. გამორჩეულად გილოცავ, წარმატებულ ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ და მიხარია რომ BMG-სთან ერთად ესე გამორჩეულად იზრდები და ხარ ჩვენი სიამაყე, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. ძალიან დიდი მადლობა და მოგესალმებით. გასულ კვირას ჩვენი ეთერის საშუალებით კერძო სექტორის აზრი მოვისმინეთ უშუალოდ რაჭაში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით. როგორც სასტუმრო გარემოს ერთ-ერთი დამფუძნებელი გასულ კვირას ამბობდა, რაჭა ზამთარში ტურისტებს მომზადებული ვერ ხვდება. უფრო მეტიც, თუ სხვა ზამთრის კურორტები მათ სხვადასხვა ტურისტულ ატრაქციებს, სათხილამურო ტრასებსა და საბაგიროებს თავაზობენ, რაჭაში სასტუმროები მხოლოდ ბუნების ამარ არჩებიან. რადგან ადგილზე ტურისტული ატრაქციების სიმცირეა. თუმცა წელს თუ გუდაური და ბაკურიანი სხვა პრობლემებთან ერთად უთოლობასაც უჩიოდნენ, რაჭაში ეს პრობლემა ნამდვილად არ ყოფილა, მაგრამ ამ პოტენციალს ნაკლებად იყენებს რეგიონი. უკვე წლებია აქტიურად მიდის საუბარი, რომ რაჭა 4 სეზონიან კურორტად უნდა გადაიქცეს. შესაბამისად, ადგილზე პოტენციალიც არის, რომ სათხილამურო ტრასები მოეწყოს. საუბარია ლენტეხისა და ამბროლაურის საზღვარზე 40 კილომეტრიანი სათხილამურო ტრასის მოწყობაზე. როგორც ამბროლაურის მერი ზვიად მხეიძე ამბობს, ადგილზე სათხილამურო ტრასას ერთდროულად 10,000 მოთხილამურის მომსახურება შეუძლია. როგორც მხეიძე განმარტავს, მთავრობას ამ მიმართულებით დიდი ინტერესი აქვს. იყო კერძო ინვესტორების მხრიდანაც დაინტერესება, თუმცა კონკრეტული შეთავაზებები ჯერ არ ყოფილა. ამბროლაურის მუნიციპალიტეტი შეიძლება გახდეს 4 სეზონიანი ტურისტული ადგილი, სადაც შეგვიძლია 20 წუთში სიალის შემდეგ ჩავიდეთ ხვანჭკარის ზონაში, დავაგემოვნოთ ჩვენი ბრენდული ღვინო, ასე 20 წუთში მოხდეთ შაორის ულამაზეს ტბაზე, ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს პროექტი ჩვენი მუნიციპალიტეტის რომ გახორციელდეს. დაინტერესება, როგორც ესეთი კონკრეტული წინადადებები ჯერ არ წამოსულა ჩვენთან და თვითონ მთავრობაც არის დაინტერესებული, რომ რაღაც ინვესტიცია ჩაიდოს მთავრობის მხრიდან, რომ შესაბამისად ინვესტორებსაც დაუწეს ჩემო სურვილი. კიდევ ერთი პროექტი, რომლის შესახებაც პირველად სწორედ ჩვენი ეთერის საშუალებით გაჟღერდა, ამბროლაურში ბულვარის მოწყობის იდეა იყო. მოვიკითხეთ, რა თქმა უნდა, ეს თემაც. როგორც აღმოჩნდა გენგბის მიხედვით, სამუშაოები ადგილზე 2021 წლის ბოლოს დასრულდება. თუმცა მანამდე ამბროლაურის მუნიციპალიტეტი კრიხულას სანაპიროს რამდენიმე ლოკაციას აუქციონზე გაიტანს, რათა ადგილზე კერძო ინვესტორმა ტურისტული ატრაქციები მოაწყოს. ანუკა, რაჭის სასტუმროები მნიშვნელოვან პრობლემებში ტურისტული ატრაქციების ნაკლებობასთან ერთად გაზიფიცირებაზე ტრანსპორტის პრობლემასაც ასახელებდნენ ხოლმე. რა იყო ამბროლაურის მერის პასუხი ამ თემასთან დაკავშირებით? რაც შეეხება ტრანსპორტის თემას, სანამ გაზიფიცირებაზე გადავალთ, მინდა ამ თემით დავიწყო. ზვიად მხეიძის განმარტებით, შიდა ტრანსპორტი ამბროლაურის ყველა სოფლის გავლით მოძრაობს, თუმცა ის თავად მაცხოვრებლებზეა მორგებული. შესაბამისად, სწორედ ამ გრაფიკით გადაადგილდება ადგილზე ტრანსპორტი. ხოლო რაც შეეხება უკვე რაჭის მიმართულებით სხვა რეგიონების გადაადგილების საკითხს ამ კუთხით ზვიად მხეიძე პრობლემას ვერ ხედავს. რა თქმა უნდა, ტრადიციულად გაზიფიცირების ამბავიც მოვიკითხეთ, რომელიც ამბროლაურის მუნიციპალიტეტისთვის ნამდვილად პრობლემატური საკითხია, რადგან არაერთ სოფელში გაზიფიცირების მიწოდება დღესაც ვერ ხერხდება. როგორც ზვიად მხეიძე ამბობს, მომდევნო 3 წელიწადში ამბროლაურის მუნიციპალიტეტი სრულად გაზიფიცირებული იქნება. ამ ეტაპზე მხოლოდ 13 სოფელია გაზიფიცირებული, დამატებით კი წელს 5 სოფლის გაზიფიცირება იგეგმება. თუმცა ფაქტია, არაერთ სოფელში დღესაც არის გაზის მილები გაყვანილი, თუმცა გაზიფიცირებამ დღემდე არ მომხდარა. ალბათ გვახსოვს, რომ კომუნიკაციების პრობლემა ჰქონდა შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთ სასტუმროს, რომელიც წელიწად ნახევრის დაგვიანებით სწორედ კომუნიკაციების არქონის გამო გაიხსნა. თან დაკავშირებითაც ბევრი გვისაუბრა 2019 წლის ბოლოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე მაგალითად ზია გიორგომბიანმა ამ მუნიციპალიტეტის სივრცითი მოწყობის გეგმის პრეზენტაციაც გამართა და აქ ტურისტულ რეკრეაციული კომპლექსის ქალაქმშენებლობის დოკუმენტაციასაც მოიცავდა ეს პრეზენტაცია. ეს ტერიტორია, როგორც ვიცი, ჯერჯერობით ასათვისებელია, ხომ არ არის უკვე რამე სიახლეები, რას უნდა ველოდოთ წელს მაგალითად? ნამდვილად ეს ის ტერიტორია, რომელიც ნამდვილად ასათვისებელია და დოკუმენტაცია, რომელიც 2019 წლის ზაფხულში დამტკიცა და ადგილზე ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარების გარკვეული სტანდარტები დააწესა. როგორც აღმოჩნდა, უკვე არის დაინტერესება კერძო ინვესტორისგანაც, რომელიც შაორის მიმდებარე ტერიტორიაზე 15 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. როგორც ზვიად მხეიძე ამბობს, საუბარია ქართულ ფრანგულ ჯგუფზე, რომელიც ადგილზე ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობას აპირებს.
აინტერესება არის კი ბატონო, გახლავთ ინვესტორების მხრიდან შავავის მიმდებარე ტერიტორიებზე. ესეთია ერთი ქართულ-ფრანგული ჯგუფი, რომელიც ფიქრობს 5 მილიონიანი ინვესტიციის განხორციელებას. ასევე არის ქართველი ინვესტორებიც. ესეთი მსხვილი არა, მაგრამ 100,000-200,000 დოლარის ინვესტიცია სულ ვერ განახორციელოს. შესაბამისად, რეგულაციების მიხედვით უბრალოდ მიდის კონკრეტული ადგილების შესწავლა ინვესტორების მხრიდან, რომ რეგულაციების ფარგლებში ჩადგეს. შაურის მიმდებარე ტერიტორიის მოწყობის საკითხს კიდევ აუცილებლად მოვიკითხავთ, რადგან ადგილზე ნამდვილად დიდი ტურისტული პოტენციალია და ბოლოს ალბათ გახსოვთ, რომ გასული წლის ზაფხულში რაჭას ყოფილი პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე სტუმრობდა, რომელმაც სოფელ გოგოლათს ეროვნული კატეგორიის სტატუსი მიანიჭა. სიახლეა ის, რომ როგორც ამბროლაურის მერი ამბობს, სოფლის რეაბილიტაციაში 6 მილიონი ლარი დაიხარჯება. მისი თქმით, ამ ეტაპზე საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც სავარაუდოდ 2020 წლის გაზაფხულზე დასრულდება. მადლობა ანუკას საინტერესო მიმოხილვისთვის, რა თქმა უნდა, აქ სიახლეებს ამ თემასთან დაკავშირებითაც არ მოგაკლებთ. ახლა კი სხვა ამბები უქმდება ხე-ტყის დამზადების გრძელვადიანი ლიცენზიების სოციალური ჭრის პრაქტიკა და მათ ნაცვლად ბრადი სადღეღო მეურნეობის მართვის მოდელი შემოდის, რომელიც მუნიციპალიტეტებში ეგრეთ წოდებული საქმიანი ეზოს მოწყობას გულისხმობს. ცვლილებებზე, რომელსაც საკანონმდებლო ორგანოში მეორე მოსმენის განხილვის ეტაპზე მყოფი ტყის კოდექსი თვალისწინებს, საქმიანი დილის ეთერში განვიხილავთ. ბექა ბაციკაძის სტუმრები დღეს ნათია იორდანიშვილი ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე და კარლო ამირგულაშვილი გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნებისა და სატყეო დეპარტამენტის უფროსი იქნებიან. გალფში პრიზების სცენა. მხოლოდ გალფ კლუბის ბარათით ყოველი 30 ლარის შენაძენზე მიიღე მომენტალური გათამაშების 1 ბილეთი. გადაფხიკე და დაიჭირე 20,000 პრიზიდან ერთ-ერთი. თამაშდება 12 აიფონი, 12 ტელევიზორი, მარშალის 12 დინამიკი და 12 ყურსასმენი. ასევე გათამაშებაშია ათასობით სხვა პრიზი, უფასო საწვავი, გალფ კლუბის ქულები, ჰოთ-დოგ მენიუ, ყავა და უამრავი აქსესუარი. აირჩიე გალფი, ჩაიფიქრე და მოიგე. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. მონტერეი ლუქსი. ქაიროს ქუჩა 42. მონტერეი ახლა უკვე ქუთაისშიც. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატიე ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენი რძე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. მრავალწლიანი გამოცდილება გვაძლევს საშუალებას შემოგთავაზოთ ყველაზე დიდი და კეთილმოწყობილი ავტონაწილების ჰიპერმარკეტი საქართველოში, რომელიც ერთ სივრცეში აერთიანებს ავტონაწილების მრავალ მიმართულებას. ძარის ავტონაწილები, საქარე მინები, სავალი ნაწილები, ნებისმიერი ტიპის საავტომობილო ზეთები, ანტიფრიზები და სხვა საცხებს საპოხი მასალები. ქართველებს გვიყვარს ყველი, სანებომ პრეზიდენტისგან კი იცის, როგორ შექმნას იდეალური გემო ტრადიციების დაცვითა და მხოლოდ ქართული რძის გამოყენებით. და ახლა ქართული ყველის დამზადების ტრადიცია ხდება გლობალური, მსოფლიოს ნომერ პირველი ბრენდის გამოცდილებითა და ნამდვილი ქართული ტრადიციებით შექმნილი ყველი სანებო პრეზიდენტისგან, უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. DC Comics-ის ყველაზე თავზე ხელაღებული ანტიგმირი ეკრანებზე ბრუნდება. ფანტასტიკური ჰარლი კუინი. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. ახალი ხრუსწი მიქსი, სამი სახეობის სუხარი ერთ შეფუთვაში. ხრუსწი მიქსი, შეიგრძენი სამაგი ეფექტი. გასტროტეკი. ჰორეკას სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76.
ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა, დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან. პირველი ქართული რესტორანი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ქართული სამზარეულოს კულინარიული ნაკვალევი უცხოეთში და 1936 წელს სან-ფრანცისკოში დაარსებული რესტორან ყაზბეგის ისტორია. კვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის მორიგი აღმოჩენა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. კარნეგი ჰოლის, ლინკოლნ ცენტრის თუ სხვა ცნობილი დარბაზების ხშირი სტუმარი საკუთარ ნაწარმოებებს ქართულ პუბლიკას პირველად გააცნობს. ქართველი კომპოზიტორისა და პიანისტის 16 წლის განმავლობაში ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსის გიორგი ოუქლის მზადება საავტორო კონცერტისთვის ნახეთ პირველამდე. სულ ვინცრემლიანი თვალებით რატო უნდა ვიყო? ძირითადად მე ვზდინ ამ ბავშვებს, ვინ იქნება მათი პატრონი. არც გაზი გვაქვს, არც ჩუქი გვაქვს, არც წყალი, დაგვეშველება მართლა არ ვიცი. შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები? ბატონ რეზოს ვეტყვი, აქ რომ ბატონო რეზო მართლა შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს მცნაური ამბავი. სოციალურად გაუცელ ადამიანებზე მე რა შუაში ვარ, კითხეთ ადამიანის უფლებებს. სანაგვეში ყოველი მეორე ადამიანი როდგა ვერა ვხედავ. უჭირს ხალხს რით უნდა იყიდონ რა. წაერთო გერმანიაშიო და ესპანეთში მუშაობდი. საწევიდეთ ახლა. ახლა მე არ მაგდაირა, დიახ. კალბაში და პენსიას მიერ მაგლებენ და უნდა უჩინოთ. კონფორმიზმში ჩაკარგული მართველი პარტიის დიდი ნაწილი ვერ გრძნობს გარეთ რა ხდება. 5 ჯერ არის გაზრდილი დახმარება ბავშვების მიმართულებით. აღმაშფოთებელია უგულებელყოფა იმ ფაქტისა, თითქოს საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. თითქოს დღესდღეობით 77,000 ბავშვი შიმშილობს, არ არის სწორი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი არის უკიდურესად გაჭირვებული. პატრონი არავინ არ აქვს. 220 ლარი პენსია მაქვს და 400 ლარი წამალი მინდა თვეში. დღეს ეს არის ნავაჭი. ხორცი ხო ფუნების საგანი გახდა. ზრუნველი ხალხზე საერთოდ არავინ არ არის. გარბის რო ფასებს გებულობენ, გარბის ხალხი. 3 წელიწადი ხორცი არ მიჭამია და მაგას არ ვკითხულობ, არ ვკითხულობ. გაზს გადავიხდი, წყალს გადავიხდი, გადასახადებს გადავიხდი თუ ისი ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ხორცსა როგორ ვიყიდი? სამოცდახუთმეტი წლის ქალი ვარ და საჭმელის ფული არა გვაქვს. საჭმელი რო შევჭამოთ, არა გვაქვს მაგის საშუალება. ლამაზი, ჭკვიანი, უშიშარი, ეძებს დამნაშავეებს და საყვარელ ადამიანს სერიოზული ურთიერთობისთვის. ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. საღამოს 6 საათზე. მარინ დელტრემი. დეტექტიურ სერიალში. ალის ნევერი. TV პირველის ეთერში. დამნაშავის დასაჭერად სირბილის სულაც არაა საჭირო. დეტექტივი შეზღუდული და შეუზღუდავი შესაძლებლობებით. ყოველდღე 15 საათსა და 15 წუთზე. ბრუნო დებრანტი. ფრანგულ სერიალში. კაინი. TV პირველის ეთერში.
სოციალური მუშაკების შრომის პირობების გაუმჯობესებისთვის სახელმწიფომ უკვე განახორციელა მნიშვნელოვანი ნაბიჯები 1 იანვრიდან გაიზარდა მათი ანაზღაურება, ასევე დაგეგმილია არაერთი რეფორმა ამ მიმართულებით განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა მინისტრის საათის ფორმატში სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. მისი ინფორმაციით სააგენტო უახლოეს მომავალში გეგმავს გამოაცხადოს ვაკანსია 50 ახალ სოციალურ მუშაკზე. მინისტრის საათის ფორმატში ეკატერინე ტიკარაძემ სიღარიბის დაძლევაზეც ისაუბრა, ყოველ ბავშვს უნდა მიეცეს ხარისხიანი განათლების და ჯანდაცვის უფლება, მათ მშობლებს კი სტაბილური დასაქმება და ღირსეული პენსია, რაც საბოლოოდ მიგვიყვას მთავარ მიზნამდე დავძლიოთ ადამიანის, ოჯახის და ქვეყნის ზოგადი სიღარიბი, აღნიშნა ჯანდაცვის მინისტრმა. ელიავას ბაზრობა ადგილს არ შეიცვლის, უბრალოდ ის გაჯანსაღდება. ასეთი გადაწყვეტილება მიიღო თბილისის მერიამ. თბილისის ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის განცხადებით კი ელიავას ბაზრობის მოდერნიზაცია სავარაუდოდ რამდენიმე წელი გაგრძელდება და მშენებლობა ეტაპობრივად განხორციელდება. თბილისის ინფრასტრუქტურის საქალაქო სამსახურს გიორგი აბუთიძე უხელმძღვანელებს. დედაქალაქის მერის თქმით, აბუთიძის კანდიდატურა დასამტკიცებლად საკრებულოს გადაეგზავნა. 2019 წელს ყველაზე მომგებიანი TBC ბანკი იყო. TBC-ს წმინდა მოგებამ 392 მილიონი ლარი შეადგინა, მისი აქტივების ღირებულება კი 18 მილიარდი ლარია. 17 მილიარდიანი აქტივებით მეორე ადგილზე საქართველოს ბანკია. საქართველოს ბანკის მოგება 2019 წელს 390 მილიონ 400 ლარს შეადგენდა. საქართველოს ყველა კომერციულმა ბანკმა 2019 წლის მეოთხე კვარტლის ფინანსური შედეგები ეროვნულ ბანკს წარუდგინა. ყაზბეგში საბაჟოზე დიდი ოდენობით არადეკლარირებული სიგარეტი ამოიღეს. შემოსავლების სამსახურის მებაჟე ოფიცრებმა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებთან ერთად საქართველოს მოქალაქეების 5 ავტომანქანის, ასევე პირადი ბარგის და ფიზიკური დათვალიერების შედეგად ჯამში 7600 ღერი არადეკლარირებული სიგარეტი აღმოაჩინეს. ფილმშვიდობის $500 დაწყებული ქალაქურის ბრენდის წარმოება 2020 წლის ბოლომდე თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ საწარმოს ააშენებს. საწარმო, რომელიც წლის განმავლობაში ადგილობრივი მოსახლეობისგან 50-60 ტონა იშვიათი ჯიშის თითათქილს ყიდულობს და აფასოებს უკვე საზღვრებს გაცდა და განსაკუთრებული პოპულარობით ამერიკაში, ჩინეთსა და უკრაინაში სარგებლობს. მეტი დეტალის გასარკვევად ქალაქურის საწარმოს სალომე ჭიპაშვილი ესტუმრა. იდეა მოგვივიდა, რომ გაგვეკეთებინა ეს პროდუქცია 2007 წლიდან დავიწყეთ და 2008 წლიდან საქართველოს ბაზარზე სუპერმარკეტებში წარმოჩინებული იყო უკვე ჩვენი პროდუქცია. ჩვენი ინვესტიცია იყო დაახლოებით $500 ფარგლებში, რომელიც იდეიდან გამომდინარე საშუალება რაც იყო იმ პერიოდისთვის შევქმნით ბრენდი ქალაქური და შესაბამისად დავიწყეთ ოპერირება საქართველოს ბაზარზე. თავდაპირველად თორსა დავიწყეთ ამ პროდუქციის შექმნა, დაახლოებით ჰქონდა სამი დასახელების პროდუქცია და შემდეგ ნელ-ნელა ყოველწლიურად რაღაც ეტაპზე ვამატებდით რამოდენიმე დასახელების პროდუქციას. 40-დან 50 დასახელებამდე პროდუქცია გვაქვს შექმნილი, რომელიც ქართულ თხილში გადის. ეს არის მიქსები, ეს არის ჩირებში, ეს არის ცალკე გრამაჟების მიხედვით დაფასოვებული და კიდევ შემოგვაქვს იმპორტიდან პროდუქცია, რომელსაც ვაფასოვებთ ქართული ბრენდით ჩვენ. ეს თხილი არის თითათხილი, ეგრეთ წოდებული ქართული სიტყვა თითათხილი, რომელიც იშვიათად მოიპოვება საქართველოს ბაზარზე, საკმაოდ ნორმალურად არის. ეხლა უფრო ტენდენციურად გლეხებმა გააშენეს ეს პროდუქცია, იმიტომ რომ მოთხოვნა ამდენი წლის განმავლობაში უკვე ნელ-ნელა იზრდება და არის უგემრიელი თხილი, რომელიც ნაკლებად კალორიულია სხვა ჯიშის თხილებთან მიმართებაში. პროდუქციას ვიზენთ ადგილობრივი მოსახლეობისგან, რომელიც უშუალოდ მოყავთ ამ ჯიშის თხილი რაიონებში. წლის განმავლობაში მოსახლეობისგან ვღებულობთ 50-დან 60 ტონამდე თხილს, რომელიც ამ რეგიონებში უშუალოდ მოდის. სუპერმარკეტებში საშუალოდ თხილის ფასი მერყეობს დაახლოებით ჩვენი შეფუთვებიდან გამომდინარე 2 ლარიდან 4 ლარამდე. რაც შეეხება კონკურენციას საქართველოს ბაზარზე, როცა ჩვენ დავიწყეთ კომპანია ქალაქურის ბრენდის შექმნა და შემოვედით ბაზარზე, იმ ეტაპისთვის არც ერთი კომპანია არ იყო წარმოჩინებული. მეტნაკლებად იყვნენ უფრო უცხოური კომპანიები წარმოჩინებული და ეტაპობრივად შემოვიდნენ ქართული წარმოების კომპანიები, რომელიც თხილს აფასოვებენ და ბაზარზე შემოვიდნენ თავად სახელწოდებით. ჩვენი თხილი გამოირჩევა ანუ კონკურენციის კუთხით და გემოვნური თვისებით, რომელსაც ვაფასოვებთ თითათქილს, ეს არის ქართული თითათქილი, რომელიც განსხვავდება იმ კომპანიებს, რომელსაც აფასოვებენ გვალთხილს და მომხმარებელს ატომღაც ამდენი წლების განმავლობაში უფრო ჩვენ თხილზე აკეთებენ უპირატესობას. ჩვენი პროდუქცია გვაქვს ექსპორტზე ამერიკაში, ჩინეთში და უკრაინაში. საომავლოდ გეგმავთ სხვადასხვა ქვეყნებთან მოლაპარაკებას მოთხოვნის შესაბამისად.
კომპანია ქალაქური გეგმავს 2020 წლის ბოლომდე ახალი სტანდარტებით ავაშენოთ საწარმო, რომელიც იქნება თანამედროვე აღჭურვილობით. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ტყის ახალი კოდექსი შეიმუშავა დაინტერესებულ მხარეთა მაქსიმალური ჩართულობით კანონპროექტის სხვადასხვა უწყებებთან და სამინისტროებთან შეთანხმდა, რომლის პირველი მოსმენაც საქართველოს პარლამენტში 2019 წლის საშემოდგომო სესიაზე უკვე გაიმართა. კოდექსის მეორე მოსმენა თებერვალში უნდა გაიმართოს და შედეგად კოდექსმა ტყის ბიოლოგიური მრავალფეროვნების დაცვა, აგრეთვე ეკოლოგიური, სოციალური და ეკონომიკური ფუნქციების განსახორციელებლად ტყის რაოდენობრივი და ხარისხობრივი მახასიათებლების შენარჩუნება და უზრუნველყოს. როგორ იქნება პროცესი უზრუნველყოფილი და რა ცვლილებები შეიძლება შევიდეს და ველოდოთ მეორე მოსმენისას ამაზე ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე და კარლო ამირგულაშვილი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნების და სატყეო დეპარტამენტის უფროსი არიან ჩვენთან ერთად. დილომშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. ტყის კოდექსთან დაკავშირებით საქმიან დილაში მათ შორის მე მახსენდება ეს პერიოდი, როცა საფუძვლებში როცა იწყებოდა ამაზე მუშაობა, ბატონი კარლო იყო ხოლმე ჩვენი სტუმარი და ამაზე ბევრ ჯელობდით და საუბრობდით, რომ მის მნიშვნელობაზე და იმ გამოწვევებზე, რომელსაც ის უნდა ებრძოლოს. დასაწყისში რა იცვლება ტყის კოდექსით, მეორე მოსმენა თებერვალში უნდა იყოს, იქამდე რა ცვლილებებია უკვე პირველი მოსმენით მიღებული. მოგესალმებით, მადლობა მივესალმებ მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის, აი ამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე სასაუბროთ. თქვენ აღნიშნეთ, რომ კოდექსმა გამო ძალიან ხანგრძლივი გზა, საკმაოდ მონაწილეობითი პროცესი დაწყებული შემუშავებიდან, შემდეგ უკვე საჯარო განხილვების ფორმატში, ინდივიდუალური კონსულტაციებით და ასე შემდეგ და რატომ დასჭირდა ამდენი დრო და რა იცვლება? იცვლება ფაქტიურად ყველაფერი, ყველა მიდგომა, რაც აქამდე მან კი პრაქტიკად იქნა მიჩნეული და ამისი სამწუხარო თვალსაჩინო შედეგებიც კი ქვეყანას სახეზე აქვს. მოგეხსენებათ ზოგადად ცვლილებები სატყეო სექტორში ჯერ კიდევ 2013 წელს დაიწყო, როდესაც პარლამენტმა მიიღო პოლიტიკის განსაზღვრელი დოკუმენტი სატყეო სექტორში, ეს გახლავთ ეროვნული სატყეო კონცეფცია. ამით ქვეყანა აღიარა ის მცდარი მიდგომა, რაც მანამდე იყო ერთის მხრივ გრძელვადიანი ხე-ტყის დამზადების ლიცენზიების ტყის მართვის პრაქტიკით, ასევე სხვა რიგი თუნდაც სოციალური ჭრის მანკიერი მექანიზმი და ასე შემდეგ. კოდექსი ცვლის როგორც სოციალურ და ეკონომიკური სარგებლის მიღების საშუალებებს, რაც აქამდე არ იყო ტყის სექტორიდან, ასევე ძალიან მნიშვნელოვან ისეთ ეკოლოგიურ ნაწილს, რაც ტყეების რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების გაუმჯობესებაში გამოიხატება. პირველი ეს გახლავთ ტყის ცნების დაზუსტება, თუ რას ვარქმევთ ჩვენ ტყეს და შემდეგ უკვე რას უნდა ველოდოთ ამით სხვათა შორის გარდა იმისა, რომ ეს განმარტება საერთაშორისო განმარტებასთან არის ჰარმონიზირებული, თუმცა ადაპტირებულია ჩვენს რეალობასთან და საჭიროებასთან, მოგცემს იმის საშუალებასაც, რომ ქვეყანაში შეიძლება გაჩნდეს საკუთრების კიდევ ერთი ფორმა. შეგახსენებთ, რომ დღეისათვის სახელმწიფო საკუთრებაა ტყეები, ეს ისტორიულადაც ასე იყო, მიუხედავად ისა, რომ ევროპაში სხვადასხვა პრაქტიკა არსებობს, მათ შორის კერძო საკუთრების ტყეების და ბევრს მსჯელობდნენ. შენიშნა იყო ერთ-ერთი არასამთავრობოსი, რომ ეწინააღმდეგება ის იმ სტრატეგიას, რომელიც მიღებული იყო 2013 წელს. არანაირად არ ეწინააღმდეგება, სტრატეგიაშიც პოლიტიკის დოკუმენტშიც არის ჩანაწერი, რომ შეიძლება იყოს სხვადასხვა საკუთრების ტყეები საქართველოში, თუმცა თითოეული მიდგომა უნდა სიფრთხილით იყოს შერჩეული, რადგან ქვეყანას როგორც უკვე ვახსენე, არ ქონდა ამის პრაქტიკა. შესაბამისად, ოღონდ ხაზი უნდა გაუსვა, რომ ტყის ახალი ცნების შემოღებით, დაზუსტებით პარამეტრისა, ტყისა და ახალი საკუთრების გაჩენით, ანუ კერძო საკუთრების ტყებით, ეს არ ნიშნავს, რომ არსებული ტყეების გაყიდვა უნდა მოხდეს, რომ შევიყვანოთ მსმენელი მაყურებელი შეცდომაში. ანუ რას ნიშნავს? რადგან აქამდე ეს ტყის განმარტება და ცნება ცოტა უფრო ისეთ ბიოლოგიური და ზოგადი იყო, დღეს უკვე პარამეტრებია დაზუსტებული და შეიძლება კერძო საკუთრებაში არსებული ის მერქნიანი სახეობები, რომელიც ჩამონათვალია, რას შეიძლება ტყე დავარქვათ, მოიქცეს ტყის სტატუსში და თუ მესაკუთრეს ექნება, კი ბატონო, კერძო საკუთრებაზე არსებულ ნაკვეთზე და თუ მესაკუთრეს ექნება სურვილი, რომ ეს მართოს როგორც ტყე, სტატუსის მინიჭების წესსაც განსაზღვრავს კოდექსი და ის იმართება როგორც ტყე, ეს იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი დავაკვირდეთ, როგორ იმუშავებს
საქართველოს პირობებში საკუთრების ფორმა. შეიძლება კონდეს მესაკუთრეს ტყის სტატუსი მიენიჭოს, ან რა წესები გავრცელდება შემდეგ მასე რასაკვირველია გავრცელდება ყველა ის დათქმა, რასაც კოდექსი გვთავაზობს ტყის მართვასთან მიმართებაში, მათ შორის შეზღუდვებით რასაკვირველია, თუმცა ეს კიდევ ვიმეორებ იქნება ძალიან კარგი ინსტრუმენტი იმისთვის, რომ საკუთრების და მართვის ფორმების დივერსიფიკაციას დავაკვირდეთ, როგორ იმუშავებს ჩვენს რეალობაში, ჩვენი ქვეყნის პირობებში. ეს არის ერთი ნაწილი, მეორე როგორც თქვი, ყველაზე მთავარი არის სოციალური ჭრის მექანიზმის გაუქმება, რომელიც აბსოლუტურად მიდგომასვლის და ორგანიზებულ ტყით სარგებლობაზე გადავდივართ, რაც ნიშნავს იმას, რომ ტყეში სამუშაოები მხოლოდ მეტყველე სპეციალისტების მიერ ან მათი ზედამხედველობის ქვეშ უნდა განხორციელდეს და კიდევ მრავალი მათ შორის ტყეების ეკოლოგიურ მდგომარეობასთან მიმართებაში შეგიკითხებთ აუცილებლად მე თქვა როგორ უნდა მიიღონ ადამიანებმა თქვა ის შეშა რომელსაც სოციალური ჭრის ფარგლებში თავად მოიპოვებდნენ ტყეში ლიცენზიის საფუძვლად და სხადია და ანუ კანონთან შესაბამისობით რა მექანიზმები არსებობს რომ ეს თქვა საამერქნე მასალა მათ მოიპოვონ კარლოსთან მექნება კითხვა ამ წლების განმავლობაში ტყის ფონდი რამდენად კარგად არის ანუ ჯამში ვიცით თუ არა კატეგორიზაციაც გაკეთებულია თუ არა საქართველოში არსებული ტყის რესურსის და ფონდის მოგესალმებით ჩვენ როგორც ახსენეთ დიდი ხანია დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა უკვე 6 წელი გავიდა და კარგია რომ ჩვენ ვიმყოფებით იმ ეტაპზე რომ ვამტკიცებთ ფაქტობრივად ამ კოდექსს და შევქმნით სამართლებრივ საფუძველს რომ ტყეები იყოს მდგრადად მართული. კატეგორიზაცია ჯერ არ ჩატარებულა, ჩვენ კატეგორიზაციის ცნება იმ სახით რა სახითაც ახალ კოდექსში არის მოცემული შემოვიტანეთ აი ამ რეფორმის ფარგლებში. თუმცა დაწყებულია ინვენტარიზაციის პროცესი მთელ ქვეყანაში ორი დონით. ერთი ეს არის მართვის დონის ინვენტარიზაცია, რომლის ფარგლებშიც ეროვნულმა სატყეო სააგენტომ და სხვა მართვის ორგანოებმა უნდა დაგეგმონ ყოველდღიური ქმედებები ტყეში და მეორე თქვენ იცით რომ რეფორმის ფარგლებში 2019 წელს მთავრობამ დაიწყო დიდი პროცესი ეროვნული ტყის აღრიცხვის. აი ამის ფარგლებში ჩვენ სამი რეგიონი უკვე ჩავატარეთ, აღრიცხეთ და ეს არის გურია, სრულიად დამთავრდა აჭარა და ასევე დამთავრდა მცხეთა-მთიანეთი. და ახლა მიმდინარეობს დამუშავება ამ დოკუმენტაციის და წელს უკვე გამოცხადებულია ტენდერები 7 რეგიონზე და გვაქვს იმის ამბიცია რომ საველე სამუშაოები მაინც ჩვენ ამ წლის ბოლოსთვის დავასრულოთ. აი ამ ინვენტარიზაციების საფუძველზე და ეს ინვენტარიზაცია შექმნის საფუძველს რომ ჩვენ მოვახდინოთ უკვე ეტაპობრივად კანონის ამოქმედების შემდეგ იმ 4 კატეგორიებად ტყეების დაყოფა რომელიც მოცემულია მათ შორის რეკრეაციული ტყეები თუ დაცვითი კატეგორიის ტყეები და მოხდეს სწორედ აი ამ დანიშნულების მიხედვით ჩვენი ტყეების შემდგომი მართვა. რაც შეეხება სოციალურ ჭრას, მნიშვნელოვანი ნაწილია თქვათ ეს ჯამში ამ კოდექსის ადამიანებისთვის სოციალური და ეკონომიკურ ნაწილში რა იქნება, რა შეცვლის ამ სოციალურ ჭრას, რა ტიპის სამსახურსაც თქვათ უწყებას ვერ დავარქმევდი, მაგრამ ქმნის ეროვნული სატყეო სააგენტო კანონში არის რომ საქმიანი ეზოები შექმნება, სადაც ადამიანები შეეძლებათ რომ ისარგებლონ იგივე თქვათ რესურსებით, რითიც სარგებლობენ, როგორც თავად როდესაც მოიპოვებდნენ მას რა კონცეფციაზე იქნება ეს დაფუძნებული. თქვენ მოგეხსენებათ რომ სოციალური ჭრა იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იმ მძიმე მდგომარეობისა რაც ტყეებში შეიქმნა. თუმცა მეორეს მხრივ სოციალური იმიტომაც ქვია რომ ამით სარგებლობდა მოსახლეობა და დღესაც სარგებლობს. და იმის გამო რომ ჩვენ გვინდა შევცვალოთ არსებითად ეს პროცესები, სწორედ ვიწყებთ რეფორმას არა მარტო საკანონმდებლო დონეზე, არამედ უკვე პრაქტიკულ დონეზე. ეს რაც მოიაზრებს რომ ჩვენ გვინდა რომ ეტაპობრივად გადავიდეთ და ეს ხაზგასაცმელია ეტაპობრივად, ვინაიდან ერთბაშად ეს იქნება შეუძლებელი და პრობლემად შეექმნება მოსახლეობას, ამიტომ ჩვენ ეტაპობრივად გადავიდეთ მეურნეობაზე და ამისთვის ჩვენ ვქმნით ეგრეთ წოდებულ საქმიან ეზოებს, რომელიც შეიძლება იყოს ერთი ან რამდენიმე თითოეული მუნიციპალიტეტის ფარგლებში განთავსებული, სადაც მოქალაქე შეეძლება რომ უფრო ხელმისაწვდომად და მარტივად შეიძინოს მერქნული რესურსი, როგორც საშეშე დანიშნულებით, ისე სამასალი დანიშნულებით. მუნიციპალიტეტი განსაზღვრავს რაოდენობას თუ თქვენ განსაზღვრავთ? ამას განსაზღვრავს უკვე ტყის მართვის ორგანოები, როგორიც არის თქვა სატყეო სააგენტო, აჭარის სატყეო სააგენტო და სხვები, იმიტომ შეიძლება რამოდენიმე იყოს ქვეყანაში. ხაზი რომ გავუსვათ ეს ერთ გარემოებას, სოციალური ჭრის აკრძალვა და შეწყვეტა არ ნიშნავს იმას, რომ მოსახლეობას არ ექნება სათბობ შეშაზე ხელმისაწვდომობა. სოციალური ჭრის შეწყვეტა ნიშნავს, რომ ჩვენ ვცვლით მექანიზმს ტყეში შეშის შეგროვებისა, ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ტყეში სამუშაობით შეგახსენებთ როგორ ხდება დღეს შეშით მომარაგება, თავად მოსახლეობა მიდის ტყეში და თავად ახდენს ხე-ტყის დამზადებას, რომელიც მოგეხსენებათ არ არის უსაფრთხო სამუშაოები და შესაბამისად არც ტყისთვის, არც თვითონ ადამიანისთვის საკმაოდ მაღალი რისკის შემცველია, ან არის
ფორმირებული, ასე ვთქვათ, ჯგუფები, არაფორმალურად ესეთ ჩამოყალიბებული ჯგუფები, რომლებიც ახდენენ თავად მოსახლეობის მომარაგებას. იდეა ამ ყველაფრის არის ის, რომ ეს მხარე გახდეს ეკონომიკურ სარგებელს, რომელსაც მოდი დავარქვათ ჩრდილოვანი ეკონომიკაც, იმიტომ რომ ეს დღეს აკრძალულია, ისინი ფაქტიურად არალეგალურად საქმიანობენ, იმიტომ რომ სოციალური ჭრის არსი მოიაზრება იმაში, რომ ბილეთს, რომელსაც განსაზღვრული ლიმიტით აძლევს სახელმწიფო მოსახლეს, მან თავად მხოლოდ თავისი მიზნებისთვის უნდა გამოიყენოს. აი ამის შეცვლას იგულისხმება სოციალური ჭრის აკრძალვაში, ეს მხარე წესრიგდება, ლოჯისტიკური მხარე შეიძლება ითქვას, ანუ ტყეში სამუშაოები გახორციელდება მეტყევების, ტყის მართვის ორგანოების მიერ დაგეგმილი სამუშაოების ფარგლებში, თუმცა იგივე ადგილობრივი მოსახლეობა, რომელიც ამ სამუშაოებზე იყო დასაქმებული, მათი დასაქმება მოხდება აქაც, იმიტომ რომ სამუშაო ძალა რასაკვირველია, როგორც საქმიან ეზოში, ესე ტყეზე სამუშაოებზე, თუმცა შესაბამისი წვრთნის და აღჭურვილობის გადაცემის შემდეგ, რაც დღეს მათ არ აქვთ, ხოლო მოსახლეობას უკვე შეშის მიღება შეიძლება სწორედ აი ამ საქმიანი ეზოებისგან, ეს გახლავთ ეგრეთ, ასე ვთქვათ, ლოჯისტიკური კვანძი, ცენტრი, თითოეული მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ისეთ ადგილზე შერჩეული, სადაც ერთის მხრივ ტყიდან გამოტანა იქნება გაადვილებული და აქ მერქნის დასაწყობება და მეორეს მხრივ მოსახლეობას გაუადვილებს აქედან ტრანსპორტირებას. სამასალე მერქანს რაც შეეხება ამ ნაწილში რა ხდება? სამასალე მერქანი როგორც დღეს ისე მომავალშიც გაგრძელდება ისე რომ მოხდება დახარისხება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, სხვათა შორის რაც 2018 წელს შევცვალეთ ჩვენ იგივე კატეგორიზაცია უკვე დამზადებული მერქნის რომ მოვახდინეთ და რა მოგცა ამან რომ შესაბამისი ხარისხის მიხედვით 4 ხარისხია ასეთი თვითონ მორის პირველი უმაღლესი კატეგორიიდან შემდეგ უკვე მეოთხე ხარისხამდე რომელიც შეიძლება უბრალოდ ეზოს ან ფიცრის ან საყოფაცხოვრებო ნაგებობის შესაკეთებლად სჭირდებოდეს და ადრე თუ მოსახლეობა ერთ ფასზე ხდიდა ყველა ხარისხის მერქანში დღეს უკვე შეუძლია რომ შესაბამისი ფასი გადაიხატოს შესაბამისი ხარისხის მერქანში, ასეც გაგრძელდება და აი ამ საქმიანი ეზოებიდან არა მხოლოდ შეშის გაცემა მოხდება, არამედ სამასალე მერქნისაც, რომელიც დღეს აუქციონზეც იყიდება და კომერციული მიზნით დაინტერესებულ პირებს აუქციონზეც შეიძლება შეიძინონ და ასევე მოხდება ნარჩენი ბიომასის წახალისება, მოგეხსენებათ ალტერნატიული ენერგიების განვითარება ერთ-ერთი პრიორიტეტია სახელმწიფოსთვის, რომ ბუნებრივ ტყეზე ზეწოლა შეამცირონ და შეშის მოხმარება რამენაირად შევამციროთ, შესაბამისად ამ საქმიან ეზოებში მოაზრებულია, რომ ყველა კატეგორიის მერქანი დაწყებული პირველი ხარისხის მორიდან უკვე ნარჩენით, რომელიც შეიძლება რომ უკვე გადამუშავდეს ბრიკეტად, პალეტად ან თუნდაც ჩიფსის სახით მიეწოდოს თვითონ მოსახლეობას, ასეთი მერქნის რეალიზება ანუ დღეს თქვათ მუნიციპალიტეტებში არსებობენ კერძო პირები, ეგრე სახერხები მათ შორის, რომლებიც შედიან ტყეში, ჭრიან იქ და ამზადებენ მასალას, ხო? ეს პრაქტიკა შეიძლება თუ ეს პრაქტიკა გახლავთ ლიცენზიები შეიზღუდოს, ხო? ეს პრაქტიკა გახლავთ გრძელვადიანი ლიცენზიები, რომელსაც აღარ მოიაზრებს კოდექსი და ეს აკრძალული იქნება. მოკლევადიან ლიცენზირებასაც არ მოიაზრებს ის, რომ ორგანიზებული ხე-ტყის დამზადების სამუშაოები იქნება, სადაც კერძო სექტორი, როგორც მომსახურების მომწოდებელი, ისე იქნება ჩართული, ანუ არავინ სამუშაოს გარეშე არ დარჩება, ასე ვთქვათ, და შემდეგ უკვე გადამამუშავებელ სექტორს, ანუ სახერხებს შეეძლებათ ლეგალური ხე-ტყის ყიდვა შესაბამისი ცივილიზებული გზებით. კანონში ასევე საუბარია, რომ არამერქნული, ასე ვთქვათ, მასალის გამოყენება მაგალითად ტყეში რა შეიძლება იყოს, ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს ფიჩი, შეიძლება იყოს სოკო, ეს შეიძლება იყოს ხილი, აქ ეს არის უფასო, ასე ვთქვათ, და მოსახლეობა შეუძლია აქედან მიიღოს ეკონომიკური სარგებელი კოდექს ამოქმედების შემდგომ. აქამდეც უფასო იყო, მე მგონი, ხო, ამ სარგებლობა, ასე ვთქვათ, ტყის ფონდით არამერქნული მასალით, რა იცვლება ამ ნაწილში? საერთო სარგებლობაში, ანუ უსასყიდლო სარგებლობაში ჩვენი მოქალაქეებისთვის დიდი ნაწილი ამ პროდუქტებისა იყო და დღესაც დარჩება. უფრო დრო დავკონკრეტდეთ, პირადი სარგებლობისთვის უსასყიდლო სარგებლობა იქნება სწორედ არამერქნული რესურსებით სარგებლობა, მათ შორის სოკო და ასე შემდეგ. მათ შორის ჩვენ დავამატეთ ფიჩქის ხოთა შორის, რომელიც განიმარტა უკვე იმისათვის, რომ სამართლებრივად არ შეიქმნას პრობლემა, თქვა დაჯარიმების კუთხით, როდესაც მოქალაქეს ტყიდან მოაქვს ფიჩქი და ეს ჩვენ განვსაზღვროთ როგორც უსასყიდლო სარგებლობად მოსახლეობისთვის. განსაკუთრებით ის იქნება კარგი სოფლაცხოვრების მოსახლეობისთვის, რომელიც უფრო მეტად მომხმარებელია ამ პროდუქტის. თუმცა არის კატეგორია ფიზიკური პირების და კომპანიების, რომლებიც ასკილს და სხვადასხვა კენკროვან პროდუქტს მაყვას კი აგროვებენ ტყეში, მათ შორის ფოთლებს, მცენარეებს სამკურნალო დანიშნულებით, ანუ ჩვენი გათვლებით დაახლოებით 100 მეტი სახეობა გროვდება საქართველოს ტყეებში, რომელიც ან შინამეურნეობებს ხმარდება, ან ადგილობრივ ეროვნულ ბაზარზე ხდება და არის ასევე პროდუქტი, რომელიც გადის ექსპორტზე, ან დიდი პოტენციალი აქვს, რომ გავიდეს საქართველოსთან ექსპორტზე. ჩვენ ამისათვის შემოგვაქვს კომერციული დანიშნულება
მიმართულებით სარგებლობაც. მიმდინარეობს მუშაობა, რომ როგორი ფორმატით დაუშვათ ეს, უფრო მოკლევადიანი ერთწლიანი ნებართვის საფუძველზე, რომელსაც ტყის მართვის ორგანო, ამ შემთხვევაში ეროვნული სატყეო სააგენტო თუ აჭარის შემთხვევაში მათი სატყეო სააგენტო უზრუნველყოფენ ფართობზე კონკრეტული რესურსის სარგებლობისთვის, იმისთვის რომ აი ამ მცირე მეწარმეებს ჰქონდეთ შანსი იმისა, რომ ლეგალურად მოახდინონ სარგებლობა კომერციული ამა თუ იმ არამერქნული რესურსის და მათ შორის მათ ჰქონდეთ დოკუმენტაცია იმისა, რომ ეს არის ლეგალური და მოახდინონ ამის ექსპორტი. ეს ვფიქრობ, რომ ხელშეუწყობს არა მარტო ტყეებში მდგომარეობას და არ იქნება ეს ქაოტური, არამედ გარკვეულ შიდა პროდუქტსაც შექმნის საქართველოს რეალობისთვის. ვინაიდან დიდია რესურსი. ანუ დღეისათვის ეს არ რეგულირდება. დღეისათვის ეს გახლავთ პრობლემა, ვისაც კომერციული წარმოება უნდა არამერქნული რესურსების და ამის პოტენციალი საკმაოდ მაღალია. შესაბამისად, კოდექსის შემდეგ ამ მეწარმეებს უკვე არსებულს ან ახალ მეწარმეებს გაუჩნდებათ საშუალება, რომ ლეგალურად განახორციელონ ეს. კითხვები კიდევ არის, თუმცა სამწუხაროდ დრო არ გვაქვს რომ ისაუბროთ, მაგრამ მეც ვიტყოებ, რომ ამ თემებზე გაგზავნება მსჯელობა მათ შორის საქმე ინდილის ფორმატში და BMG-ის პლატფორმებზე. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმრები, ცვლილებები მართლაც მნიშვნელოვანია და არის ასე ვთქვათ, ამ 6 წლიანი სამუშაო შეჯამება უნდა მოხდეს, შემდეგ საინტერესოა რომ მოხდება იმპლემენტაცია ამ ყველაფრის და ადამიანის რესურსის გადამზადება, მომზადება და ალბათ დამატებაც იქნება საჭირო კოდექსიდან გამომდინარე ეს ყველაფერს მოიაზრებს და აერთიანებს თავის თავში. მადლობა სტუმრობისთვის. ნათია იორდანიშვილი, ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსი მოადგილე და კარლო ამირგულაშვილი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბიომრავალფეროვნების და სატყეო დეპარტამენტის უფროსი იყვნენ ჩვენთან ერთად. ჩვენ კი რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ საქმიან დილას. ეწინააღმდეგება თუ არა საქართველოს მთავრობის მიერ 2016 წელს მიიღებული შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესები, საქართველოს ახალ სამშენებლო კოდექსს და ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების მოთხოვნებს. ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე, გობა ყალიჩავას, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორს უმასპინძლებს რეკლამის შემდეგ. მოგწონს ხო? კი, ძალიან. მაგაზე არა. სათნაიზე სათხნე ხოჯეზე თქვი. იცი როგორია? ანუ მაგალითად როგორც ვეგეთ რა. იცი როგორია? მოკლედ ჩემთან გამოცადა რა. გაიაქტიურე სილკნეტის კიდევ უფრო სწრაფი 4.5G ინტერნეტი მთელი ქვეყნის მასშტაბით და ისარგებლე შენზე მორგებული პაკეტებით და შეთავაზებებით. ეს უნდა გამოცადო. მიიღე და გააგზავნე ამანატი საქართველოს პოსტით საუკეთესო ფასად. საბერძნეთი 1 კილოგრამი 1.5 ევრო. იტალია 1 კილოგრამი 2 ევროდან. ესპანეთი 1 კილოგრამი 3 ევროდან. ყოველთვის შეგიძლია გაუგზავნო განსაკუთრებული ამანატი საყვარელ ადამიანებს. საქართველოს პოსტა ემიგრანტებისთვის. ვაცუცა, ჩარტიაგა იმპორტი მუსიკა და ქიმკი ქონ ფასონშა.
მოამბერია გავათქვანთო. მილიონსი ბგენთ ცხაბ, მილიონს. განებდით ელერჯის ტკიტკონუას და მოინალეგებთ ფათი. ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. ფილმი ლეისთან ერთად უფრო გემრიელია. გასტროტეკი. ჰორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა, დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან. პირველი ქართული რესტორანი საქართველოს ფარგლებს გარეთ. ქართული სამზარეულოს კულინარიული ნაკვალევი უცხოეთში და 1926 წელს სან-ფრანცისკოში დაარსებული რესტორან ყაზბეგის ისტორია. კვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის მორიგი აღმოჩენა რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. კარნეგი ჰოლის, ლინკოლნ ცენტრის თუ სხვა ცნობილი დარბაზების ხშირი სტუმარი საკუთარ ნაწარმოებებს ქართულ პუბლიკას პირველად გააცნობს. ქართველი კომპოზიტორისა და პიანისტის 16 წლის განმავლობაში ამერიკაში მოღვაწე მუსიკოსის გიორგი ოუქლის მზადება საავტორო კონცერტისთვის ნახეთ პირველამდე. სულ ვინ ცრემლიანი თვალებით რატო უნდა ვიყო? ძირითადად მე ვზდინ ამ ბავშვებს, ვინ იქნება მათი პატრონი. არც გაზი გვაქვს, არც შუქი გვაქვს, არც წყალი, დაგვეშველება მართლა არ ვიცი. შიმშილობენ თუ არა საქართველოში ბავშვები. ბატონ რეზოს ვეთქვი, აქ რომ ბატონო რეზო მართლა შიმშილობენ საქართველოში ბავშვები და ეს თქვენთვის არ უნდა იყოს. უცნაური ამბავი. სოციალურად გაუცელ ადამიანებზე მე რაშვაში ვარ, კითხეთ ადამიანის უფლებებს. სანაგვეში ყოველი მეორე ადამიანი როდგა ვერაფხედა. უჭირს ხალხს რით უნდა იყიდონ რა. წაერთო გერმანიაშიო და ესპანეთში მუშაობდი. საწევიდეთ ახლა. ახმარება მიარ მაგდაირა, დიახ. კალბასი და პენსიას მიერ მაგლებენ და უნდა ვიჩინოთ. კონფორმიზმში ჩაკარგული მართველი პარტიის დიდი ნაწილი ვერ გრძნობს გარეთ რა ხდება. 5 ჯერ არის გაზრდილი დახმარება ბავშვების მიმართულებით. დამაშფოთებელია უგულებელყოფა იმ ფაქტისა, თითქოს საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. თითქოს დღესდღეობით 77000 ბავშვი შიმშილობს. არ არის სწორი. მე არ ვფიქრობ, რომ საქართველოში ბავშვები არ შიმშილობენ. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ოჯახი არის უკიდურესად გაჭირვებული. პატრონი არავინ არ აქვს. 220 ლარი პენსია მაქვს და 400 ლარის წამალი მინდა თვეში. დღეს ეს არის ნავაჭი. ხორცი ხო ფუნების საგანი გახდა. ზრუნველი ხალხზე საერთოდ არავინ არ არის. გარბის რო ფასებს გებულობენ, გარბის ხალხი. 3 წელიწადი ხორცი არ მიჭამია და მაგას არ ვკითხულობ, არ ვკითხულობ. გაზს გადავიხდი, წყალს გადავიხდი, გადასახადებს გადავიხდი თუ ისი ცეცხლის ფასი აქვს ყველაფერს. ხორცსა როგორ ვიყიდი? სამოცდახუთმეტი წლის ქალი ვარ და საჭმელის ფული არა გვაქვს. საჭმელი რო შევჭამოთ, არა გვაქვს მაგის საშუალება. საქართველოს მთავრობის მიერ 2016 წელს მიღებული შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესები საქართველოს ახალ სამშენებლო კოდექსს და ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმების მოთხოვნებს ეწინააღმდეგება. ის ართულებს ნებართვების მიღების პროცედურებს და ქმნის დაუსაბუთებელი უარების დამაფიქრებელ სტატისტიკას. ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორი კობა ყალიჩავა მიიჩნევს, რომ 51 დადგენილება ამერიკული სამშენებლო ნორმის უხარისხოდ ნათარგმნი ვერსია, რომელიც ყველა მხარეს აზარალებს. რას გულისხმობს ახალი სამშენებლო კოდექსის თანაავტორი
ამ თემით ის ახლა უკვე სტუდიაში გაგრძელებს საუბარს და მასთან ერთად გვერდება დატია ჭაბიშაძე დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობისა, ვიდრე სტუმართან გადავალ, გეტყვით რომ 51 დადგენილება ჯერ კიდევ გიორგი კვირიკაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს ამოქმედა, რომელიც გიორგი გახარიას ეკონომიკის მინისტრობის დროს კახა კალაძესთან ერთობლივი მუშაობის შედეგად მომზადდა. აღნიშნული დადგენილება შენობა ნაგებობების უსაფრთხოების წესებს ადგენდა, თუმცა მის უარყოფით მხარეებზე საუბარი ბიზნესმა დიდი ხნის წინ დაიწყო. დეველოპერების ნაწილი ფიქრობს, რომ ინვესტიციები მშენებლობის სექტორში სწორედ ამის გამო შემცირდა. ჩვენი სტუმრის მიერ მომზადებულ მასალაში კი ვკითხულობთ, რომ დღეს დეველოპერს არ აქვს განჭვრეტადი გარემო, რაც ზრდის მშენებლობის ფასს, თუმცა ეს ფასი სამწუხაროდ ხარისხზე არ აისახება. მეორეს მხრივ არქიტექტორი ვერ ახორციელებს ხარისხიან მომსახურებას, მომხმარებელი პროცესისადმი კარგავს ნდობას, ხოლო ნებართვის გამცემი ორგანო იღებს თვითნებობის განუსაზღვრელ არეალს. ინფორმაციისთვის გეტყვით იმასაც, რომ საქართველოში 2019 წლის ბოლოდან ამოქმედებული ახალი სამშენებლო კოდექსი, რომელიც ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებასთან ერთად ამ მიმართულების გარკვეულ ვალდებულებებსაც ადგენს, აღნიშნულ სამშენებლო კოდექსი მოითხოვს სამშენებლო ნორმების გაწყობას ევროპულ სტანდარტებზე და მიუხედავად იმისა, რომ თბილისთან მიმართებით მოხდა კოდექსის ნაწილის 2029 წლამდე გადავადება, შენობა ნაგებობების მიმართ დადგენილ მოთხოვნებს გადავადება არ შეხებია. შესაბამისად, ამ ნაწილში კოდექსი სრულად ამოქმედებულია. რას მოითხოვს კოდექსი და რა არის მთავარი ხარვეზები 51 დადგენილებაში? კობა ყალიჩავასთან ერთად ვაგრძელებ საუბარს. მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დავიწყოთ ჯერ დადგენილებით. რა არის ის მთავარი ხარვეზები, რასაც თქვენ ხედავთ დადგენილებაში და რატომ ამბობთ, რომ კორუფციული რისკები განსაკუთრებით იზრდება, როდესაც ამ დადგენილების ამოქმედების პირობებში? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. 51 დადგენილება ეს არის ტექნიკური რეგლამენტი, სამშენებლო ტექნიკური რეგლამენტი, რომელიც საქართველოს მთავრობამ მიიღო 2016 წელს და ძალაში შევიდა 17 წელს. მოკლედ ეს არის ანალოგი ამერიკული, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ეგრეთ წოდებული სამშენებლო ნორმებისა, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ თქვა საერთაშორისო არის ტერმინი, თუმცა ეს არის, ასე ვთქვათ, ამერიკული შიდა მოხმარების ტექნიკური, ვთქვათ, რეგლამენტი, რომლის სურვილი არის, რა თქმა უნდა, ვთქვათ, მის მოქმედების არეალის გაფართოვება, თუმცა საერთაშორისო ცხადი არ არის. მით უმეტეს წარმოშობის ქვეყანაშიც, ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც, ეს არის მოდელური, ვთქვათ, სამშენებლო კოდები, რომელიც შტატებშიც განსხვავებულად მოქმედებს და ეფუძნება მოქმედების განსხვავებულ პრინციპს. რას გულისხმობ შემთხვევაში? პროექტირების ეტაპზე, როცა ხდება შენობის პროექტირება, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ერთობა თავიდან ბოლომდე ამ პროექტის შენახების ნაწილში, თუმცა შემდგომში ექსპლუატაციის ნაწილად ყველაზე მნიშვნელოვანია. ამ ნაწილში უკვე სადაზღვეო სისტემა მოქმედებს, ან სადაზღვეო კომპანიები, თქვათ, იბარებენ ამ შენობაზე და აფასებენ შესაბამისობას და ბაზარი არეგულირებს შემდგომში, თქვათ, უკვე იმ აქტიური სისტემების, თქვათ, პრაქტიკაში, ცხოვრებაში ფუნქციონირებას რეალურად, რაც, თქვათ, დაინერგა პროექტირების, თქვათ, ჩაიდო პროექტირების ეტაპზე. ნუ თავიდანვე ჩვენთანაც იყო, ვთქვათ, გარკვეული, ასე ვთქვათ, მოლოდინები, რომ ამ ახალ რეგლამენტს თითქოს რაღაცა ამ მიმართულების შენობის უსაფრთხოების მიმართულებით გარკვეული, ასე ვთქვათ, შედეგები გამოიყო, თუმცა ნუ პირიქით მოხდა და ვთქვათ, მეტი პრობლემები გამოიწვია. ეს დადგენილება მოქმედა იმ უბედური შემთხვევების გამო, რაც მოხდა და გვახსოვს ბათუმის შემთხვევაში სასტუმროში უსაფრთხოების ნორმების დარღვევასთან დაკავშირებით. დღეს თulit თუ არა რომ უნდა იყოს 51 დადგენილება თუ არ უნდა იყოს? იდეაში ხო არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც თქვი, პრობლემები გამოიწვია და მაშინ რა უნდა იყოს და რა უნდა დაარეგულიროს? ნუ პრობლემებზე თუ ვისაუბრებთ, ანუ აქტორების პერსპექტივიდან, პირველი ალბათ ეს არის თავად დეველოპერი ამ შემთხვევაში, დეველოპერი არის გაურკვეველ მდგომარეობაში ამ შემთხვევაში, ნუ ძალადობის გარკვეული შემთხვევა გვაქვს, ანუ რეალურად ვერ მუშაობს, თუმცა რეგულაცია ახან სავალდებულოა, დეველოპერი ვალდებულია რა მოერგოს ამ ახალ რეგულაციებს ამ შემთხვევაში, თუმცა რის გამოც თხოვენ მას ამ რეგულაციას ხარისხზე ორიენტირება აქ ვერ ხდება, ფასი ცალსახად იზრდება, შეიძლება ჩვენ გავთვალოთ, ანუ მშენებლობის მასშტაბიდან გამომდინარე 5-დან 20% შეიძლება გაიზარდა ამ შემთხვევაში მშენებლობის ფასი, ნუ პროექტირება, შემდგომში მის იმპლემენტაცია ამ შემთხვევაში, თუმცა თქვათ, ესე იგი ეს ხარისხი ცალსახად მიუღწეველია და გამოდის, რომ აბსოლუტურად თქვათ უშედეგოდ ხდება ამ შემთხვევაში ფასმატება. მეორე მხრივ სამწუხარო ისიც არის, რომ თქვათ რაღაც რეგულაცია ჭირდება, ან რა ვიცი, უნდა მიიღოს მაინც და მაინც მერია მთავრობამ, რომ რაღაც უსაფრთხოების სტანდარტებზე თქვათ დეველოპერმა ემუშაოს. არსებობენ დეველოპერები, მშენებლები და ასე თქვათ კომპანიები, რომლებიც ამას ისე აკეთებდნენ, ქონდა თქვათ ხარისხიანი, იყო თქვათ ის ასახული შესაბამისად ფასშიც, მაგრამ ვიღაცები არ აკეთებდნენ. მივიღეთ გარკვეული დადგენილება, რომელიც ავალდებულებს არაკეთის ინდისიერტყო დეველოპერებსაც და ამ
რომ მოერგოს დადგენილებას და კეთილსინდისიერ დეველოპერებსაც ასე ვთქვათ, ცუდ მდგომარეობაში აყენებს საერთო ჯამში ეს სურათი გვაქვს დღეს. დიახ, ანუ დეველოპერების მხრივ ნამდვილად ვთქვათ ფორმალიზება ხდება ამ შემთხვევაში ავალდებულების თითქოს დაცვის. მეორე მხრივ მომხმარებელი არის ცუდ მდგომარეობაში, იმიტომ რომ შეიძლება ფორმალურად რაღაც სისტემები დავნერგოთ ჩვენ ამ შემთხვევაში 50 დადგენილების ფარგლებში, თუმცა მერე ექსპლუატაციაში მიღების მერე კონდომინიუმები, თქო, ამხანაგობები ამ შემთხვევაში ბუნებრივია ამ აქტიურ სისტემებს, ეს არის თქო საშხაპე სისტემები, ეს არის ამ შემთხვევაში თქო ცეცხლმაქრი სისტემები, საკაჩები, ხო, ანუ სენსორები ამ შემთხვევაში, იგივე თქო, პირიქით, ანუ ურთულდებათ მათ უსაფრთხოების მიმართულებით სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ თუ აქამდე გვქონდა გარკვეული ღია კიბის უჯრედები, რომელიც პასიურ სისტემაზე ორიენტირებული და ცეცხლგაჩენის შემთხვევაში ბუნებრივად ებრძვის თქო რაღაც უსაფრთხოების მიმართულებით თქო საფრთხეს, ამ შემთხვევაში გვაქვს აქტიური სისტემები, რომელსაც არ ყავს თქო პატრონი ამ შემთხვევაში და უფრო უარეს მდგომარეობაში თქვათ ვარდებით მართულებით და ნუ მესამე თავარი ხა ერთი ვისაუბრეთ რომ ეს არის პირველი აქტორი დეველოპერი, მეორე მომხმარებელი, მესამე ეს არის თავად ორგანოები, ადმინისტრაციული ორგანოები, რომლებსაც განსაზღვრული უფლებამოსილება მიეცათ თქვათ ამ 51 დადგენილების ფარგლებში. ეს არის დოკუმენტი უხარისხო თარგმნილი რა თქმა უნდა და ძალიან ბევრ ასე თქვათ ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა არის შეიძლება კი და სწრაფად გააკეთეს და დრო არ იყო უცებუნა მომხდარიყო და ნორმის მიმღებმა ორგანომ ეს არ გაიაზრეს საფრთხეები ჩვენთან ხდება ხოლმე ისე რომ ჩვენ გვინდა სამართლებრივი სახელმწიფო ავაშენოთ კანონებში, თუმცა რეალურად მის დანერგვაზე ნაკლებს ვფიქრობ და ეს შედეგი მივიღეთ და ამ ფართო უფლებამოსილების ფარგლებში, რასაც ეს 51 დადგენილება იძლევა, ორგანოს აქვს ბევრი გვარი თქვათ მიდგომების გამოყენების საშუალება და რაზეც ვსაუბრობდი სწორედ რომ ამან შეიძლება კი არა და ბევრია საუბარი, ხარ მინდა ფაქტებზე რა თქმა უნდა საუბარი, შეიძლება გამოიწვიოს თქვათ კორუფციული რისკები, იმიტომ რომ როცა თქვათ რეგულაცია შემოდის ამ ბუნდოვანი, არათანაბარი თქვათ თამაშის წესებით, იქ ორგანოს ყოველთვის აქვს ხოლმე ესეთი თქვათ რა არის გამოსავალი? გამოსავალი არ შეიძლება იყოს, ნუ აქ ჩვენ გამოსავალი მიზანშეწონილობიდან გამოვიდეთ, რომ ეს არ არის თქვათ ქართულ რეალობასთან მისადაგებული და ღირებულებით საფუძველშივეა რაღაცა მიუღებელი. სამართლებრივი მოთხოვნაც არის, რომ თქვათ ესე იგი ეს ევროპული კოდები ჩაინაცვლოს, თქვათ ეს ამერიკული ამ შემთხვევაში სამშენებლო ნორმები. ერთი არის შიდა სახელმწიფოებრივი ვალდებულება, ჩვენ გვაქვს ახალი სამშენებლო კოდექსი ამოქმედ და გასული წლის 3 დეკემბრიდან, რომლის შეუძლია დაფაროს ის ფუხლები, რაც 51 დადგენილებაშია. გეტყვით, მოგახსენებთ, რომლის მე-9 თავი ეხება შენობანაგობის ხარისხობრივ მოთხოვნებზე, ჩაიწერა ცალსახადრო და ერთ-ერთი არის თქვათ სახანძრო საფრთხეობა, კონსტრუქციული მედეგობა, ენერგოეფექტურობა, განახლებადი ენერგიები და კიდე ბევრი მიმართულება ამ თავში და აქ ითქვა ამ კოდექსის თავშივე რომ ამ თავში მოცემული ხარისხობრივი მოთხოვნების თქვათ იმპლემენტაციის დროს აქ ესე იგი ორიენტაცია უნდა გაკეთდეს ევროპულ კოდებზე და ის ცალსახად გამორიცხავს ამ შემთხვევაში ამერიკული კოდების მოქმედებას. მეორე მხრივ ჩვენ გვაქვს ასოცირების შეთანხმება, საერთაშორისო ვალდებულება, რაც ქვეყანამ აიღო და იქ არის რამდენიმე ევროპული დირექტივა, რომლის იმპლემენტაციის ვალდებულება ქვეყანას გააჩნია და ის ირიბა თუ თქვათ არაპირდაპირ თუ პირდაპირ თქვათ ითვალისწინებს სწორედაც ევროპულ კოდებზე გადაწყობის ვალდებულებას ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით, გრებავჩენობა ნაგებობის ხარისხობრივი მოთხოვნების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ თქვათ საბჭოთა პერიოდშიც, პროსაბჭოთა პერიოდშიც ვიყენებდით თქვათ ტექნიკურ რეგლამენტაციას, რომელსაც საფუძველი ჰქონდა ევროპულ თქვათ გერმანულ თქვათ ნორმებში, ამ შემთხვევაში ნუ დინი, ნოიფერტის გარკვეული რეგულაციების საფუძველზე იქნებოდა და ამიტომაც ჩვენ უფრო ახლოს ვართ. ბუნებრივია, ამის მერე ძალიან ბევრი რა შეიცვალა. ინგლისურიც შეიძლება, იმიტომ რომ ევროკავშირის სტანდარტები არის ინგლისურადაც, ფრანგულადაც და ყველა ევროკავშირის თქვათ წევრი ქვეყნის ენაზე, ამ შემთხვევაში პრობლემა მართულებით არ გვაქვს და ეს რა თქმა უნდა უფრო მორგებული იქნება ამ თქვათ რეალობასთან, ვიდრე ამერიკული კოდები, რაც დღეს ვერ მუშაობს და პირიქით პრობლემებს ქმნის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კობა, იმედია გაითვალისწინებენ გადაწყვეტილების მიმღები ორგანოები თქვენს რეკომენდაციებს. კობა ყალიჩავა, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის პროფესორი ვსტუმრობდა საქმიან დილაში. მადლობა თათია ჩაფუჩაძეს და მის სტუმარს. ვასრულებთ საქმიან დილას საქმის კურს ეთერებში შევხვდებით. ჩვენ ერთმანეთს დღის განმავლობაში. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. დროებით.
ფინანსური დამოუკიდებლობა, ერთგვარი პროტესტი მშობლების ბიუჯეტით სარგებლობისას, თავისუფალი დროის შინაარსიანად გატარებისთვის გადადგმული ნაბიჯი თუ თანამედროვე მოთხოვნები. რამდენად განსაზღვრავს მოზარდებში საკუთარი შემოსავალი მუშაობის სურვილს. დამოუკიდებელი თაობა დამოუკიდებელი მიზნებით. დღეს პირველამდე ვსაუბრობთ თემაზე მუშაობა ადრეული ასაკიდან.